Startup-ის დამფუძნებელია Mariam Kapanadze და მან განაცხადა BMG-ს რომ შოკოტელას ბუტიკი, კაფე, მაღაზიასა და ღია საწარმოს სივრცეს მოიცავს ერთდროულად, სადაც ორი ადამიანი დასაქმდება და მაღაზიისთვის განხორციელებული ინვესტიცია 120.000 ლარში ადგენს. ამ დროისთვის შოკოლადის კბილეულის მოყვარულებს და მომხმარებლებს სამი სახის შეფუთვას შევთავაზებთ, მერე კიდევ იქნებაო. Apoi, cu inițiativa de armată, eu zic, sunt Mariam, armată, eu zic, startup-ul bazarze, șarșa, nu riata, sunt dert, cel zgamul și tata, ager, ucoe, magazia țariste, imediat mă sum, meta da zgai de bian, adgilubriu e bizgan, și mă stau le bis. Carda, asta e zda, e knebat, mă mrau le bul turiste bizgan. Șocolat is mirebam de turiste, da adgilubriu, musei nebst, tu gamle lebst, grilze șemțoarit, ablis, sunt armoe beli, startup-i, mi-a kidat vertical gavacno, tu vin mi aris, vin sa aris nobs. Ori ate schamet el zdai coca, e startup-i, da mi-a kidat om carga, da sta mon fare bule sad aruchivian, ma gram tema mai în sezonuria. Amit om compania ți abli, ase da arco, e compania, da mi si dam pus nebeli, coca gudaze, ucobian, ce se porti orep, Mariam Izoria, BMG, dar Mariam da daureca. Grilze შემწვარი წაბლის წარმოებელი სტარტაპი სამაციურე მეურნეობის მოწყობას გეგმავს, რომლის საშუალებითაც პროდუქტს მომხმარებელს მთელი წლის განმავლობაში შესთავაზებენ და საწყისად გურიაში სამაციურე მეურნეობის იჯარით აღებას განიხილავენ. Და საჭირო ფინანსების მოძიების შემდგომ კი უკვე საკუთარი მაცივრებიც ექნებათ. გუკას მონაყოლით გეგმებში პროდუქციის ზამთრის კურორტებზე, მათ შორის ბაკურიანში და გუდაურში გაყიდვა ჩედის. Წაბლისა, ამასთან წაბლის დაფასოებული შეფუთვები ქსელურ მარკეტებშიც გამოჩნდება. 2019 წელს რომ დაიწყო გუკა გუდაძემ და გუნდმა კომპანია წაბლი ეს გითხარით. კი ბატონო, ხო, 3000 ლარით დაწყებულია ეს საქმე. 3000 ლარით. Და ეხლა ძველი თბილისის მიდამოებში ლესელიძის ქუჩა რომ ერქვა, ხო, პოტეაფაზის ქუჩა ამაყად რომ ატარებს. Ჩვენი ეს ჩვენი საყვარელი აღმართი, იდეაში აღმართიც არის. Და მოკლედ აქ არის საბლის ობიექტი გახსნილი. Აქ არის წარმოდგენილი გუკა გუდაძის კომპანია წაბლი და დასაქმებულია სამი ადამიანი და გეგმები კი მოგიყვებით და შანსი არ არის არ გამოუვიდეთ. Ხო და მოხარშული წაბლი, ვისაც არ გნებავთ ჩვენებურად, ხო, ძველი შაყირი, ვისაც გახსოვთ მოხარშულ წაბლთან დაკავშირებით, აგერ შემწვარს თან გრილზე მიაწექით, კარგი და გემრიელი ხალხი ამზადებს, BMG კი მათ გვერდით არით, არის მუდამ. ამასობაში ეს, როგორც ბებიაჩემი იტყოდა, მართლა სასიკვდილე ხორველა დამთავრდება კორონას სახით და ტურისტებიც დასაბმელად არიან მთელ მსოფლიოში, აუცილებლად ჩამოვლენ და ეწვევიან ჩვენ ლამაზ საქართველოს, უმასპინძლებთ ჩვენებური შოკოლადით, ჩირებით, რავი, აგერ წაბლითაც. Მით უმეტეს აგერ რეისებიც ემატება, გუშინ კარგი ამბავი ის იყო, რომ პირველი მაისიდან გერმანული ავიაკომპანია კონდორი ფრანკფურტი თბილისი მიმართულებით პირდაპირ ფრენებს განახორციელებს და რეისები კვირაში ორჯერ, ყოველ ხუთშაბათს და კვირას Boeing 757 და Airbus 321 საჰაერო ხომალდებით შესრულდება და აღნიშნული მიმართულებით ავიაკომპანიამ ბილეთების გაყიდვა უკვე დაიწყო. Ჩვენი მეგობრები და კოლეგები, კომპანია ტავინ ჯორჯია და ასევე გვატყობინებენ, რომ მათ ტავ ჯორჯიაში იცით, რომ ტავ ჯორჯიას მართველობის ქვეშ არის თბილისის და ბათუმის აეროპორტები, რომ დღეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გერმანიის მიმართულებით კონდორის გარდა ორი ავიაკომპანია Lufthansa და Eurowings-ი ასრულებს, Eurowings-ი Düsseldorf-ი Stuttgart-ის მიმართულებით, ხოლო Lufthansa Munchen-ის მიმართულებით. Ზაფხულზე სეზონის Berlin-ის მიმართულების ფრენების განახლებას Georgian Airways-ი გეგმავს. ნახოთ. Ავიაკომპანია სხვადასხვა იურიდიულ პროცედურებს გადის. გაკონტრების პროცედურებთან ერთად თემაში აქტიურად არიან ჩართული პროფესიონალი იურისტები და Forbes-ი რა გეგმავს.
am temaze analiticuri siujetis, omzadeva, somasa, ce am de cuire și ce am octavaze. Ana Bodishim, ce am spermonișul, im tavari teme, bida nazeli, au uit, uite, da, imediat, la mizga mu argadat gebe. Și tu vedi pe lui Sakfen Dila i Kokeva, Sakfen Dila i Kokeva, da, o da, ce am spitzat, tava da, uitzat. Foundation is a economic tavisqlebis indeksi sakartvelom 14 poziciis gaiuaresa. Shedegi da is 26-e poziciamdea chamokveitebuli. Astim kvetri varda koqanas artserti tslis indeksi akamde ar dafiksirebia da shedegis gaoareseba reitingis shemadgrena titulis qela kriteriumshi poziciis gardnas ukavshirdeba tuki 2021 tsels kartuli sasamartos efektivneba magalitad 59.3-miatadi kulit fazdeboda is akhla 56.3 Gasul este un gaz nouă, bășim soplele și coronavirusul tipi trebuie să tecuse de milioane de tonuri de ciudmete, iată excesor mozdauri a halișem tchoa, gamovlenili dat cina cu irași de apixire bulșem tchoabze, tchramete procentit naclebie. Acela tu sunt soplele organizației și informații, soplele și coronavirus, samut de tothmet, iată, odhas, odhmus de tothmet, iată, mi-a nimic scorpla, dat imist cina cu irași tanșe de arabit, odhi procentit media. Sakartvelo virusul este tchutmet, iată, samas tchutmet, ახალი შემთხვევა გამოვლინდა გუშინდელი განახლებული სტატისტიკით ვირუსის გამოვლენის დადებითობის მაჩვენებელი დღეურად თითქმის 31%-ია, ბოლო 14 დღის 32.2%-ი და ბოლო 7 დღის 31.9%-ი. Საბავშვო ბაღების ავტორიზაციის პროცესი 2020 წლამდე გადავადდა. Ამასთან ბაღების ავტორიზაციას ადგილობრივი თვითმართველობების ნაცვლად განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი უზრუნველყოფს პარლამენტის მიერ მხარდაჭერილი პროექტით განსახორციელებელი ქმედებები გარდამავალ პერიოდს 2022-2030 წლებს მოიცავს. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს აღმოიფხვრა ასეთია თბილისის მერის პოზიცია ეგრეთ წოდებულ გამტარებთან დაკავშირებით მოქალაქეების, რომლებიც მათიან სხვისი შეღავათიანი ბარათებით ატარებენ მოქალაქეებს და ამით გარკვეულ სარგებელს იღებენ. 1 მაისიდან საქართველოს ავიაბაზარზე ოპერირებას ახალი ავიაკომპანია Condor Airlines იწყებს. Აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით გერმანულ ავიაკომპანიასთან მოლაპარაკებების საბოლოო რაუნდი დასრულებულია და Condor Airlines პირდაპირ რეგულარულ ფრენებს Frankfurt-Tbilisi-Frankfurt-ის საჰაერო ხაზზე კვირაში ორჯერადად შეასრულებს. Variatis umaglesi clasis Lux Collections brandis sastumros paragraf Tbilisis gaxsna 2022 წელს არის. Gegmashi turizmis ganvitarebis fondshi sastumros amokhmedebis dagvianebis mizezebis ganmartebises ampupen, rom umaglesi clasis sastumros amokhmedebis vadebis tsvilebastan ertad sheitsvela proektis sainvestitsio ghirebulebas tu 2020 წლისათვის sastumros proektis dasruleba 101 milioni dollaris investirebit igegmeboda dges es tanxa upe 120 milion dollars sheadges. 15 თებერვლის დგომარეობით საქართველოში მთლიანი საპენსიო აქტივების ღირებულება 2 მილიარდ 96 მილიონი ლარი დაფიქსირდა. აქედან საინვესტიციო საქმიანობის შედეგად დარიცხული სარგებელი 292 მილიონი ლარია. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით წლიური მომგებიანობა 11.6%-ია, ხოლო ფონდის გაშვების დღიდან მომგებიანობა 33%-ს შეადგენს. მწვანე ეკონომიკის განვითარების მნიშვნელობაზე, საჭიროებაზე და ამ მიმართულებით პროგრესის აქტივობებზე საქმეანდილას ეთერში დღეს ვისაუბრებთ ალექსანდრე ჯიშიაშვილი პროგრესის ბანკის ეკოქვედანაყოფის უფროსი იქნება ჩვენი სტუმარი. Მიკროსაფინანსო ორგანიზაციების გაზრდილი შემოსავალი და შედეგები ერთი კონკრეტული კომპანიის შემთხვევაში ქვეყნის მასშტაბით 11 ფილიალი წარმოდგენილი ევროკრედიტის ფინანსური მაჩვენებლები უნდა შევაჯამოთ და 2022 წლის შედეგებს გადავხედოთ მიხეილ ნონიკაშვილთან ევროკრედიტის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად. Შენებლობა განვლადებით პრემიერ-მინისტრის ახალ ინიციატივაზე ვისაუბრებ ლევან ვეფხვაძესთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდება ასევე პირდაპირ ეთერში. Რიტეილ სექტორის გამოწვევებზე საუბარს 10 საათიდან გავაგრძელებთ და თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს მირანდა მანჯგალაძეს, რიტეილ ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარეს, რა ეტაპზეა ბათუმის გენერალურ გეგმაზე მუშაობა და რომელ ლოკაციებზე ეგეგმება მშენებლობის შეზღუდვა, ამაზე CT ინსტიტუტის ტექნიკურ კოორდინატორთან სოფო თოდუასთან ინტერ Nu mă pot să dat atia. Plata se cargat. Da, am aglebulat. Vreau să văd dacă am parolă gisnat. El s-a gătit ce s-a văzut și vigaui. Mizezit smaus. The Heritage Foundation is oriat a zis da. Oriat a zis economic oriat a zis plebis indexi sa cartom. Tel tot cum e pozitiv. Da, e hiaucan. Ozda mea cu se pozitiv. De ce am acuit da? Asta timp cu e trivarna sa cartom. Arcertițlis indexul arconia,
organizației șepasebit 0 და ნასკულამდე სკალაზე საქართველოს ეკონომიკური თავისუფლების დონე 71.8 პუნქტი ფასდება 2021 წელს ეს მაჩვენებელი 77.2 იყო საქართველოს შედეგის გაუარესება რეიტინგის შემადგენელ თითქმის ყველა კომპონენტსა და კრიტერიუმში პოზიციის ვარდანს უკავშირდება თუკი 2021 წელს ქართული სასამართლოს ეფექტიანობა 59.3 პუნქტი ფასდებოდა ის ახალ ნიშნულზეა, ანუ 56.4-ზეა, რაც გაუარესებას ნიშნავს. ყველაზე დიდი 27-ქულიანი ვარდნა საქართველოს ფისკალური სიჯანსაღის კომპონენტში ჰქონდა, რაც გაზრდილს და საბიუჯეტო დეფიციტს უკავშირდება. Უფრო დეტალურად კრიტერიუმებში საქართველოს ქულები ესე გამოიყურება, საკუთრების უფლება 63.8-ი, გაუარესება 2.9-ი, ქულა სასამართლო ეფექტიანობა 59.3 გაუარესება 2.9 საგადასახადო ტვირთი 99.1 სამთავრობო ხარჯები ხარჯვა უბრალოდ 72.7 წელს გაუარესება 4.2 ფისკალური სიჯანსაღე 77.1 ბიზნესის კეთების თავისუფლება აქ გაუარესება 10.8-ია შრომის უფლებების თავისუფლება გაუარესება 14.8 მონეტარული თავისუფლება 0.6 საგარეო ვაჭრობის თავისუფლება აქ გაუმჯობესება 0.6 საინვესტიციო თავისუფლება უცვლელია ფინანსური თავისუფლება 70 ქულა უცვლელია საინვესტიციო კომპონენტი არის უცვლელი და ფისკალური ნაწილი არის გაუარესებული ცოტა რთული ამბავია წარმოსადგენი The Heritage Foundation-ის თანახმად 2022 წელს სოფლიოში ყველაზე თავისუფალი ეკონომიკის მქონე ქვეყანა სინგაპურია, მას რომელსაც ინდექსში 84.4 ქულა აქვს. Ну, ეს რაც ეხება საქართველოს მიმდინარე ამბავს, სხვადასხვა ამბებთან ერთად, ეხლა ცირედი ამბები საერთაშორისოდან, სადაც უმთავრესი ამბებს შორის გვარჩება აღმოსავლეთ ევროპაში არსებული ვითარება. Კონკრეტულად უკრაინაში, სადაც დასავლელი პარტნიორები და ნატო არ იჯერებენ რუსული საჯარისო ფორმირებების უკან დახევას, მით უმეტეს რუსეთმა თამაში მორიგი სატყუ არ შეაგდო რუსეთის დუმის მიერ დონბას ლუგანსკის ოლქების აღიარების რაის გაოფიციალურებასაც და საბოლოო ვერიფიკაციას სჭირდება არაყუმბარების როლა, არამედ მხოლოდ რუსეთის პრეზიდენტის ხელმოწერა. Მოკლედ ინვესტორები აკვირდებიან ამ საკმაოდ გახანგრძლივებულ პრემორს და როგორც ზოგიერთი ამბობს ჯოჯოხეთური სანქციების შესაძლებლობას, რომელზეც სხვა შორის ფინანსური სტაბილურობის საერთაშორისო საბჭოს ხელმძღვანელმა, რომელიც GOC-ის ანუ წამყვანი 20 სახელმწიფოს მიერ შექმნილი სტრუქტურაა და მას ამჯერზე ხელმძღვანელობს ჰოლანდიის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კლაას კნოტი. Მოკლედ ბატონი კნოტი ამბობს, რომ კარგად ვიფიქროთ და ვიფიქროთ ორჯერ და მეტადაც რა შეიძლება მოყვეს რუსეთის ჩახსნა საერთაშორისო საფინანსო სისტემებიდან და ზოგადად მძიმე ფინანსურ სანქციებსო. ეს ნიშნის მოგებით ნათქვამი არ არის, რადგან მთელი მსოფლიოს ფინანსური რეგულატორები ცდილობენ აწონონ და მისცენ ისე წინასწარი შეფასება რუსეთისადმი შესაძლო დაკისრებულ სანქციებს. თუმცა Financial Times-ისთვის მიცემულ ინტერვიუში ძალსახად ამბობს, კნოტი, რომ ამის განჭვრეტა თითქმის წარმოუდგენელია და შესაბამისად ვერანაირი დასკვნა წინასწარ ვერ გაკეთდება. ჯეროვანი, ყველაფერი დამოკიდებული იქნება პირდაპირ და არაპირდაპირ შედეგებზე, ასევე რთულია წინასწარ აწონონ ნდობის დაკარგვის სიმძიმე რისკების ზრდასთან ერთად, რაც პირდაპირ ითარგმნება ინვესტორების შესაძლო გასვლიდან აი ამ ბაზრების დატოვებით. Ფაქტია, გადაღლილი და დაძაბული ინვესტორები ფიქრობენ ამ პერიოდში რომ დაიჭირონ რაღაცა დროებითი პაუზა, რაც აძლევს მათ საბაბს, რომ მეტად მოიკითხონ საკითხი. თუმცა ხარეების დაპირისპირებული ეს მუქარების აწონა, განსაკუთრებით სანქციების გაზომვა რუსეთის წინააღმდეგ უამრავ სირთულესთან არის დაკავშირებული, რომელსაც იგივე კლაას კნოტის აზრით შესაძლოა მსოფლიო ფინანსური ტრანზაქციის სისტემაც და მისი გამართული საქმიანობაც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს. რუსეთის ბაზარზეც ბევრი მიმართულებით ვართ მიბრუნული და აღმოჩნდა, რომ კარგი გასავალი ამ ქვეყანაში ჩვენებურ სუნელ სანელებლებსაც აქვს. შარშანკი, ანუ 2021 წელს საქართველომ
$83,000 შემოსავალი მიიღო. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით ექსპორტით მიღებული შემოსავალი ნუ არის უნიშნელოდ გაზრდილი, თითქმის იგივეა, ჩავთავოთ 0.3%-ის დაარიხეთ. Ხოლო რეალიზებული საქონლის მოცულობა წლის მაჩვენებელს 0.8%-ით ჩამორჩება. Გასული წლის ყველაზე დიდი მოცულობით მაინც კოჭა, ზაფრანა, ურცი, დაფნის ფოთოლი, კარი და სხვა სანელებლები საქართველოდან მაინც რუსეთში. Cinețea de Ucraina și Gairi, da, dar sunt niște nevoie. Sunt romorii, te-ai zis, dar cel șerte bunii state, bi stop să exporto bazele și ori să-ți mohta. Da, garda, am misiam țile moțulove, bi țara ne-le bi se exporti gadis, Bulgarici, Israel și Nigeria și tvoi țara moi ghinet, Belorusici, Turkmeneci, Latvia și Poloneci, Tajikeci, Indoecicki, Germania și Șenharcem, Batoni, Saprangeci, Taki, de Beus, Pacu, Anași, Rat, Zitat, სანელებლებს ვაწყდით იმ ქვეყნებს, სადაც ალბათ და ლოგიკურია ჩვენი რესტორნებიც არის წარმოდგენილი, შედარებით ჭარბად და ბევრი, თუმცა შესაძლოა ჩვენებურ სუნელ სანელებლებს სხვა მიმდევრები ყავთ და ამისთვის არ არის აუცილებელი, რომ ქართული რესტორნები მუშაობდეს ადგილზე. Მაგრამ რესტორნების გახსნა საზღვარგარეთ იდეაში არანაკლებ ფუნქციას ასრულებს ჩვენი ქვეყნისთვის, ვიდრე ჩვენი დიპლომატიური წარმომადგენლობებია და ეს გაზრდილი ემიგრაციის ფონზე პირველი, რასაც საქართველოდან წასულები ცდილობენ, გააკეთონ, მინდა გითხრას, სწორედ რესტორნის ან საზოგადოებრივი კვების ობიექტის გახსნა არის იმ ქვეყანაში, სადაც ჩადიან. ხო და მე მაგალითად გამიკვირდა ის, რომ კამბოჯაშიც კი არის გახსნილი ქართული რესტორანი. და ამ ადამიანებს სჭირდება ეხლა ესეთი განსაკუთრებული გაფრთხილება, მოფერება და მოკითხვა. Da, Forbes Quirashi, randomime drisin, iko Maria Madamias mier momzadebuli video istoria, tavdadebuli dam shomeli kartvelebis shesakheb, tsxadia jerjerobit, mat kholod zalyan tsired natsils miuchtit, magram ukan dakhevas ar vapirebt da uakhloes momoloshi kidev metad gagatsnobt chven sva gmirebsats, vins kveqnistvis zalyan bevr akhal და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ და ჩვენს ქვეყანას ძალიან ბევრ ახალ მიმდევრებს და თაყვანის სემლებს უჩენენ. Dedamitis urgzi arii sa admi cartuali, da mas sa-ți horeblat, sa zorgaret mouziat, sa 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 kme bulit romihos, mas auncile blat endomeba x sa dat sa horobs da șromops i hosan, tavat gasnas cartuli, webis obiecte. Ეს პირველ რიგში დაკავშირებულია ქართული კერძების მონეტრებასთან, მაგრამ კულინარიული ნოსტალგიის მიღმა არის ის, რომ უცხოეთში შედარებით ხანგრძლივი ყოფნისას სულ უფრო მრავალფეროვან კერძებს აგემოვნებენ, რაც ბუნებრივად გიჩენს ერთი მხრივ მშობლიური გემოების მიმართ მონეტრებას და მეორე მხრივ რწმუნდები, რომ რა და ქართველებს მართლაც გამორჩეული კერძები და კულინარია გვაქვს. Ამიტომაც მომრავლებულმა ქართველობამ საზღვარგარეთ იქნება ეს ლონდონი, ნიუ-იორკი, რიო-დე-ჟანეირო ან თუნდაც კამბოჯა გადაწყვიტეს ქართული კვების ობიექტების გახსნა, რომელთა სიმრავლე მართლაც თვალში საცემი ხდება ბოლო პერიოდში, ხოლო Forbes Quirem გადაწყვიტა სწორედ ეს კულინარიული სივრცეები დაგათვალიერებინათ ვირტუალურად, თუმცა კპირდების და გიორგის აკადეს ჩაპირებულია, რომ უახლოეს მომავალში პირადად მოვინახულებ ამ სივრცეების უმრავლესობას, თუმცა მანამდე მოდით დავიწყოთ მოგზაურობა და იცით საიდან ვიწყებთ. Смотрите, на клубе Австралия. Сидней, Брашбоксис куча, номер 1. Მისამართს პირდაპირ ქართულ კვების ობიექტთან, ლომისა ავსტრალიასთან მიყვართ, რომელიც პანდემიის პირობებში Deliver Service-ით სთავაზობს მომხმარებლებს ხინკალს, ხაჭაპურს, ჩაქაფულს და ყველა იმ ცნობილ კერძს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს უკავშირდება. თავად დამფუძნებლები კი ჩვენივე ქვეყნის უმთავრეს ელჩებად გვევლინებიან, რომლებიც საქართველოს შესახებ მის ფარგლებს გარეთ უყვებიან, ხშირად რუკაზეც უხაზავენ და რაც მთავარია, ემოციებს უზიარებენ ადამიანებს სიტყვიერად თუ გემოების საშუალებით.
ხშირ შემთხვევაში ჩვენს Facebook თუ Instagram ფორზე გათავსებული კერძების ფოტოები და ისინი იგებენ სად არის საქართველო. ხშირად ვკითხავთ, რომ აი თუნდაც აჭარული ხაჭაპური ან ხინკალი გამხდარა იმის მიზეზი, რომ მათ უნახავთ, რომ ეს ქვეყანა ნამდვილად არსებობს და არის ჯორჯია და ასე არის არც ამერიკის შტატი და არც რუსეთის ნაწილი და ერთგვარ ელჩობას გვიწევს ჩვენი მამა-პაპის დანატოვარი კულტურა ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ სიამაყით ვიძახით, რომ გვაქვს ასეთი უნიკალური მემკვიდრეობა. რესტორნის შექმნის მთავარი ინსპირაცია ხინკალი იყო და სახელით სიმბოლურად თასთან, ქართულთან და სიძლიერესთან ასოცირებული ლომისა შეირჩა. ამიტომაც კვების ობიექტში მთავარი კერძიც სწორედ ხინკალია. შემდეგ მოთხოვნის მიხედვით მოსდევს აჭარული ხაჭაპური და მეგრული ხარჩო. ერთხელ შემოვიდა ზარი, რომ უნდათ ჩაქაფული. და ეს გახდა მიზეზი, რომ დავამატეთ მენიუში ჩაქაფული. ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ავსტრალიელი ცოლი, რომელიც საქართველოში მოგზაურობდა რამოდენიმე წლის წინ, აი ეს კახეთში გასინჯული ჩაქაფული წლებია უკვე მოყვებოდა იმ ნოსტალგია იმ გემოსი და გავუკეთეთ ჩაქაფული და გავახარეთ. და შემდეგ ეს გახდა мотиваცია, რომ ვებსაიტზე დაგამატებინა და უკვე ჩაგვეშვა მენიუში. ფერასოს ვერ წარმოვიდგენდი, რომ სულ გუნს ამოვიყვანდი, ან თუნდაც შეჩილ ყველს გავაკეთებდი, მაგრამ სამშობლოს მონატრებამ გააღვიძა ბევრი ისთვისება და ის შესაძლებლობა, რომელიც ფერასოს ვერ ვიფიქრებდი, რომ თურმე მქონდა. სამშობლოს მონატრებას ბევრი რამ შესძლებია და ეს გრძნობა ფაქტობრივად ყველა ემიგრანტს გამოუცდია, ამიტომაც უცხო მიწაზე ცდილობენ შექმნან პატარა საქართველო. ჩვენი ღვინით, სამზარეულოთი და იმ სულისკვეთებით, რაც მშობლიურ ფესვებთან სულ მცირედით მაინც დააბრუნებს. ჩვენი შემდეგი გაჩერება კი დიდი ბრიტანეთი, ლონდონია. ბაუნდერის 122. ეს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ავთენტური ქართული ტრადიციული რესტორანია, რომელიც ყოველდღიურად უამრავ ადამიანს საქართველოს შესახებ ჩვენივე კერძების საშუალებით ესაუბრება. მისი დამფუძნებელი ანა თბილელი Forbes გვირასთან საუბარში ამბობს, რომ ქართულ სამზარეულოზე მოთხოვნა დღითიდღე იზრდება. არც ერთი სუფრა არ გავა ისე, რომ არ იყოს ხინკალი და ხაჭაპური. და დანარჩენი ახლა ძირითადად თავაზობთ აი ძალიან ტრადიციულ კერძებს და ხალი არის ძალიან პოპულარული ახლა ეს განსაკუთრებით ახლა ვეგეტარიანელები, ვიგანები, ესენი ხალი და ლობიო კიდე. სულ ვიძახი რომ ჩვენ თორე საქართველოსი უთხრავ იმას რომ ამდენი ლობიო იყიდება რესტორანში, ალბათ არ დაგიჯერებენ. ახლა ჩვენ და ლობიო მაინც მე მგონი არ არის ასეთი რაღაც სარესტორნო კერძი მაინც და მაინც. ხაი შქმერული არის ბოლო დროს ასევე ძალიან პოპულარული გახდა. ხინკალი ახლა ეს რა თქმა უნდა აი ნუ აი მეფეა ყველაფრის. სტუმრების დაახლოებით 60% ევროპელია, ხოლო 30% პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან მოდის. მათი რიცხვი კი მუდმივად მზარდია. თავარი პრობლემა, რომელთანაც უცხო მიწაზე გახსნილ კვების ობიექტს უწევს გამკლავება, ეს არის საჭირო პროდუქტების ნაკლებობა იქნება, სუნელი თუ ყველი. ასევე ჭირს პერსონალის, კონკრეტულად კი მზარეულის პოვნა. ანუ ადამიანის, რომელიც მაგალითად ხარჩოს ისეთივე გემოზე დასვამს, როგორც ქართულ ტრადიციულს შეეფერება. შეგიძლია ხა ინგლისელს ასწავლო კიდაც უცხოელს და ინგლისის მოხვევა, ხაჭაპურის გაკეთება, ეს ხა მეტნაკლებად ტექნიკური პროცესია და გააკეთებს. ძალიან ძნელია დაასვას გემო იმ ხალზე, ადრიჯანზე, ნიუზიანზე და ეგეთ რაღაცაზე, ანუ თუ არა აქვს აი ეს გამოცდილება, ხო, და არ იცის, ხა შეიძლება შენთან ხა წლები რო იმუშავოს, უკვე აითვისოს და გააკეთოს, მაგრამ ამას დაჭირდება ძალიან დიდი დრო. სოფლიო რუკაზე ქართული სამზარეულოს ძიებისას ესტონეთსაც მივადაგეთ. გაიცანით მამუკელ გორელაშვილი, რომელიც უკვე 4 ქართულ კვების ობიექტს საერთიანებს და ასობით ადგილობრივ თუ უცხოელ სტუმარს მასპინძლობს ყოველდღიურად. ხოლო ესტონეთში ქართული რესტორანი რომ მიგასწავლონ, საკმარისია ნებისმიერ გამრავლს კითხოთ. სად არის თბილისი? ესტონეთში ხან საქართველო უყვართ, ქართველები უყვართ და ქართული სამზარეულო უყვართ. ყველა მიჩის თუ გინდა რომ კარგად ჭამო გემრიელას და დანახე უნდაყვე და ქართული კვების ობიექტს. აქ უნდა გარა ვთქვათ რაღაც თანამედროვე ხედვით დანახული ქართული სამზარეულო, არამედ აი სამ ავთენტური ის ქართული ძველი, როგორც კეთდება საქართველოს ბაზოგი ესტონელი იყო თაში და თაში წავა ჭამეს ხინკალი უნდა უბრალოდ ეგეთი ხინკალი. ნებისმიერ დროს დაანონს ვთქვათ ეს კვების ობიექტი ყავს ხინკლის დღე და ვაღეთ ხინკალს, აი არშაგი ახალ რაღაცა ყველას უნდა აინტერესებს. ჩვენ კიდევ ერთი რესპონდენტი და მეწარმე, რომელიც ქართული სამზარეულოს პოპულარიზაციას უკრაინაში სხვადასხვა გზით ცდილობს, მამუკა კუჭაიძეა.
რომელიც წერილში გვიყვება, რომ უკვე 20 წელია ამ საქმეს უკრაინის მიწაზე აკეთებს და საცხობიდან დაწყებული საღაჭაპურითა თუ ქართული პროდუქციის წარმოებით დამთავრებული ადგილობრივებს აცნობს, აყვარებს და ავითარებს ჭეშმარიტად და თანაც მხოლოდ ქართულს. თუმცა აქ მთავარი პრობლემა არის ის, რომ არაა გამორიცხული ქართული სამზარეულო სხვა სამზარეულოებში გაითქვიფოს. მით უფრო რომ ძალიან ცუდი ტენდენცია გაჩნდა, როცა რუსებმა და ჩვენმა სხვა მეზობლებმა დაინახეს, რომ ქართული სამზარეულო უკეთ მუშაობს, ამიტომაც სამინისტროებმა, სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა იმუშაონ იმისათვის, რომ ქართული პროდუქტები ქართულ პროდუქტებად აღიქმებოდეს, თორემ 50 წლის შემდეგ ამის დამტკიცება კიდევ უფრო გართულდება. ჩვენ აი ამ კუთხით ხო სამწუხაროდ სახელმწიფო და ის სტრუქტურები ვინც უნდა დაინახოს ეს ბიზნესად, ამას ვერ ხედავს ვერანაირად. აი თუ გინდათ დავაკვირდეთ იმას, რომ 2020-2025 წლის ასე ვთქვათ კულტურის სტრატეგია რაც არსებობს საქართველოში, ქართული სამზარეულო საერთოდ არ არის როგორც არამატერიალურ ფასეულობა მოხსენებული შიგნით, ანუ არ არის ეს კულტურის ნაწილად აღიარებული საქართველოში. ქართული რესტორანი აუცილებლად პოპულარული იქნება და თითო ბიზნესმენმა რო გახსნოს თითო სხვადასხვა ქვეყანაში მეგაპოლისში ესეთი რესტორნები, ჩვენ ქართულ სამზარეულოს მოუტანს უდიდეს პოპულარიზაციას, ქართულ პროდუქტებს მოუტანს უდიდეს პოპულარიზაციას, რაც საბოლოო ჯამში სოფლის მეურნეობის პროდუქტების და ჩვენი გეოგრაფიული ადგილწარმოშობის პროდუქტებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ხიდი. ანუ გამოდის, რომ ქართული კულინარია ბიზნესის ჭრილში სათანადოდ არაა დანახული და დაფასებული, და ის მაშინ, როცა რუსეთში, ყაზახეთში, უკრაინაში, ესტონეთში, აზერბაიჯანში ქართული სამზარეულო უზარმაზარი პოპულარობით სარგებლობს. ხშირია ფაქტები, როდესაც ჩვენს კერძს მენიუში არა ქართულ, არამედ კავკასიურ წარმომავლობას აწერენ, რითაც ცხაზგასმა რეგიონალურ და არა ქვეყნის იდენტობაზე ხდება. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია ქართულმა ბიზნესმენებმა მეტად ამბიციურად იფიქრონ სამშობლოს ფარგლებს გარეთ ქართული სარესტორნო ბიზნესის განვითარებაზე, რომელიც შემოსავლების ზრდასთან ერთად ქვეყნის წარმომადგენლობითი არცო უმნიშვნელო დანიშნულების ფუნქციის მატარებლები არიან. ის რაც სუნელების მსგავსად არ საჭიროებს მიწოდებას საქართველოდან, ჩვენებური ხორცია, ხორცი კი არა უკვე ლამის სულგუნიც ამოყავთ ჩვენებს უკვე მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში. ბარაკა ქონოდეთ, ჩემოქართველებო და აქაურებო, ეროვნების მიუხედავად. ასევე რომ იცოდეთ საქსნატის ინფორმაციით, ბარემ ხორცი ვახსენეთ და 2021 წლის ბოლოს მეოთხე კვარტალში საქართველოში სულ ჯამში 105 ენახეთ ცხოველთა და ფრინველთა სასაკლაო ფუნქციონირებდა, მათგან 20% ქვემო ქართლში მდებარეობს, 18 კახეთში, 13.3% შიდა ქართლში და ამდენივე იმერეთში. მოკლედ გასული წლის მეოთხე კვარტალში, ანუ ბოლოს ამ თვეში სასაკლაოებში სულ დაიკლა 102000 სული პირუტყვი, საიდანაც 34% ნახევარი მსხვილი რქოსანი პირუტყვია, 42% ღორი, ხოლო 11% ცხვარი და თხა. ამის გარდა საანგარიშო პერიოდში სასაკლაოზე დაკლული ფრინველის რაოდენობა არის განსაზღვრული 3.217.000 ერთეულით. ცხადია, ქათმზეა საუბარი და რაც უფრო მეტია ასეთი წარმოება გვექნება, მაგალითად როგორც ჩირინა, მით უფრო მალე გადაუსწრებთ ევროპას ყველაფერში, მით უმეტეს ევროპა და თავად მისი წამყვანი ბანკები აღიარებენ, რომ ჩირინა აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით და გეოგრაფიით ეს გამორჩეული ინფრასტრუქტურაა. მოკლედ სტატისტიკას რო დაუბრუნდეთ, სასაკლაოების მიერ 2021 წლის მეოთხე კვარტალში 11908 ტონა ხორცი იქნა წარმოებული, აქედან 33 ფსხუფეხა ქოსანი პირუტყვის ხორცზე მოდის, 41 ფრინველის ხორცზე, 24.3 ღორის ხორცზე და 1.4 ცხვრის და თხის ხორცზე. ფასებიც ნახეთ სასაკლაოში დასაქმებულთა საშუალო თვიური ანაზღაურება 1000 ლარამდეა, 972 ლარში ადგენს. ერთეული პირუტყვის დაკლაზე მიღებული საშუალო ფასი კი შემდეგნაირად გამოიყურება. სხვილფეხა რქოსანი პირუტყვის დაკლის საფასური 31.5 ლარია, ცხვრის ან თხის 15 ლარი, ხოლო ღორის დაკლის საფასური 28 ლარამდე ჯდება. ზაოდობის ფასი საქსნატი არ ითვლის, მადლობა ღმერთს და მით კარგი.
Rachia e heba meta deficitul sărdzis produsebs, voi să am zeze gadaval, vanam de ce o geamă, varem porți și mimar tuleba, ori atât jos de artist izbovost, mi-am scuip pe harcosa nepirut cu sula doba, schrasus dat cu metia ta si. Suli și adginați, inați monacemeb, 10% tare matebadat, scuzi dat hisau de noba, geamurat, itmiz, 10% tare și emții rebuli. Deci, uite, s-au rămas dati atasi suli și adginați. Ori sau de noba, asta am uzdati atasi. Iko, rad sami procentit na klebia. Cina cili și să mami sperioze, rad ce heba prinulep, prinuli sau de noba, 3 milioane pita și adgina, rad 30% na klebia, ori atas o cicli za analogiul, perioada și de arabi. Clienul bași, ori atas o zda er cel, sport cicli urma țarmo e bam, sam uzda tormete atasi tona zgada ciarba, rad cina cili sma ce nebo, 3% ta rema teba. Oda mi-o de kitager 10, cina sari monocem bit, gasul cili smi 4 kvartal și Rzis țarmoeba, odhmozat hrameti mteli, eti meate de milioane litri și adgina, ați inat lisa analogiul maciunebel ze ori procent itna klebia, da, rzis țarmoebi, sliuri maciunebeli, trialeps, hutas samuzda, ciudmet na hevar milion litri. Esaris ciuni rzis țarmoeba, rați eti procentit, etna hevari procentit, avem mateba, ori atas o țițli și adegeps. Am avut trei quartale și cuvânt scris armoeba. Asor muzda, prameti milioane cuvânt scris ganisa zreba. Rad saris ca solicitis maciune boze, ca hlobi de 8% din aglebi. Orieta sus de arțel, cuvânt scris treuri armoeba, e ucsa sus de ciudmeti milioane țale. Oda, orieta sus de celtan și de arabit, hut na hevari procent din aglebi și atins. Ho, ak vera uctebit, concretul ad bazris maștabireba, schadia, da, am istus metat profesiul im zgelo bistus, ei, hokeba, agar male business televizia, pirul de sulat economica ze, business de ambeze, mogitor ticat, obzandit, visa obrot, ceșmari drmerze, urcit cu ian, sahalat economica da businessi, și aveți atot ce uitam fet, rogur și izlebaro, am patara cu ecanam, upro, mismam țire, upro țire bazar, mada, tam bubo care halhit. Sada dibnațel, sakit holidan, gerovani și nași, zgamuta nauci, stamitom, hot, sata urebi, skitui, tip top staus. Rogor ga uipa, nu te scuipa na upiro, bo da strap barakaze, studia și scalsa zdaga hoedrept, koga kola sad, ahali, hot, sfat, șoiz, ahali, kile bitare, oda, ti scalsa zdaga kole vine, zevodan, minci ga sa cu trebit, sakmeni idee bitmova, Arta ciuclezi de dagi de baza get cu toars, am istuit să-ți ghelu de bit am zadvart, spada sa ahali prizebit, moclet David scotta mereu cu și obereu ca mod sa interesul de sacmianet. Mengoni moa strepsi ujet, smanam de Maria Madamia Miagnuc, idever temas, vicirum sa zoga de obisgarco un nazels, mostons. Este tema, da, este heba, hudriani sa mușau cu risc corecția zot tremde, da, Europii sa am de nimic cu rana ercova ehla. Da, stilul dat la os, am gori să mușau datul pe sepectorul, bai, trebuie o Belgia și datul ale zima zeme, te iubi, trebuie să ciru, da, ger Maria Madamia Mats, Maria Madamia Mats, muahtia, Belgia izgamu stilul, bam, nahot, rahteba Belgia și otul trien să mușau, cuira standa ca ușire. Odesme ghiot ne biet pare scăvit cu metre opilirom. Tu ke pasuhida de bitia mașinget cu trump cu un mardo arhart. Peuri Adam i-a nida ahlau cu dam sa cum e blebit cu tavro bizar mumat genla pe picrobe ne-am inițiativă. Și să vă amisat cu un bagar cu lina bijo bizgade de cmat stai, scăsta masias bolo period și Belgia ce urtita. Anu adgilo privim tavroba mușov sulle bata pagaze romlis mihe duteți da sa cum e blebit cu reșim holod o trei trei mșoben. Amestan ma tehne batu plebe sa mușov sa te bișem de gatișan electronul imot robilo babi holo procebi vășit rebet matra. Ai mers găgeteba, zeganek oturat davalon. Amisese că Euronews îți este aghnișne ușor mșiagli samușa bishemdek tânem șromleps xelpasi arșeam tirde bat xalashi zeba mșigate tcotelubam taurubam covid pandemii din gamum dinere miigam. Chuen orir tulit eligaviaret. Amșe tachme bici chuen shuk sauntep economic asromelit axla opro inovatiurim dgradi datiprulia. Chuen mizania şevzlot xalhisada businessis gazliereba.
კერძოდ ბელგიის სამთავრობო კოალიცია შეთანხმდა, რომ მიიღებენ რეფორმათა პაკეტს, რომლის მიხედვითაც გათვალისწინებული იქნება კიდევ ერთი ალტერნატივა სამუშაო დღეების გახანგრძლივება, რათა შემდეგ სამდღიანი უქმეებით ისარგებლონ. ამასთან დამსაქმებლებს შეეძლებათ, რომ დასაქმებულების მოთხოვნას სამუშაო დღეების შემცირების შესახებ უარით უპასუხონ, თუმცა მათ აღნიშნული უარი წერილობით უნდა დაასაბუთონ. როგორც ბელგიის პრემიერ-მინისტრი ალექსანდრ დეკრო აცხადებს, შრომითი კანონმდებლობის რეფორმის მიზანს უფრო პროდუქტიული და დინამიკური ეკონომიკის შექმნა წარმოადგენს. ისიც უნდა ითქვას, რომ ისლანდია 4-დღიან სამუშაო კვირას 2015 წლიდან 2019 წლამდე ტესტავდა, რასაც დიდი წარმატება უწოდეს. ვინაიდან ქვეყნის სამუშაო ძალის 86% ახლა შედარებით მოკლე სამუშაო კვირით, ან კიდევ სამუშაო საათების შემცირების უფლებით სარგებლობს. შესაძლოა ცვლილებების ამოქმედებას რამდენიმე თვე დასჭირდეს ბელგიაში, რადგან მიღებამდე კანონპროექტმა მრავალი მოსმენა უნდა გაიაროს, თუმცა იდეა უკვე მუშავდება. მსგავსი გეგმის შესახებ კი სხვა ევროპულმა ქვეყნებმაც განაცხადეს, მათ შორის ესპანეთმა და შოტლანდიამ. გასულ წელს კი იაპონიის მთავრობა მას წარადგინა 4-დღიანი სამუშაო კვირის ინიციატივა, რათა ქვეყანაში დასაქმებულების მასობრივი გადახლის პრობლემისთვის ეპასუხა. თბილისის მერმა მთავრობის ხდომაზე მეტროსადგურებში არსებულ ეგრეთ წოდებულ გამტარებლებზე ისაუბრა. ესენი არიან პირები, რომლებიც თანხის სანათლოდ მგზავრებს მეტროში საკუთარი ბარათით ატარებენ. თავად შეღავათიანი ტარიფით სარგებლობენ, მოქალაქეებს კი მგზავრობის სრულ საფასურს ართმევენ. თბილისის მერის თქმით, ეს საქმიანობა უკანონოა და მსგავსი ფაქტების დაფიქსირების შემთხვევაში მათი ბარათები დაიბლოკება. კონტროლიორები კანონის სრული დაცვით. ხას უსვავ, კანონის სრული დაცვით. ახორციელებენ თავიანთ უფლებამოსილებას. კერძოდ ისინი სხვა მოვალეობებთან ერთად აკონტროლებენ ეგრეთ წოდებულ გამტარებლებს, რომლებიც კანონდარღვევით ჩვეულებრივ მგზავრებს სთავაზობენ საკუთარი აბონიმენტით. ეს არ არის მათი აბონიმენტი, ეს შეიძლება იყოს მათი ახლობლის, ოჯახის წევრის, სოციალურად დაუცველის, სტუდენტის, ვინც სარგებლობს შეღავათიანი ბარათებით, ეს არის სოციალურად დაუცველი, სტუდენტები, არის სხვადასხვა კატეგორიები, არის უფასო მგზავრობები, არის 10-თეთრიანი, 20-თეთრიანი მგზავრობები. ამ ბარათებით, ესე იგი, ატარებენ ადამიანებს და მათგან იღებენ თანხას. გაატარებს და ართმევს თანხას. ეს რა თქმა უნდა კანონდარღვევაა და ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს აღმოიფხვრას და რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევებში ბარათები იქნება ბლოკირებული. რომ არ მივცეთ ადამიანებს კანონდარღვევა, კანონის დარღვევა და შესაბამისად ეს ყველაფერი იყოს მოწესრიგებული. ასეთი უკანონო ფაქტის დაფიქსირების შემთხვევაში კონტროლიორს სრული უფლება აქვს ჩამოართვას კანონდარღვევს სამგზავრო ბარათი და დაბლოკოს. მაჭავარიანი გელოვანის დამაკავშირებელი გზის მშენებლობის დასრულება გაჭიანურდა. პროექტი 2019 წლის ივლისში დაიწყო და კონტრაქტით 210 კალენდარული დღის ვადაში უნდა დასრულებულიყო. თუმცა ადგილზე სამშენებლო პროცესები დღესაც არ არის ბოლომდე მიყვანილი. როგორც თბილისის მერიაში განმარტავენ, პროექტის გაჭიანურება მეწყერულმა პროცესებმა გამოიწვია. ადგილზე ამ ეტაპზე სამუშაოებს რამდენიმე კონტრაქტორი კომპანია ახორციელებს. ერთ-ერთი კი, რომელიც გზის სამშენებლო სამუშაოებზეა პასუხისგებელი, ბლექსი გრუპია. რამოდენიმე ლოკაციაზე ეს დამჭერი, ეგრეთ წოდებული დამჭერი კედლების მოწყობა, შესაბამისად ეს სამუშაოები უკვე დასრულების ეტაპზე არის და ამის შემდგომ მოხდება უკვე უშუალოდ სავალი ნაწილის ბეტონის სამუშაოების დაწყება. შესაბამისად ამ რიგი გარემოებების გამო იყო ის ვადა, რაც თავიდან ითქვა, ჩვენთან დამოუკიდებელი ზეზებით, რომ ამის გახანგრძლივება მოხდა. ჩვენი დაგეგმილი გრაფიკის მიხედვით, ჩვენ ვარაუდობთ, რომ მაქსიმუმ მაისის ბოლო, აი ივნისის პირველ ნახევარში უნდა მოხდეს სამუშაოების დასრულება. დაპაუზებული პროექტების პარალელურად თბილისის მერია ახალ პროექტებსაც აანონსებს. სამთოში მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაცია უნდა დაიწყოს. როგორც BMG-სთან თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი აცხადებს, მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაციასთან ერთად ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწისქვეშა პარკინგის მოწყობასაც განიხილავენ, რომლის პროექტიც ამ ეტაპზე მზადდება. სრულად პროექტისთვის 6.5 მილიონი ლარის ტენდერია გამოცხადებული.
დაახლოებით 2-დან 3 თვის ვადაში დაგეგმილი გვაქვს რომ დავიწყოთ მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაცია. Გარდა ამისა მელიქიშვილის გამზირის მოხდება სრული რეაბილიტაცია და აღარ ჩამოთვლილი ხარ ის შეცვლა მოხდება, იმიტომ რომ ყველგან ყველა პროექტზე ანალოგიური მიდგომები გვაქვს და მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაციასთან ერთად მოხდება ფილარმონიის წინა ტერიტორიაზე მიწისქვეშა პარკინგის მოწყობა. Თვითონ ამ პარკინგის ეტაპი ანუ საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს უახლოს პერიოდში მერიას ჩაგვაბარებს კომპანიამ მიწისქვეშა პარკინგის დოკუმენტაციას შესაბამისად მოხდება მერე ტენდერის გამოცხადება და დაახლოებით ვარაუდი გვაქვს რომ 3 თვის ვადაში უკვე დავიწყებთ ამ სამუშაოებს. ქართულ ავიაბაზარზე ოპერირებას ახალი ავიაკომპანია Condor Airlines იწყებს. კომპანია პირდაპირ რეგულარულ ფრენებს ფრანკფურტი თბილისი ფრანკფურტის საჰაერო ხაზზე კვირაში ორი სიხშირით განახორციელებს. ბილეთების შეძენა ავიაკომპანიის ვებგვერდზე უკვე შესაძლებელია. დღეისთვის თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გერმანიის მიმართულებით ფრენებს ორი ავიაკომპანია Lufthansa და Eurowings ასრულებენ. ზაფხულის სეზონზე ბერლინის მიმართულებით ფრენების განახლებას Georgian Airways-იც გეგმავს. 2 მაისიდან Air Baltic-ი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში პირველად დაიწყებს ოპერირებას. ლატვიის ეროვნული ავიაკომპანია ფრენებს რიგა-ბათუმის მიმართულებით კვირაში ორჯერ შეასრულებს. შეგახსენებთ, Air Baltic-ი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 2006 წლიდან ოპერირებს. ავიაკომპანია ზაფხულის სეზონზე რიგის მიმართულებით ფრენებს კვირაში ოთხჯერ ასრულებს. ბელგია შეუერთდა იმ ქვეყნების სიას, სადაც სამუშაო კვირა 4 დღემდე მცირდება. Როგორც ამერიკული Forbes წერს, ქვეყანა ბოლოა მათ შორის, სადაც დასაქმებულებს ექნებათ უფლება მოითხოვონ 4 დღიან სამუშაო კვირაზე გადასვლა, ისე რომ ხელფასი არ შეუმცირდეთ. შესაბამისი გადაწყვეტილება მთავრობამ COVID პანდემიიდან გამომდინარე მიიღო. ამასთან დამსაქმებლებს შეეძლებათ, რომ დასაქმებულების მოთხოვნა სამუშაო დღეების შემცირების შესახებ უარით უპასუხონ, თუმცა მათ უნდა დაასაბუთონ აღნიშნული უარი წერილობით. Მსგავსი გეგმების შესახებ სხვა ევროპულმა ქვეყნებმაც განაცხადეს, მათ შორის ესპანეთმა და შოტლანდიამ. Გასულ წელს კი იაპონიის მთავრობამაც წარადგინა 4-დღიანი სამუშაო კვირის ინიციატივა, რათა ქვეყანაში დასაქმებულების მასობრივი გადაღლის პრობლემისთვის ეპასუხა. Სოფლიო ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში დიდი ვერაფერი შედეგები გვაქვს. ეკონომიკის ამბები თავადაც მომავალს ძალიან ბუნდოვან სურათს გვაძლევს. Მით უფრო რომ საბედნიერო თუ საუბედუროდ გამოწვევების წინაშე ამ ჯერზე მხოლოდ ჩვენ არ ვართ. Სოფლიო ბანკის ახალი ანგარიშის მიხედვით განვითარებადი ქვეყნები ფინანსური მდგომარეობის გაუარესების მზარდი რისკის წინაშე დგანან, რომელიც COVID-19-ის კრიზისმა და გაუმჭვირვალე დავალიანებამ შექმნა. სოფლიო ბანკის ინფორმაციით, ინფლაციის და 3% განაკვეთების ზრდა შემდგომი გამოწვევების წინაშე აყენებს ეკონომიკის აღდგენას და ამიტომ განვითარებადი ქვეყნები ჯანსაღის საფინანსო სექტორის შექმნაზე უნდა იყვნენ ფოკუსირებულები. Სოფლიო განვითარების 2022 წლის ანგარიში ფინანსები თანასწორი აღდგენისათვის მითითებულია, რომ რისკები შესაძლოა დაფარული იყოს, რადგან შინამეურნეობების კომპანიების, ბანკების და მთავრობების ფინანსური მდგრადობა მჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული. დღეს უმოქმედო სესხების და ფარული ბალის მაღალი დონე ხელს უშლის კრედიტიან ცდომას და არაპროპორციულად ამცირებს დაფინანსების შესაძლებლობას დაბალ შემოსავლიანი ოჯახებისა და მცირე ბიზნესებისათვის. რისკი იმაში მდგომარეობს, რომ ინფლაციით და მაღალი საპროცენტო განაკვეთებით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისი გავრცელდება ფინანსური არასტაბილურობის გამო. Კაცრი გლობალური ფინანსური პირობები და ადგილობრივი სავალო ინსტრუმენტების სუსტი ბაზრები ბევრ განვითარებად ქვეყანაში ხელს უშლიან კერძო ინვესტიციების და ეკონომიკის აღდგენას, წერს მსოფლიო ბანკის ჯგუფის პრეზიდენტი დევიდ მალპასა. ის აღნიშნავს, რომ კრიტიკული მნიშვნელობის არის კრედიტებზე ფართომასშტაბიანი ცდომის და ზრდაზე ორიენტირებული კაპიტალის განაწილებისაკენ ძალისხმების მიმართვა, რაც მცირე და გაცილებით დინამიურ ფირმებს და ზრდის მაღალი პოტენციალის მქონე დარგებს ინვესტორებისა და სამუშაო ადგილების შექმნის შესაძლებლობას მისცემს. COVID-19-ით გამოწვეული გლობალური ჯანდაცვის კრიზისი სწრაფად გადაიქცა უდიდეს გლობალურ ეკონომიკურ კრიზისად უკანასკნელი 100 წლის განმავლობაში და შედეგად ეკონომიკური
ზრდის ვარდნა, სიღარიბის დონის მატება და ფართო უთანასწორობა მოიტანა. Კრიზისის საპასუხოდ სახელმწიფოებმა ფართო და უპრეცედენტო საგანგებო მხარდაჭერის ღონისძიებები დაიწყეს, რამაც ხელი შეუწყო ზოგიერთი ყველაზე მძიმე სოციალური და ეკონომიკური ზემოქმედების შემსუბუქებას და გაზარდა სუვერენული ვალის დონე, რომელმაც ზოგიერთ ქვეყანაში რეკორდულ მნიშვნელობასაც ჯერ კიდევ კრიზისამდე მიაღწია. Საპასუხო ღონისძიებებმა კი კერძოვალთან დაკავშირებით რამდენიმე გამოწვევა გამოავლინა, რომლებიც ახლა დაუყოვნებლივ რეაგირებას საჭიროებს. Მათ შორის არის გამჭვირვალობის ნაკლებობა, უმოქმედო სესხების შესახებ ანგარიშგებაში, პრობლემური აქტივების მართვის გაჭიანურება და ყველაზე მოწყვლადი შინამეურნეობებისა და ბიზნესებისათვის საკრედიტო რესურსზე წვდომის გამკაცრება ან არქონა. Მსოფლიო განვითარების ახალი ანგარიში სამოქმედოდ პრიორიტეტულ რამდენიმე სფეროს ასახელებს. Მათ შორის არის ფინანსური რისკების ადრეული გამოვლენაც. Რადგან ცოტა ქვეყანას თუ აქვს ფისკალური სივრცე და შესაძლებლობა გამოწვევებზე ერთდროული რეაგირებისათვის, ის ხაზს უსვამს, თუ როგორ შეუძლიათ სახელმწიფოებს რესურსების პრიორიტეტულობის განსაზღვრა თავისი კონტექსტის საფუძველზე. Პანდემიის პერიოდში განვითარებად ქვეყნებში ჩატარებულმა საწარმოთა კვლევამ გამოავლინა ასევე, რომ 46% ელოდა ვალთან დაკავშირებული პრობლემების წინაშე აღმოჩენას. დაუფარავი სესხები შეიძლება მკვეთრად გაიზარდოს და კერძო ვალი სწრაფად იქცეს სახელმწიფო ვალად მთავრობის მიერ გაწეული მხარდაჭერის პარალელურად. Კრიზისის შედეგად პირადი და ბიზნეს შემოსავლების მწვავე შემცირების მიუხედავად, უმოქმედო სესხების წილი ძირითადად უცვლელი არის და მოსალოდნელზე დაბალი. Თუმცა ეს შეიძლება განპირობებული იყოს ვალის გადავადების პროტოკოლით და შემსუბუქებული აღრიცხვის სტანდარტით, რომლებიც ნიღბავს მნიშვნელოვან ფარულ რისკებს, რაც თვალსაჩინო გახდება მხარდაჭერის ღონისძიებების შეწყვეტისთანავე, აღნიშნავს მსოფლიო ბანკი ანგარიში. კრიზისამდე ხშირად ვერ ამჩნევთ ისეთ საკითხებს, რომლებიც შეიძლება პრობლემად იქცეს. Არსებობს საფუძვლიანი მოლოდინი, რომ ბევრი მოწყვლადობა დაფარული დარჩება. Ახლა დროა, რომ პრიორიტეტები ადრე განვახორციელოთ და შევიმუშაოთ ღონისძიებები ჯანსაღი ფინანსური სისტემის შესაქმნელად, რომელსაც შეუძლია აღდგენის ხელშესაწყობად საჭირო საკრედიტო რესურსების ზრდა. Თუ ასე არ მოვიქცევით, სწორედ მოწყვლადი ფენა იქნება ის ჯგუფი, რომელსაც ყველაზე დიდი დარტყმა მიადგება, ამბობს მსოფლიო ბანკის ჯგუფის ვიცე-პრეზიდენტი და მთავარი ეკონომისტი კარმენ რეინჰარტი. Ანგარიში ასევე მოითხოვს პრობლემური აქტივების პროაქტიულ მართვასაც. Ბევრი შინამეურნეობა და ფირმა დაბალი შემოსავლის გამო დავალიანების არარაციონალური ოდენობის წინაშეა. გადახდის უნარობის მართვის ეფექტიან მექანიზმებს შეუძლია გრძელვადიანი ვალის რისკის თავიდან აცილებაში დახმარება და ზომბი კომპანიებისათვის სესხების გაცემა, რომლებიც საფრთხეს უქმნიან ეკონომიკურ აღდგენას. გადახდის უნარობის მართვის მექანიზმების გაუმჯობესებას, სასამართლოს გარეთ მორიგებას, განსაკუთრებით მცირე ბიზნესების შემთხვევაში, და ვალის პატიების მექანიზმს, კერძო ვალის თანამიმდევრული შემცირება შეუძლია. დაბალ შემოსავლიანი ქვეყნებში მკვეთრად გაიზარდა სუვერენული ვალის მოცულობა, რომელიც პროაქტიულ და დროულ მართვას აჭიროებს და ისტორიული მონაცემები ასევე მიუთითებს, რომ პრობლემურ სუვერენულ ვალზე რეაგირების გაჭიანურება რეცესიას, მაღალ ინფლაციას და წირ რესურსებს უკავშირდება, რომლებიც ისეთ მნიშვნელოვან სექტორებშია წარმოდგენილი, როგორც არის ჯანდაცვა, განათლება და სოციალური დაცვის ქსელი. ეს განაპირობებს არაპროპორციულ ზემოქმედებას, მათ შორის ღარიბ ფენაზე. Და ბოლოს, გადამწყვეტი მნიშვნელობის არის სწრაფვა ფინანსებთან ინკლუზიური წვდომისაკენ ისტორიული პანდემიისგან აღდგენის მხარდასაჭერად. დაბალ და საშუალო შემოსავლიან ქვეყნებში შინამეურნეობების 50%-ს არ შეუძლია საბაზისო მოხმარების მხარდაჭერა სამთვეზე ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. საშუალო ბიზნესი კი მიუთითებს, რომ მას ნაღდი ფულის რეზერვი მხოლოდ 2 თვის ხარჯის დასაფარად ეყოფა. შინამეურნეობები და მცირე ბიზნესი კრედიტთან წვდომის გარეშე დარჩენის უდიდესი რისკის წინაშე არიან. დაფინანსებასთან წვდომა თავის მხრივ აუმჯობესებს დაბალ შემოსავლიანი შინამეურნეობების მდგრადობას და მცირე საწარმოებს დახურვის თავიდან აცილების, ბიზნესში დარჩენის, გაფართოების და ეკონომიკის აღდგენის მხარდაჭერის საშუალებას აძლევს. ციფრული ფინანსური ინსტრუმენტები და პროდუქტები შეიძლება გადამწყვეტ როლსაც ასრულებდეს მსესხებლის რისკის შეფასებაში და ვალის გადაუხდელობის შემთხვევაში რეაგირების შესაძლებლობასაც იძლეოდეს, რითაც ისინი თავის მხრივ გაუმჯობესებენ საკრედიტო რისკის მართვას, შესაძლებელს გახდიან სესხების გაცემას და გააძლიერებენ ახალ ეკონომიკურ შესაძლებლობებს. დარგობრივ პოლიტიკასთან დაკავშირებული რეფორმები, რომლებიც აუცილებელია თანასწორი აღდგენის მისაღწევად, მთავრობებს და მარეგულირებელს ასევე მისცემს გაცილებით ეფექტიან და მდგრად მსოფლიო ეკონომიკაზე გადასვლის დაჩქარების შესაძლებლობას და გზამკვლევს, აღნიშნავს მსოფლიო ბანკი და მიუთითებს, რომ კრიზისის მიმართ სათანადოდ დაგეგმილი საპასუხო ღონისძიებები და გრძელვადიანი რეფორმები ხელს შეუწყობს მწვანე ფირმების და დარგებისათვის კაპიტალის ნაკადის მიმართვას, აღნიშნავს მსოფლიო ბანკი ბოლო ანგარიში.
2021 წელს მსოფლიოს უმსხვილესი სასტუმრობის ქსელის მართველი კომპანია ამასობაში Marriott International დაახლოებით $1.1 მილიარდ მოგებას ითვლის. Მაშინ როცა წინა წელს $267 მილიონი ზარალი ჰქონდათ. Ამით წლიურმა შემოსავალმა 31%-ით მეტით მოიმატა $13.860 მილიონამდე და კომპანიის სუფთა მოგება 2021 წლის მეოთხე კვარტალში $468 მილიონ შეადგენს. Შემოსავლებმა კი $4.450 მილიონი დააფიქსირა. Ორივე მაჩვენებელი ანალიტიკოსების მიერ ნავარაუდებზე მეტი გამოდგა. Შემოსავლებმა ნომრებზე გათვლით ოქტომბერ-დეკემბერში მოიმატა დაახლოებით 124.9%-ით, ხოლო მათ შორის შტატებსა და კანადაში 153.6%-ით. Ბოლო სამი თვის განმავლობაში კომპანიის კაპიტალიზაცია შესაბამისად 10%-ით არის გაზრდილი და ამ დროისათვის $45.3 მილიარდ შეადგენს. Marriott International-ის მართავს დაახლოებით 8000 სასტუმროს მსოფლიოს 129 ქვეყანაში 30 ბრენდის ქვეშ, მათ შორის საქართველოშიც არის ამ ბრენდის ქვეშ სასტუმრები და ის აერთიანებს ისეთ ბრენდებს, როგორც არის Ritz Carlton, Residence Inn, Marriott, Le Méridien და ასე შემდეგ, Sheraton, Four Points და სხვები. Დიდი უცნაური რამეა სხვათა შორის ეს პანდემია დედამიწისათვის და მსხვილი კომპანიებისათვის, მათ შორის თუ Marriott-მა მოახერხა და 2019 წლის შედეგები განაახლა, Moderna-ს აქციები 11%-ით დაეცა, Pfizer-ის კი თითქმის 2%-ით, მისი პარტნიორის BioNTech-ის აქციის ფასი კი 9%-ზე მეტით არის შემცირებული. Სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით ვრცელი მასალა აქვს CNBC-ის მომზადებული და მიზეზებზე განმარტების ეს წერს, რომ COVID-19-ის პანდემიის ფაზიდან გასვლა იყო ერთ-ერთი მთავარი გამო მიზეზი ამასთან მიმართებით და გასულ კვირას თეთრი სახლის მთავარმა სამედიცინო მრჩეველმა ენტონი ფაუჩმა, როცა Financial Times-თან თქვა, რომ შტატები სრულფასოვანი COVID-19 პანდემიის ფაზიდან გამოდის, სწორედ ეს განცხადება გახდა ერთ-ერთი მამოძრავებელი ფასების კლებისა. COVID-19 ვაქცინების ძირითადი მწარმოებლების აქციები ორშაბათს შემცირდა, რადგან ომიკრონით ინფიცირებულთა რაოდენობაც შემცირებული არის. Moderna-ს აქციები 11%-ით, Pfizer-ის თითქმის 2%-ით და BioNTech-ის 9%-ზე მეტად. Novavax-ის შემთხვევაში კლება იყო 11%-იანი, Johnson & Johnson-ის შემთხვევაში კი 1%-ს გადააჭერდა შემცირება. Moderna-ს COVID-ის ვაქცინა კომპანიის ერთადერთი კომერციული პროდუქტია, ამიტომ ვაქცინაზე მოთხოვნის შემცირების გამო მარაგი შეიძლება კიდევ უფრო მეტად შემცირდეს. ხოლო დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის მონაცემებით, შტატების მოსახლეობის დაახლოებით 64% ამ დროისათვის სრულად აცრელი Pfizer-ისა და Moderna-ს ორი დოზით, ან Johnson & Johnson-ის ერთი დოზით. Pfizer-BioNTech-ის ასევე ავითარებენ COVID-19 ვაქცინას, რომელიც მიზნად ომიკრონის ვარიანტის წინააღმდეგობრივ უნარსაც ითვალისწინებს და ისახავს. Და აღმასრულებელმა დირექტორმა ცოტა ხნის წინ თქვა, რომ ომიკრონის ვაქცინა მზად მარტში იქნება. ხო და ველოდებით, მათ შორის წინასწარი განცხადებებით, საქართველოშიც უნდა დაველოდოთ. Ხოდა ვიდრე ვაქცინებზე და სხვა კომპანიების შემოსავლებზე მიდის საუბარი და თან ჩვეული ცხოვრების რეჟიმიდან გამომდინარე ნაცნობ კომპანიებზე, ფრენას კოსმოსში აქტუალური რჩება. Virgin Galactic Holdings-ი კოსმოსში მოგზაურების მსურველებისათვის კომერციული ბილეთების გაყიდვას იწყებს და მსურველებმა საწყისი დეპოზიტის სახით $150,000 უნდა შეიტანონ. 90 წუთიანი, ანუ საათნახევარიანი ფრენის დაჯავშნა სულ რაღაც არც მეტი, არც ნაკლები $450,000 დაჯდება. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ Virgin Galactic-ი ამ წლის ბოლოს კომერციული სერვისის საწყის ეტაპზე იქნება და კოსმოსში მოგზაურობას 1000 მომხმარებელს შესთავაზებს, რაც რეგულარული ფრენების სიხშირის და რაკეტების რიცხვის გაზრდის საფუძველზე მოხდება. კომპანიის განცხადება, მისი აქციების მიმართ ინტერესი გაზარდა გასული წლის ივლისში გახმაურებული ფრენის შემდეგ, კომპანიამ კომერციული სერვისის შეთავაზება ხომლის განახლებამდეც გადადო. გასულ წელს ის ასევე დაუპირისპირდა შტატების მარეგულირებელსაც, რამაც კომპანია აიძულა, რომ ფრენები მალევე დაწყებულიყო. ხო და საინტერესო ამბები არის მთელ მსოფლიოში, არამხოლოდ პანდემიიდან გამომდინარე, არამედ ცხოვრების ჩვეული და თან ძალიან სწრაფი განვითარების მიმდინარეობის პროცესის პარალელურად და ჩვენც არ ჩამორჩებით, თუმცა ქართული ამბები ჯერ კოსმოსში ფრენაზე ვერაფერს მოგიყვებათ, მაგრამ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ მწვანე ეკონომიკაზე და იმ თანაცხოვრებაზე, რომელიც ბუნებასთან ბიზნესს შეუძლია მათთვის სარგებლის მომტანი გახადოს. მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის მწვანე ინიციატივების მხარდაჭერა პროგრესის ბანკის პორტფოლში და გერმანული ბანკის მიერ დანერგილი პრაქტიკა. აი ეს თემები იქნება ალექსანდრე ჯიშიაშვილთან, პროგრესის ბანკის ეკოქვედანაყოფის უფროსთან სასაუბრო თემები, რომელიც რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შემოგვიერთება. We'll be right back.
მოგიგებთ, ბანკი პირველი იყო ფინანსურ სექტორში, რომელმაც მზის ელექტროსადგურების გამოყენება დაიწყო და ამასთან საკუთარი გამოცდილების მაგალითზე მომხმარებელს მწვანე ტექნოლოგიის შესაძენად დაფინანსების მომგებიანი პირობები შესთავაზა. მწვანე ეკონომიკის განვითარება და მისი წახალისება პიონერობასთან ერთად უცვლელი მხარდასაჭერი მიმართულება. გერმანულ ბანკ საქართველოში, რომელიც ბაზარზე უკვე 23 წელია, რაც საქმიანობს, მუდმივად ცდილობს საკუთარი გამოცდილება თავისი კლიენტებისათვის იყოს ასევე გახსნელი, გასაზიარებელი და ბაზარს გააცნოს მწვანე ტექნოლოგიები და დააინტერესოს მომხმარებელი მისი რეალური სარგებლიანობით. ნინი ლონგურაშვილი მოგვიყვება ჯერ ამ პროექტებთან დაკავშირებით დეტალებზე, შემდეგ სტუმართან ერთად გიბრუნდებით. მწვანე ეკონომიკის განვითარება მსოფლიოს ქვეყნების დღის წესრიგში აქტიურად დგას. საქართველოში ამ მიმართულებით პოზიტიური ტენდენციები თანდათანობით მატულობს. Უფრო მეტი ბიზნესი ინტერესდება მწვანე ინვესტიციებით, განახლებადი ენერგიის გამოყენებით და მისი სარგებლიანობით. ერთ-ერთი ასეთი კომპანია გეოლატექსია, რომელიც ბაზარზე 2007 წელს დაარსდა და საქმიანობის რამდენიმე მიმართულება აქვს. კომპანიამ დასაწყისში ადგილობრივ ბაზარს სამედიცინო ინვენტარი შესთავაზა. 2021 წლიდან კი წარმოებას ზრდასრულებისათვის ერგონომიული ავეჯის ხაზი შემატა. ახალმა ინვესტიციამ წარმოების მიმართულებით კომპანიას მნიშვნელოვნად გაუზარდა ელექტროენერგიის ხარჯები, რამაც ენერგიის ალტერნატიული წყაროების მოძიება გახადა საჭირო. კომპანიის მენეჯმენტმა სწრაფად მიიღო გადაწყვეტილება მზის ელექტროსადგურის შესაძენად ინვესტიციის განხორციელებაზე, რისთვისაც საქართველოში გერმანულ პროკრედიტ ბანკს მიმართა, რომელსაც წამყვანი პოზიცია აქვს სექტორში მწვანე ინიციატივების მიმართულებით. Პირველ რიგში ევროპული გამოცდილების ბანკი დაკომპლექტებული არის უმაღლესი პროფესიონალი გუნდით. ყველანაირად ძლიერი ბანკი არის და თავს დაცულად ხსნ ფინანსურად, როდესაც ესეთი ბანკი იდგას გვერდში. წარმოების დანერგვამ და ელექტროენერგიის ტარიფის გაძვირვამ გამოიწვია ის, რომ ხარჯი გვაქვს ძალიან საკმაოდ დიდი და შესაბამისად ტარიფის დამაც გამოიწვია თვითონ თანხობრიობაში აღნიშნა, რომ თანხა იზრდება გადასახადი. შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ აწარმოოს საქართველოს თანადაფინანსებით შეგვეძინა პანელები, მზის პანელები, ჩართულიყავით ეკო მომარაგებაში ელექტროენერგიის მწვანე დაფინანსების საშუალებით და შევიმცირეთ ელექტროენერგიის ხარჯი ამით და გადასახადით შესაბამისად. კომპანია გეოლატექსისთვის მზის ელექტროსადგურის ორი პროექტი გეოენერჯიმ განახორციელა, რომელიც სერაფიმის მაღალი ხარისხის პანელების გამოყენებით შეასრულა, რომელსაც მინიჭებული აქვს სანდოობის ხარისხი და რითაც ის ტოპ 10-ში შედის. GeoLatex-თან ჩვენ განახორციელეთ ორი პროექტი 118 კილოვატი დიღომში და 79 კილოვატი გლდანში. ორივე პროექტი ჩართულია ნეტუაღრიცხვაში. ამ შემთხვევაში კომპანია იღებს 5-6 წლის უკუგების პერიოდის შემდგომ მიიღებს უფასო ელექტროენერგიას. ეს ნიშნავს, რომ კომპანია შეუძლია გახდეს ენერგოდამოუკიდებელი და თუ განდაწყვეტს ინვესტიცია განახორციელოს მზის სადგურში, მიიღებს შეღავათიან და სტაბილურ ტარიფს. განახლებადი ენერგიის გამოყენების მნიშვნელოვანი გამოცდილება თავად პროკრედიტ ბანკს აქვს. მან პირველმა ფინანსურ სექტორში მზის ელექტროსადგური განათავსა თბილისში მისი სათაო ოფისის სახურავზე. ამასთან საკუთარი წარმატებული გამოცდილების მაგალითზე მომხმარებლებს მწვანე ტექნოლოგიის შესაძენად დაფინანსების მომგებიანი პირობებით შესთავაზა. პროკრედიტ ბანკი, როგორც ძლიერი ფინანსური ინსტიტუტი საქართველოში, ყოველთვის მზად არის ხელი შეუწყოს და დაეხმაროს ისეთი ბიზნესების დაფინანსებას, რომლებიც მზად არიან ინვესტიციები განახორციელონ მწვანე ეკონომიკაში. პირველ ეტაპზე, როდესაც ხდება სასისხლო განაცხადის მიღება ბანკში, ბანკში ხდება ამ განაცხადის კომპლექსური დამუშავება და ფიქრი იმაზე, თუ რამდენად შესაბამისობაში აღნიშნული სასისხლო განაცხადი ეკოსესხის კრიტერიუმებთან. ეკოსესხი არის ისეთი ტიპის სესხი, რომლითაც ხდება ენერგოეფექტური, განახლებადი ენერგიის და ეკომეგობრული აქტივობების დაფინანსება. პროკრედიტ ბანკი, როგორც სტაბილური და ძლიერი ფინანსური ინსტიტუტი, ყოველთვის მზად არის ხელი შეუწყოს ბიზნესებისთვის ეკოქცევის განვითარებას, ასე ვთქვათ, და თავადაც, როგორც სექტორის ერთ-ერთი აქტიური ფინანსური ინსტიტუტი, თავადაც არის გამორჩეული თანამედროვე ტექნოლოგიებისა და მწვანე სტანდარტების მიმართულებით. პროკრედიტ ბანკმა კომპანია გეოლატექს ფინანსური მხარდაჭერა მწვანე ეკონომიკის დაფინანსების პროგრამის ფარგლებში გაუწია. Green Economy Financing Facility, ეს არის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პროგრამა, რომელიც საქართველოში ოფიციალურად 2019 წლის დეკემბერში დაიწყო. მისი მთავარი მიზანი კი ქვეყანაში მწვანე ეკონომიკის განვითარების მხარდაჭერაა. მწვანე ეკონომიკის
ფინანსირების პროგრამა მოიცავს თავისთავში ისეთი პროგრამა, ისეთი პროექტების დაფინანსებას, როგორიც არის ენერგოეფექტური, რესურსეფექტური და განახლებადი ენერგიის პროექტები და პრიორიტეტი ენიჭება ყველა მათგანს, მიუხედავად ამისა, ჩვენ გვინდა გამოვყოთ ახლა, რომ განახლებადი ენერგიის პროგრამები, პროექტები უფრო მნიშვნელოვანი არის და საინტერესო არის. Am cutit ce am tânăm și am luat ProCredit Bank tân, dar ProCredit Bank tân ertat cu așa finanțe bule ramodenime ziș panele bis proiecte bi. Nici nu l-am nici roșc când xorțel de sara marto din business epși, iar am edem cire de sâșul sâțar mai epși, anu este mi client epțan îmi marte băște aseve sâț salom ochmare bis cutit ați. Cuana economicis განვითარება და მისიც ახალი სება რომ სარგებლიანია, ფაქტი ამას არაერთი ბიზნესი მოწმობს. Იმედია გარემოსა და ბიზნესისთვის თანაბრად სარგებლიანი ეს მიმართულება უახლოეს მომავალში ბიზნეს სექტორში უფრო მეტად პოპულარული და მოთხოვნადი გახდება. Როგორც დაგკვირდით, ალექსანდრე ჯიშიაშვილთან ProCredit Bank-ის ეგო ქვედანაყოფის უფროსთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილდენ ჩვენთან ერთად. ხილავშიდობისა. ნინის ბოლო ფრაზა მინდა რომ გავაგრძელო. ჩვენ ბევრი წელია ვუყურებთ, როგორ ხდება განვითარება ProCredit Bank-ში წვანე მიმართულების. თქვენ როცა სათაოფისი განაახლეთ, ძალიან ბევრი დეტალი გაითვალისწინეთ, პროგრამებიც ჩაუშვით იმისთვის, რომ სხვებსაც ესარგებლათ. თავიდან შესაძლოა იყოს ბევრისთვის უცხო, მაგრამ მაინტერესებს აი ეს სრულება თქვენი მაგალითით, თქვენი კლიენტებისა, მათ შორის ამდენად მოთხოვნადი გახდა ამ წლების განმავლობაში და ამდენად დაინტერესებულია ბიზნესი მწვანე მიმართულების განვითარებას. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Რაც შეეხება იმას თუ რამდენად აქტიურია ბაზარი, გეტყვით იმას, რომ ასე ვთქვათ, ნელ-ნელა უფრო და უფრო მატულობს მოთხოვნა ეკოსესხებზე. Საკმაოდ პოპულარული იყო ენერგოეფექტური სესხები წინა წლებში და უკვე 2021 წლიდან, როდესაც ელექტროენერგიის საფასური გაძვირდა, ასევე მზის პანელების ასე ვთქვათ, ღირებულება ტექნოლოგიის გაიაფთა. Საკმაოდ, ასე ვთქვათ, მოიმატა განახლებადი ენერგიის სესხებზე მოთხოვნა და შესაბამისად ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მხარი დაუჭიროთ. Ფერი დაკვირვებით, გადაწყვეტილებას როცა იღებენ და სესხზე მოთხოვნა არის მზარდი, ეს ხდება იმ გამოისობით, რომ პირობები გაუმჯობესდა და უკუგების იგივე, რაზეც თქვენი კოლეგები საუბრობდნენ სიუჟეტში, რომელიც ჩვენ ვაჩვენეთ. Ეს ჩართვა არის გლობალურ ტრენდში, რომელიც დღეს მსოფლიოში არის აი ამ წვანე მიმართულებით. Რა ფაქტორთა ერთობლიობა მოქმედებს აი ამ გადაწყვეტილებაზე? Იმიტომ რომ ჯერ საფასური ამისი და უკუგების, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი საკმაოდ ჩორს არის სასურველისგან. Ну, რასაც შეშეულია ჩვენი ბიზნესმენები. გეთანხმებით, რომ ფაქტორების ერთობლიობა უნდა იყოს საოცილებლად წარმოდგენილი. Წინა წლებში აკლდა გარკვეული ფაქტორები, თუმცა ეხლა შეიძლება იმის თქმა, რომ ერთი არის, რა თქმა უნდა, გლობალური ტრენდი და კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ბრძოლა და ნაბიჯები, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური მხარე. ამიტომ დღესდღეობით უკვე ფინანსური მხარე წამოიწია. ეს უკუგების პერიოდი, რომელიც თქვენ გიორგი ახსენეთ, შემცირებული არ არის ისე, როგორც ვთქვათ, ევროპის ქვეყნებში, სადაც დაბალი საპროცენტო განაკვეთებია, თუმცა ჩვენთანაც ეს უკუგების პერიოდი დაყვანილია 4-5-6 წლამდე, რაც საკმაოდ, ასე ვთქვათ, მიმზიდველია ბიზნესებისთვის ამ ეტაპზე. წინა წლებში ასე, რა თქმა უნდა, არ იყო, იყო საკმაოდ, ასე ვთქვათ, მაღალი უკუგების პერიოდი. დღეს საინტერესო არის ბიზნესებისთვის. Ალექსანდრე, ესეთი რამ ამოვიკითხეთ, ვიდრე სიუჟეტი მზადდებოდა და შემდგომ უკვე თქვენი თქვენთან ინტერვიუსთვის ვემზადებოდით, სოციალურ მიირთვით წყალი, კოკა-კოლა, ეს ატრიბუტიკა ნამდვილია, ყველაფერი ნამდვილია და დილოუთენია, დაგპატიჟებთ. Მინდა მეტი ვისაუბროთ კომპანია უბრალოდ პროგრამის შესახებ, რომელიც სპეციალურად ამ მიმართულებით არის შექმნილი. საუბარია მწვანე ეკონომიკის დაფინანსების პროგრამაზე, მას ქვია გეფი. Მე მგონი სწორი სპელინგი გავაკეთე ამ შემთხვევაში. Კონკრეტულად ბანკის ფუნქციებიდანაც გამომდინარე, რაც ProCredit Bank-ს ეხება, ის თავაზობს მცირე და საშუალო
business, რომელიც ყოველთვის იყო პროგრესის ქვაკუთხედი და ფინანსების ძირითადი სამიზნე, ინვესტიციების განხორციელებას, როგორც ამ ენერგოეფექტური, ასევე განახლებადი ენერგიისა და გარემოსადმი მეგობრული მიმართულებით. Თუ შეიძლება მეტი რო ვთქვა, რა უპირატესობები აქვს თქვენი გადმოსახედიდან, ალექსანდრე, ამ პროექტს და რატომ შეიძლება იყოს ის საინტერესო მეწარმეებისთვის? GEF-თან საკმაოდ კარგად თანამშრომლობთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში. Კლიენტებისთვის GEF-ის პროგრამა საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ GEF-ი გვთავაზობს მხარდაჭერას, ასე ვთქვათ, კლიენტებს თავაზობს ტექნიკურ მხარდაჭერას. საუბარია იმაზე, ბატონო? არამხოლოდ ფინანსური მხარდაჭერა არის. ხო, ეს არის ტექნიკური მხარდაჭერა. Და საუბარია იმაზე, რომ უწევს, ასე ვთქვათ, GEF-ის მაღალი გამოცდილების მქონე და საერთაშორისო გამოცდილების მქონე ექსპერტები უწევენ ტექნიკურ ხარდაჭერას კლიენტებს. ამაში იგულისხმება ის, რომ გარდა იმისა, რომ ბანკი, ასე ვთქვათ, მწვანე დაფინანსებას სთავაზობს კლიენტს, გარდა ამისა, ასევე ჩვენ ვთავაზობთ ტექნიკურ ხარდაჭერას, იგულისხმება ამაში ის, რომ კლიენტებს ვუხსნით, ასე ვთქვათ, რა სარგებელი შეიძლება მოუტანოს ეკოსისტემა, რა სარგებელი შეიძლება მოუტანოს კლიენტებს გარკვეულმა ინვესტიციამ. ფინანსურ სარგებელზე არის საუბარი. GEF-ის პრაგლებში. GEF-ის პრაგლებში. ანუ დათვლა ხდება ფაქტობრივად? ხდება დათვლა, რამდენად, ასე ვთქვათ, რა ბენეფიტები ექნება კლიენტს, რამდენად მიმზიდველია ეს ინვესტიცია და ეს ინვესტიცია არის თუ არა საერთოდ, ასე ვთქვათ, განსახორციელებული. დაფინანსების ნაწილზეც მინდა რომ უფრო ჩავშალოთ. რა ტიპის დაფინანსებასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში GEF-ის ფარგლებში, თორე ისე ვიცი რომ რამდენიმე პროექტი მუშავდება. დაფინანსებასთან თქვენ გულისხმობთ ალბათ GEF-ის პროექტების, ანუ GEF-ის პროგრამასთან ერთად კიდევ რა ტიპის დაკრედიტებას თავაზობს GEF-ის გარდა, ასე ვთქვათ, პროგრედიტის თავაზობს ეკოსესხებს, რომელიც ჩვენ ასევე სხვა, ასე ვთქვათ, ფონდებთანაც თანამშრომლობთ. საუბარი არის ენერგოეფექტურ სესხებზე, განახლებადი ენერგიის სესხებზე და ასევე ეკომეგობრულ სესხებზე, სადაც გვაქვს განსაკუთრებული პირობები, კარგი საპროცენტო განაკვეთები, ასე ვთქვათ, და იმ ზის პანელები ვახსენეთ სიუჟეტში, შეგვიძლია, ასე ვთქვათ, ისე გაცემა სესხის, რომ უზრუნველყოფაში ჩადებული იქნება მხოლოდ, ასე ვთქვათ, მზის პანელი და არა სხვა რომელიმე გირაო, ასე ვთქვათ, გირაოს კუთხით არის შეღავათიანი პირობა, პროცენტის კუთხით ასევე არის კარგი პირობა და როგორც გითხარით, ასე ვთქვათ, ტექნიკური მხარდაჭერაც არის მნიშვნელოვანი. ჩვენი ექსპერტებიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, დიდი გამოცდილება აქვს ჩვენს ექსპერტებს, რომ კლიენტებს, ასე ვთქვათ, გურჩიოთ რისი გაკეთება და რა ინვესტიცია იქნება მათთვის. ეს ჩვენი გამოცდილებიდან მიღებული აკეტია, რომელიც შეიძლება რომ ბიზნესმა გამოიყენოს, იმიტომ რომ პროგრესის სათავო ოფისი, რომელიც ალექსანდრე ყაზბეგის გამზირზე მდებარეობს, ასევე აღჭურვილი არის მზის პანელები. კი, ნამდვილად ასეა. იცით, მოგეხსენებათ, რომ პროგრესის სათავო ოფისში გვაქვს 100 კილოვატის სიმძლავრის სადგური. ანუ ჩვენ უკვე ეს გამოცდილება მივიღეთ, ვაკვირდებით, როგორ მუშაობს ეს სადგური, გეტყვით, რომ ასე ვთქვათ, მოლოდინები რაც იყო ამ მოლოდინებთან შესაბამისობაშია და აი ჩვენი გამოცდილებით შეგვიძლია ყველას ვურჩიოთ ის სადგურის დაყენება საკუთარ, ასე ვთქვათ. მე მეორე მხრივ სესხებელიც თავის მხრივ რაღაცა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, რომელიც უნდა მოერგოს გარკვეულ ალბათ სტანდარტებს, მოთხოვნებს მათ შორის ბანკ, რა კრიტერიუმებზე საუბარია? ეს თავისთავად თუ საუბარია ეკოსესხების კრიტერიუმებზე, სწორია. განახლებადი ენერგიის სესხებზე ცალსახად და თავისთავად ეკოსესხებში გადის და მწვანე სესხებში გადის ეს სესხები, გარდა ამისა გვაქვს ენერგოეფექტური სესხები. Ну, ак საუბარია იმაზე, ძალიან ისე ზოგადად რო აგიხსნათ, რომ ასე ვთქვათ, ინვესტიციის განხორციელების შემდგომ, ასე ვთქვათ, დაზოგვა მოხდეს ხარჯების, კი, და ნაკლები მოხმარება იყოს ენერგიის, ასე ვთქვათ, ამიტომაც ეს ენერგოეფექტური სესხები, ხო. ანუ გარდა ვთქვათ ფინანსური ნაწილისა, გასათვალისწინებელია თუ არა მათ შორის იგივე თქვენს ექსპერტებთან კონსულტაციით, ამა თუ იმ კომპანიისთვის რამდენად შეიძლება ეს გახდეს იმ შეღავათის მიმცემი, რაც მას აქვს სურვილი და მეორეს მხრივ რაც მისცემს საშუალებას, რომ სესხსაც მოემსახუროს იმ ფინანსურ ვთქვათ მაჩვენებლებში, რაც კომპანიას უფიქსირდება და იმ დროისათვის. ხო, ამას აუცილებლად ვითვლით, ასე ვთქვათ, ფინანსები მნიშვნელოვანია. ვაკეთებთ აუცილებლად კომპანიის სრულყოფილ ფინანსურ ანალიზს და გარდა ამისა მიზნობრიობას და პროექტს ვუყურებთ, რამდენად ფინანსურად მომგებიანი იქნება კლიენტისთვის მსგავსი ინვესტიცია. კი ბატონო, მე მაინტერესებს კიდევ
ის რაც იცის საზოგადოებამ, რომ პროგრესი ბანკი იყო პირველი, რომელმაც ეს მზის სადგური ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას ოზე მასშტაბური დააყენა სახურავ ამ გამოცდილებამ რა გასწავლათ, რომელიც მიღმა საკრედიტო პროდუქტებისა შეგიძლიათ გაუზიაროთ საქმიან საზოგადოებას. Არის ეს ის, ასე ვთქვათ, მიღწევა, რომ ეს მიღმა იმ გლობალური ტრენდისა, რასაც თქვენ ყვებით და ჩვენ ყოველდღე ყვებით თითქმის ყველა კომპანიასთან მიმართებაში. პროგრესისთვის ეს უკვე ყოველდღიურობა არის და რა მივიღეთ? მივიღეთ ის, რომ ერთის მხრივ ჩვენ, ასე ვთქვათ, ვამცირებთ ჩვენ ნეგატიურ ზეგავლენას გარემოზე, რაც პროგრესის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა და ერთ-ერთი ღირებულებაა. ეს არის ერთი მომენტი და მეორე, როგორც ვახსენეთ, არის ფინანსური მიზანშეწონილობის საკითხი და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ, ანუ ჩვენი ხარჯები შევამცირეთ, როგორც ვახსენე, ანუ მოლოდინების მიხედვით და როგორც იყო დაპროექტებული, ასე ვთქვათ, გამომუშავება, ესე ხდება გამომუშავება და შესაბამისად ხარჯები გვაქვს შემცირებული მნიშვნელოვნად. კარგი, და თქვენთან საუბრისას ჩემგან ბოლო კითხვა, თუ ანას არ დარჩება რაიმე, წვანე დაფინანსების და დაკრედიტების გარდა ზოგადად მაინტერესებს გეგმებიდან გამომდინარე რა ტიპის პროექტებს აფინანსებთ, რა არის ბანკისთვის პრიორიტეტული, ამაზეც თუ შეიძლება რომ ვისარგებლოთ თქვენი აკყოფნით ბარემ და კითხოთ. გვაქვს როგორც ყოველთვის რამდენიმე ძალიან ასე ვთქვათ, როგორც ყოველთვის ბევრი მწვანე პროექტი და ინიციატივა გვაქვს. ამ ეტაპზე რამდენიმე ძალიან ასე ვთქვათ კარგი და მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს. ერთ-ერთს გამოვყოფდი და დავაანონსებდი ასე ვთქვათ, რაც ეხება ელექტრომობილებს. თქვენ იცით რომ ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა, ის რომ ამდენი მანქანა ბენზინზე და ბუნებრივ აირზე მომუშავე, რაც ნეგატიურ გავლენას ახდენს გარემოზე და ასევე მეორე კომპონენტი, ასე ვთქვათ, მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა ის, რომ ნეგატიურ გავლენას ახდენს ადამიანების ჯანმრთელობაზე, სოციალური, ასე ვთქვათ, საკითხიც არის. ჩვენ იცით, რომ ნელ-ნელა გადავედით, ასე ვთქვათ, ელექტრომანქანებზე, დღესდღეობით უკვე 100% პარკის პროგრესის, ასე ვთქვათ, შეადგენს ელექტრომანქანები, ჩვენი ელექტრომანქანები. ასევე გვაქვს ელექტრომანქანების დამტენი, ორი დამტენი სათავო ოფისთან, მაგრამ და ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ საინტერესო პირობები CESC-ში ელექტრომანქანების შესაძენად და ნუ ასევე ამ ეტაპზე გვაქვს საჩუქრად დამტენი, რომელიც გადაეცემა კლიენტს, რომელიც შეიძლება რომ ავტოფარეკში დააყენოს, ასე ვთქვათ, კი ბატონო. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალისხმევას ხდებთ, არის ერთი ძალიან, ასე ვთქვათ, პრობლემატური საკითხი, ეს არის ინფრასტრუქტურა და ეს არის დამტენების ნაკლებობა, ელექტრომანქანების დამტენების ნაკლებობა ქვეყნის მასშტაბით. სამწუხაროდ ჩამორჩებით ევროპულ ქვეყნებს, ბევრს და ამიტომ გვაქვს ესეთი ინიციატივა, რომელიც არის პროგრესის ჯგუფის ინიციატივა. ვგეგმავთ უახლოეს მომავალში გავაკეთოთ პროგრესის ბანკის ქსელი ქვეყნის მასშტაბით, სადაც იქნება, ასე ვთქვათ, განლაგებული უფასო, საერთოდ აბსოლუტურად უფასო კლიენტებისთვის და საზოგადოებისთვის ელექტროდამტენები, რაც აუცილებლად ჩვენი აზრით ხელ შეუწყობს, ასე ვთქვათ, ელექტრომანქანებზე, ასე ვთქვათ, ელექტრომანქანების ბაზრის განვითარებას. ეს კომერციული პროექტი იქნება თუ ეს არის თქვენი მხრიდან უბრალოდ ამ მიმართულების გაძლიერებისათვის დამუშავებული გეგმა? ეს არის ჩვენი მხრიდან ამ მიმართულებისთვის გაძლიერების, ამ მიმართულების გაძლიერების გეგმა. ეს არ არის კომერციული პროექტი, როგორც გითხარით, სრულიად უფასო იქნება საზოგადოებისთვის ეს დამტენები. შესაბამისად, ჩვენი მიზანია ამ ბაზრის განვითარება და წახალისება საზოგადოების იმისთვის, რომ გადაჭდეს ყველა ელექტრომანქანას. აგაშენად გმერთვა. მადლობა ალექსანდრე საინტერესო საუბრისთვის, მადლობა მობრძანებისთვის, ალექსანდრე ჯიშიაშვილს. იგი პროგრესის ბანკის ეკო ქვეგანყოფილების უფროსი გახლავთ, სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას უკვე BMG-ზე ნახავთ. ამასობაში შემდეგი სტუმრის მისაღებადაც უნდა მოემზადოთ. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს გაზრდილი აქვთ შემოსავალი, შედეგები ერთი კონკრეტული კომპანიის მაგალითზე უნდა განვიხილოთ. ქვეყნის მასშტაბის 11 ფილიალი წარმოდგენილი ევროკრედიტის ფინანსური მაჩვენებლები უნდა შევაჯამოთ და მიმდინარე წლის გეგმები განვიხილოთ. მიხეილ ნონიკაშვილთან ევროკრედიტის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდება.
Heritage Foundation is 2022 წლის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში საქართველო მთელი 14 პოზიციით დაიხია, უკან და 26 პოზიციამდე ჩამოქვეითდა. ასეთი მკვეთრი ვარდნა საქართველოს არც ერთი წლის ინდექსში არ ჰქონია. ორგანიზაციის შეფასებით 0-დან 100 სკალაზე საქართველოს ეკონომიკური თავისუფლების დონე 71.8 ქულით ფასდება. 2021 წელს ეს მაჩვენებელი 77 ქულა იყო. საქართველოს შედეგის გაუარესება რეიტინგის შემადგენელ თითქმის ყველა კრიტერიუმში პოზიციის ვარდნას უკავშირდება. თუ კი 2021 წელს ქართული სასამართლოს ეფექტიანობა 59 ქულით ფასდებოდა, ის ახლა 56 ქულაზეა. ყველაზე დიდი 27 ქულიანი ვარდნა საქართველოს ფისკალური სიჯანსაღის კომპონენტში ჰქონდა, რაც გაზრდილ ბალს და საბიუჯეტო დეფიციტს უკავშირდება. Საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით 15 თებერვლის მდგომარეობით მთლიანი საპენსიო აქტივების ღირებულება 2 მილიარდ 96 მილიონი ლარია. აქედან საინვესტიციო საქმიანობის შედეგად დარიცხული სარგებელი 292 მილიონ ლარს შეადგენს. მიმდინარე წლიური მომგებიანობა 11.6%-ია, ხოლო ფონდის გაშვების დღიდან მომგებიანობა 33% შეადგენს. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით საპენსიო სქემაში გაწევრიანებულია 1.250.000 მოქალაქე. დაგროვებით პენსიით კი ამ დროისთვის 1.28 ადამიანმა ისარგებლა. პარლამენტი დაჩქარებულად განიხილავს სწავლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს. ამ თემაზე მსჯელობას ჯანდაცვის კომიტეტზე ხმაური მოჰყვა. დეპუტატი პარტია გირჩიდან კანონის ჩინარს ეწინააღმდეგება. კანონპროექტი კი ახალ ვალდებულებას აწესებს საქართველოში წამლების იმპორტიორებისთვის. მათ პროდუქციის შემოტანისას ეგრეთ წოდებული GMP სერტიფიკატი უნდა წარადგინონ, რაც კარგი საწარმოო პრაქტიკის დამადასტურებელია. ვახტანგ მეგრელიშვილი მიიჩნევს, რომ ეს დამატებითი ბარიერი იქნება კომპანიებისთვის და შესაძლოა არათუ გაიაფებამდე პირიქით წამლების გაძვირებამდე მიგუყვანოს. ჯანდაცვის სამინისტროს კი მიაჩნია, რომ GMP სტანდარტის მოთხოვნა აუცილებელია იმპორტიორებისთვის. რამდენადაც მსგავსი რეგულაცია ადგილობრივი მწარმოებლებისთვის მიმდინარე წლიდან ამოქმედდება, ამიტომ საჭიროა საერთო თამაშის წესები არსებობდეს. ჩოხოვთხოვს კარგი საწარმოო პრაქტიკის სტანდარტის დამადასტურებელ ქაღალს. თუ ეს ქაღალდი უკვე გათვალისწინებულია იმ ნებართვაში, რომლითაც ეს წამალი ამა თუ იმ ბაზარზე დაშვებულია, მაშინ ჩვენ მეორედ რატო გვჭირდება ნებისმიერი ფორმით ამ ინფორმაციის კოპიის, არა ორიგინალის, არამედ კოპიის მოთხოვნა. ბაზარზე უნდა იყოს ხარისხიანი მედიკამენტი. თუ მედიკამენტს არ აქვს ელემენტარული ხარისხის დამადასტურებელი საბუთი მის ბაზარზე არსებობას, აზრი ნამდვილად არ აქვს. ამ ცვლილების მთავარი მიზანი არის ის, რომ ჩვენ შეგვეძლოს ყველაზე ბაზისური ხარისხის დოკუმენტით კონდეს დიფერენცირების საშუალება, რას ვუშვებ ბაზარს. თუ ჩვენ წერტო GMP-ს ის მომიტანეო დოსიეო, რომ იმიტომ რომ ჩვენ ინფორმაცია უნდა გქონდეს, მაშინ ვაუქმებთ ჩვენ აღიარებით რეჟიმს და მოდი ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკურ ქულებს დავიწერთ, თუ აი ესე ძალიან სიმსისხლიანად რომ შევხედოთ, თქვენ ცოტახანში რომ წამლები გაძვირდება და შემცირდება ასორტიმენტი, პოლიტიკურად დაზიანდებით და ქართველი ხალხი ღირსია ამის. ანუ აი ეს იქნება ხო მაშინ სიტუაცია. ანუ ან ესე ვქნათ, ან მოვილაპარაკოთ. მართლა გეუბნები. ჯენ ეხა ვიღაცის რაღაცას ახმოვანებ, იმას შენსაც დავუმატებ. ის მესამეს დავუმატებ და ყველა სარგებლით უმატებთ ამას, სამწუხაროდ. სარგებელს ღებულობთ ამ დამატებაში. და შევამოვლები ამითი სარგებლობები. მე მინდა დარწმუნებული ვიყო, რომ ის სამალე არის უსაფრთხო და ზუსტად ორიგინალიდან. ეს არის მეტი არაფერი. მაგალითად, თქვენ ადგილას გუშინ საღამოდან დღევანდლამდე, როგორც მინიმუმ იმას მაინც დავაზუსტებდი, GMP სტანდარტის მოძიება იმპორტიორისთვის არის პრობლემა თუ არ არის პრობლემა? დღეს ამ საკითხს აღარ დავახენე. მე მოდით აი გამიხსენი, რა სიტყვა წარმოები, რა გათანაბრებას 40% პროცენტში ეთქოს მართლა გათანაბრებას და ამიტომ გვაქვს კანონი. იცით რა არის, ეხა არ შეიძლება ყველაფერზე ესეთი უტრირება და მასხარაობა რა ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენი მთავარი ინსტრუმენტი დღეს ხარისხის უზრუნველყოფისთვის არის დოკუმენტური მიმოხილვა. ამ შემთხვევაში, როდესაც ბაზარზე დაშვებისთვის მოთხოვნა ადგილობრივ პროდუქტზე არის GMP სტანდარტი, იგივე ბაზარზე დაშვების მოთხოვნა იმპორტირებულ პროდუქტზე უნდა იყოს ასევე GMP სტანდარტი. აქ რამე შეუსაბამობა, კორუფცია, ტენდენციური დამოკიდებულება მე არ მესმის, სად იკითხება და სად შეიძლება წავიკითხოთ.
საქართველოს ფარმაცევტთა ასოციაციის ხელმძღვანელი ლევან გოგიბერიძე კი დაგეგმილ საკანონმდებლო ცვლილებებს ემხრობა და ამბობს, რომ GMP სერტიფიკატის წარდგენის ვალდებულება იმპორტიორებსაც უნდა ჰქონდეთ. მისი თქმით, ბაზარზე არსებობს დაახლოებით 35% მედიკამენტებისა, რომლებიც GMP სერტიფიკატის გარეშე შემოდის საქართველოში, ამიტომ მისი თქმით, ხარისხის კონტროლის დაწესება აუცილებელია. ამას უყურებთ მხოლოდ ერთი მხრიდან. Ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი შიდა ბაზარი, ხომ? უნდა დავიცვათ ჩვენი ადგილობრივი მწარმოებლები, ხა. Იმის გამო, რომ ვიღაცა შეუქმნა სასათურე პირობები და ჩვენი მწარმოებლები დავაყენოთ რაღაც ამ ძიმე დარტყმისთვის, ეს მე არასწორად მიმაჩნია. Შესაძლებელია, რა თქმა უნდა, პირველ ხანებში, პირველ ეტაპზე გამოიწვიოს გარკვეული მიმართულებით რაღაცა მედიკამენტების დეფიციტი, თუმცა დამერწმუნეთ, ეს არ იქნება ისეთი, რომ რაღაცა ისეთი ცვლილებები და მკივნეული იყოს ჩვენი მოსახლეობისთვის. იგივე როდესაც ვლაპარაკობთ თუნდაც თურქეთზე, რატომ იქიდანაც უნდა შემოვიდეს ჩემი აზრით ის ხარისხიანი მედიკამენტი, რომელსაც ვთხოვთ იმ ხარის ადგილობრივ მწარმოებელს. Შესაძლებელია იყოს გარკვეულწილად რაღაცა პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში რაღაცა თანხის ფასების მატება, თუმცა დამერწმუნეთ ეს ბაზარი დასტაბილურდება. Da, გარკვეულწილად ეს ესე ვთქვათ დროში გაჭიმული პროცესია და წესით არ უნდა აისახოს ფასების მკვეთრ მატებაზე. Cartul brandis, da, mi-a pro cartul sametitino clasificatis brandis gahseneba, tu imes dașcita, pirole albatras tavșimova, turmani zeikneba. Imerul iguari, romelic, urnalobis metod, staupitian taupes, gata, semta, da, istoriul tvaroepši, turmani zis malamuti, nam curna, lepte, șoris, Alexandre, ciao, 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 italis, saha, fokumiri, Giuseppe, garibaldeski, hotobian, romelic, sam curnal, de trogot, sam bobe, sa cartul, da, italia și sa gangibot, FTT, turmani ze, mițuis. Turmani zis malamuti, sa cum zdrevan delicam, zelo propriari, manele manjgalzi, sa cum ne bisul pe care și te tower tema cerceului, mai ne dilăm și de pisul. Dilăm și de pisul. Dilăm și de pisul. Mitrare, gans, ho, bit, sho, sakmieni, guare bisa, sakartoloși. Acram din at sorat arima, tocola perida, am din at daicum de barabat, daicum de barat slile bas. Ra probleme bi, o garnitare bis zaze. În cui trebuie obis toasa zresit, sakmis gagzele bis toasa zresit, bevri, bevri, პირობა იყო, რომ ხელშეშლა ბუნებრივად ხდებოდა ქვეყანაში არეულობიდან გამომდინარე ეკონომიკური სიდუხჭირე. თურმანიძეებმა როგორ გაქაჩეს? თურმანიძეებმა მოახერხეს ის, ჯერ პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ გუში როდესაც ვამონტაჟებდი საქმიანების მიმართ ინტერესი ჩვენ ჟურნალისტებს ყოველთვის აქვს და როდესაც ვამონტაჟებს, სულ მეკითხები, ახლა ვიზე იქნება, ვინ იქნება გმირი? Da, ერთ-ერთი ჩვენი ჟურნალისტი, როცა გაიგო, რომ თურმანიძეებზე ვაკეთებდი, მითხრა ერთ-ერთმა, რომ იცი, მე ბავშვობაში დავიწვი, ძალიან პატარა რომ ვიყავი მდუღარეთი და სულ მესმოდა თურმანიძის მალამო და ამით მიმკურნალეს. ჩემი გადამრჩენელიაო, თქვა. Albat ramdeni istoria ikneba iam saukunebis ganmovshi, imito ro es saidulos da es malamo 10 saukunia sul mcire istoriulat rats nobilia rom arsebobs. Da es gvari arsebobs istoriashits. Rat sheekheba ganvitarebas. Sakme imashia rom turmanidzeebi mixtnen imas rom sakhlidan isini unda gamosuliqnen. Saqarmots unda sheeknat, saptia kokselebshits unda gadaenatsula da es ar unda qopiliqo uke sakhluri amali, kho? Da malamo. Amitomats sadgas 2000-ianebidan ma daiqes fikri იმაზე, რომ ეს ყოფილიყო საწარმო. სხვათა შორის მოხდა რამდენიმე შტოს გაერთიანება და ერთად დაიწყეს წარმოება. Მალამოსი მოხდა ისიც, რომ რამდენიმე
რამდენიმე შტოს იდენტური რეცეპტიც ჰქონდათ. Რამდენიმეს განსხვავებული ქონდა, აი ვისაც ერთიანი რეცეპტი ჰქონდა და ერთნაირი, მათ შეძლეს გაერთიანებაც. Საბოლოო ჯამში ისინი გაიყვნენ და დღეს ჩვენ კონკრეტულად თურმანიძე პლუსზე გვაქვს საუბარი და მათ მალამოზე. Ეს ზუსტად ის მალამოა, რაც აი ამ 10 საუკუნის განმავლობაში მზადდებოდა, ის ინგრედიენტებია ზუსტად, ის ბუნებრივი, რაც გამოიყენებოდა აი ამ წლების განმავლობაში. Საწარმო შეიქმნა 2014-ში უკვე პირველი ესე ვთქვა მალამო შეიფუთა და გამოუშვეს მათ და შევიდა დიდ ქსელებშიც. Ფოტოშორი შეძლეს ისიც რომ ახლა ნუ პრინციპში ასე დროს ყოველთვის ფიქრობ შეხვიდე იქ სადაც ყველაზე მეტად გიცნობენ და მათ აი ეს კვლევა რომ ჩაატარეს ნუ რუსეთი იყო ის ადგილი სადაც ბევრი ქართველი იყო და მათთვის თურმანიძე არ იქნებოდა უცხო სახელი შესაბამისად პირველი ესეთი პარტია რომელიც გავიდა საზღვრებს მიღმა არის ზუსტად რუსეთი და იქ რამდენიმე დიდ სააფთიაქო ქსელში თურმანიძის პლუსის მალამო იყიდება რომ არა აი ეს პანდემია და განსაკუთრებით უკრაინის კრიზისი ისინი უკვე უკრაინაშიც იქნებოდნენ შესული და შემდეგი სამიზნე, რომელსაც ისინი, რომელსაც ეს ფიქრობენ, ეს არის შუა აზიის ქვეყნები. სადაც გარკვეული ესე იგი სამუშაოები დაწყებული აქვთ. Მაგრამ დღესდღეობით დგება ერთი მომენტი, იმისათვის რომ ევროკავშირის ქვეყნებშიც გახვიდე, შენ სხვა სტანდარტები გჭირდება. ზუსტად ამ სტანდარტების წინაშე დგანან ახლა ისინი, თუმცა ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა ესეთი პატარა საწარმოებისათვის, იმიტომ რომ სერიოზულ ფინანსურ წყაროებს მოითხოვს. Აი ეს დილემა აქვთ ახლა მათ. იციან რომ გასაკეთებელია, მაგრამ ძალიან რთულია. შეიძლება გადარჩენა არ გადარჩენაზეც იყოს საუბარი. ხო, იმ მარტივი მიზეზის გამო რომ შეიძლება ვერ აითვისონ უბრალოდ, ხო, ეგ ბაზარი მას გულისხმობ, ამას გულისხმობ. შესაძლებელია, მაგრამ შესაძლებელია ეს იმხელა ფინანსურ წყაროს მოითხოვს და დაფინანსებას და ხო, რომ ეს წარმოუდგენელი იყოს მარტო ერთი ასეთი პატარა საწარმოსათვის. Რა ხდება ბრენდთან მიმართებაში? ხო არ ექვემდებარება ბრენდი რაიმე ტიპის დავას, ანუ აქ მშვიდობა, თურმანიძის მალამო? თურმანიძეებს ეს ყველაფერი ერთმანეთში აქვთ მოგვარებული. დალაგებული, ხო, გადასარევი. ეს ხო, ეს რაღაცა თემები, რომელიც იყო და ეს ბუნებრივიც იქნებოდა, ეხა ამ საუკუნეების განმავლობაში იმდენი შტო გაჩნდა. სხვათაშორის თავის დროზე ბუნებრივად დაუწყიათ მათ ეს ყველაფერი, იცით როგორ? ერთმანეთისთვის რომ ხელი არ შეეშალოთ, თურმანიძეები ბევრგან ცხოვრობენ, აჭარაშიც არიან, იმერეთშიც არიან, ქართლშიც არიან. ანუ ერთმანეთისთვის ხელი რომ არ შეეშალათ, ისინი გადიოდნენ, თქვა, თავიანთი კომფორტის ზონებიდან. თავიანთი აი რეგიონებიდან, სოფლებიდან, დასახლებებიდან, რომ აი ეს კონკურენცია უფრო სხვანაირი ყოფილიყო. დაეფარათ მეტი გეოგრაფია. დაეფარათ, ხო. ასე რომ ბევრია ესეთი ვინც ამბობს რომ მალამოს ამზადებს, ყველა არ არის ასეთი რა თქმა უნდა, მაგრამ არსებობენ, არსებობს თურმანიძეების ისეთი. Სულ რამდენი რეცეპტი იყო? Სულ რამდენი რეცეპტი ერთია როგორც ასეთი. ერთია. ანუ წაღან ახსენე რომ განსხვავებებიც იყო. ხო, მათ განსხვავებები ჰქონდა და ამიტომ. ანუ ვოლკიტა არის თუ არა ყალბი და ფეიკ თურმანიძეების პრობლემაც გააც. ამ თემაზე არ მისაუბრია. არ გისაუბრია? არ მისაუბრია, იმიტომ რომ ალბათ იმიტომ რომ უკვე სააფთიაქო ქსელში შევიდა და თქვა სხვა თურმანიძეებსაც აქვს წარმოება, ეს უკვე აძლევთ იმის საშუალებას რომ ეს არ იყოს ესე ფეიკი. თუმცა თავის დროზე ეს ყველაფერი სახლებში ხდებოდა, ხა მე ბავშვობაშიც მახსოვს ეს ყველაფერი. სახლში მზადდებოდა. სახლში მზადდებოდა, პაციენტი მიყავდათ იქ, ნახულობდა. სხვათვის ერთ-ერთი რაც ყველაზე მეტად ისეთია, ეს მათი დაუწერელი კანონიც არის. ხوارიან აი ექიმები, მკურნალები, რომლებიც ყველაფერს კიდებენ ხელს, ხო? მათ აქვთ ესეთ დაუწერელი კანონი. ის ვინც მათი პაციენტი არ არის, არასდროს არ ღებულობენ. ეს ტრადიციას გრძელდება. აქ ფული არ ფიგურირებს, არ არის მთავარი. ეს ყოფილა თურმე ადრეც და ასე გრძელდება დღესაც. ადამიანს აქვს დაამწრობა, ადამიანს აქვს რაღაცა ჩირქოვანი პრობლემები, ეს არის მათი პაციენტი. მაგრამ აი სხვა სახის რაღაცები ეს მათთვის მიუღებელია. დღესდღეობით არის ხუთი პროდუქტი, რომელსაც ისინი უშვებენ, მათ შორის არის საბავშვო პროდუქტიც და სულ ყველა არის ბუნებრივი და ნუ ეკო პროდუქტზე დამზადებული, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარია. გამოწვევებიც გავიგეთ და ამასაც გაუკლავდებიან, მე დარწმუნებული ვარ. უნარიანი და მშრომელი თურმანიძეები. დღევანდელი გმირი მე ამდენდას მახსოვს ზაზა თურმანიძეა. არა. არა? ზურაბ თურმანიძე. ზურაბ თურმანიძე, ბოდიშ ვიხდი. აი, მანანა მანჯგალაძეს საქმეანებს რო დაელოდებიან ისე, როგორც ოთარ სეფიაშვილის ილუზიონის ფილმის მოკითხვას ცდილობდნენ საბჭოთა საქართველოში, აი მაშინ ვიტყვი რომ მე ჩვენი ამბავი გამოვიდა. წარმატებები ზურაბ თურმანიძეს, წარმატებები თურმანიძეებს საბადროებით. ამ სახლში, სადაც ახლა ყველაზე უხუცესი საგვარეულო არქივს, ძველ ნივთებს და ქრონიკებში გაბნეულ გადმოცემებს აგროვებს, ზუსტად იციან, რა საქმიანობდნენ მათი წინაპრები 10 საუკუნის განმავლობაში. იმ დროიდან, როცა თურმანიძეების გვარი ისტორიულ წყაროებში პირველად მოიხსენიეს როგორც მკურნალის.
დაუწერელი კანონები და წესები დღემდე ძალაშია. Malamos pacientis nahvis gareshi aradaren. Puli ak mtavari arasdros ar iqo da malamosgan mouchenel jrilobas khils arasodes kidebden. Recepti mkholod zepirat gadaetsemodat. Mkurnalis khas mkholod mamakatsebi agzelebdnen. Katsidan katse rato kali gatkhovdeba skhvajishis gaxteba. Akadre rigi ezudan iqeboda. Akhlo malakia turmanidzis didi babui samushao inventari samuzeumo eksponatebi vita. Dro da dro misul jurnalistebs uchveneben. Și aici te vedeam, am acesxe, șua acesxe, babu acemis, babu acemis, inaprebi. Albat s-a dat și mașina cu ea. Buhar și șua acesxe. An, am as, da varhom, metona, caru, ce hlamas, rodin suer da varhom. An, da ari, ari, am as, joger, caheu, ba, romasas, marto, cesxli, da harșu, arunda, romasas, cirdeba, gure. Am ჭურჭელში მზადდებოდა საქართველოში და საქართველოს გარეთაც ყველაზე ცნობილი თურმანიძის მალამო, რომელმაც წლების წინ თურმანიძე პლიუსის სახელით სახლი და საწარმოსა და სააფთიაქო ქსელში გადაინაცვლა. Ეს გაკვეთილებული ფურცლები კი უამრავ მართალ და ლეგენდად ქცეულ ისტორიებს ინახავენ. Როგორ დააყენეს ფეხზე სასიკვდილოდ განწირული ჩეხი კალათბურთელი, მოარჩინეს დიდი თეატრის რეჟისორი პაკროვსკი, მსახიობი ლებედევი, როგორ ჩაიყვანეს ხაჩატურიანთან სამკურნალოდ ერევანში, როგორ წაიღეს პრეზიდენტ იუშენკოსთან მათი მალამო და უფრო შორეულ ისტორიებიდან კი როგორ განკურნა თურმანიძემ დაჭრილი ალექსანდრე ჭავჭავაძე. Ლეგენდად იმასაც ყვებიან, რომ როცა ყველა ექიმა უარი თქვა მკურნალობაზე, როგორ შეუნარჩუნა ფეხი საქართველოდან ჩაყვანილმა თურმანიძემ იტალიის ეროვნულ გმირს, ჯუზეპე გარიბალდის. კი, ის გარიბალდია ილიამ რო დაწერა, ღმერთო, ეს ხმატკბილი გამაგონე ჩემს მამულშიო. ახლა რომ ეს ეთქვა ილიას, რევოლუციონერობას დააბრალებდნენ. Იმის მიხედვით, რასთან ამახსენ საქმე, რომ შევხედა, მე ვიცი ამას რა ინგრედიენტი უნდა. Ეს არის ბალახეული თუ არის ფარმაცევტული. Amitom, umbralesoma, ehla, farmaceutulia. Racicșet, bevri arare, sunt hutavie, zavali. Martivze, martivze. Tasamza de belevat, martivze, martivze. Turmanizeb și dauze relicanonii, arazdrosam bobnen, malamarok, olișemzlia. Dar oca malakia turmanizeb, akševitroe bișemte, atesfasos de schrazat, șuna moscoșița iguana, clinica și paciente, ptașe iguanezda, birda birtkwa. Utramas movarcen, amas vermovarcen, amas movarcen, hidre stariko. Hamovite. Meore dges avamqopebis shekhovaze agar gaqven. Mi aziatskao profesora khatsim. Moskoviden khagaldi dabrunda. Samedicino sakmianobis upleba mistses. Malakiam kiam dokuments tavisi adgili miuchina. Es khagaldi momtseso da agdo bukhris tavze sheitelon es ertadgils. Turmanizeebi mkurnalebidan diplomirebuli ekhimebi gakhden. Tavidan amdeni patsienti shemqures protestis gznoba khonda. Geologiashi tsavida. Vereli biçi viqavida ç'elobebs da damtrobebs tashi siaruli merchivina. Ძველი დრო გაბახსენდა ეს. როდინდელი. ძველი, ძალ ძველი. Მაგრამ თურმანიძეობამ თავის იქნა და ბოლოს მაინც გახდა ექიმი. დღემდე პრაქტიკოსი ექიმია და იუნესკოს ხალხური მედიცინის კომისიის წევრი. დინასტია საგზელებს გიორგიც. ახლა ის უდგა სათავეში საწარმოს და თურმანიძე პლიუს. საწარმოს სახე ესე იგი 2000 წელს უკვე მანამდე ნახირავებში ქონდა ჩვენ ფართი. ვქირაობდით რა. Da, ik ketseboda da. Unko ro shevkhedet ro ekha raga khirashi unda gvekhada es tanxa, amitom banki sashvalebit chevidzinet mitsa 2003 tseli tsadi iqo. Da nelnela davitsqet es shenebloba da 2014-shi pirveli chamoskhma gaketsa unko chven satsarmoshi. Malamo mkholod chamoskhmis tekhnologia sheitsvala. Ყველა ინგრედიენტი უცვლელია და 10 საუკუნის წინანდელია. დღესაც იმას მკურნალობენ, რასაც ადრე. ჩვენთან რაც მოვიდა, იყო დამწრობა და იყო ჭირქოვანი ჭრილობები. ეს არის პირველი, მეორე, მესამე ხარისხის დამწრობები. ოღონდ ჭირდება მკურნალობა სწორი. ეს არის ნაწოლები, აი ძალიან ასე ვთქვათ, კარგ შედეგს იძლევა ნაწოლების მკურნალობის. ასევე ძალიან კარგი არის აი ბავშვები გამოყელვის დროს, როდესაც ან კუჭის მოქმედება აქვთ, ან შარდვა და გაწითლებული არის ეს მიმდებარე ტერიტორიები, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი არის აი მანდ სამკურნალოდ მაგისთვის. Როცა ბუნებრივ და ეკოპროდუქტებზე მოთხოვნა იზრდება, საწარმოსაწყობის შემდეგ ნომერ პირველი ამოცანა მისი სასრულს გარეთ გატანა. ადგილობრივი სააფთიაქო ქსელის გარდა უკვე შევიდა რუსეთის რამდენიმე დიდ სააფთიაქო ქსელშიც. Რომ არა პანდემია და უკრაინის კრიზისი მალამო აქაც იქნებოდა გაყიდვაში. მუშაობენ შუა აზიის ბაზარზეც, მაგრამ პატარა საწარმოს თავისი გამოწვევებიც აქვს. GMP სტანდარტი შემოდის ახლა, როგორც იცით ალბათ და აი ეს ცოტა ძალიან ჩვენთვის
ძნელად გადასაწყვეტია რა მიმართულებით წავალთ, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ უნდა დავეკვემდებაროთ თუ საბოლოოდ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. Ფინანსებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირის ამონება ეს GMP სტანდარტით საწარმოს მოწყობა. Ზურაბ თურმანიძეს ერთი საფირმო კითხვა აქვს. Რომელი გვარები გახსენდებათ, რომელიც კონკრეტულ პროდუქტს უკავშირდება, დროს და ეპოქას რომ გაუძლო. Შეიძლება სხვებიც არიან, მაგრამ პირველადაც თავში მოდის ეს ლაღიძე, სარაჯიშვილი, ასკურავა და რა თქმა უნდა თურმანიძეა. Nico Berzenishvili წერს, რომ თურმანს პარსულიდან კურნალს ნიშნავს და ასეც არის. Ეს გვარი 10 საუკუნეზე მეტია, როგორც წყაროები გვეუბნებიან, ამ საქმეს ემსახურება და საიდუმლოსაც ინახავს. Და ეს ის ამბავია, რომელსაც გაგრძელება კიდევ დიდხანს ექნება. Microsapinas organizația bis consolidarebuli finansuri angarishkebis mikhadvit 2021 წლის მეოთხე კვარტალში სექტორმა 97 მილიონ 825000 ლარის წმინდა მოგების დაასრულა. Ეს პერიოდი და რეზერვამდე წმინდა მოგებამ კი 108 მილიონ 425000 ლარს გადააჭარბა. Ანგარიშკების მიხედვით 2021 წლის მეოთხე კვარტლის მონაცემებით 1,694 მილიონი ლარი იყო სექტორის აქტივები, მთლიანი კაპიტალი კი 570 მილიონ 900000. Documentis mihatui torete zozdertic, ales meot hekwartal și Microsoft finanțează 100% și musavali, odhas odstaut hetez na hevarilari, odahlobit, saidens, fizicul pirebzegat semulis eshabitan, sectorma orasot homodstaati milion, vasamot de exuieta silari miro, dahlobit, iuridil pirebzegat semulis eshabitan, 100% și musavali, 2 milion na hevar laram de iro. Sangarișu period, ci pe Microsoft finanțează 100% și musavali, bititmis, ormuțte schram milion, larsutol de bodă, dahiden sa comisiu, de gaze ulimam sahurabitan, 50 მილიონ 639.641 ლარია. Ანგარიშის მიხედვით მეოთხე კვარტალში ბაზარზე 38 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებდა. 38-დან ერთ-ერთი შედეგებზე დეტალურად ვისაუბრებთ ახლა სტუმართან ერთად. მიხეილ ნონიკაშვილი, ევროკრედიტის აღმასრულებელი დირექტორია, საქმიანდილა სტუდიაში მოგესალმებით. Მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Შემოგვიდობით. 11 ფილიალი საქართველოს მასშტაბით. Ეს ზოგადად სექტორის შედეგები არის, რომელიც ბოლოს განაახლა ეროვნულმა ბანკმა. Თქვენს შემთხვევაში როგორი შედეგები ჰქონდათ მეოთხე კვარტალში და შესაბამისად წლის შედეგები როგორი იყო? Ზოგადად თქვენთან ვიყავი სტუმრად 6 თვის წინ, ასე ვთქვათ, პირველი ნახევარი შევაჯამეთ მასში. კი. Და მაშინაც წარმატებული იყო პირველი 6 და მეორეც, თუმცა რო შევადაროთ, აქტივობა ბევრად შედარებით ნაკლები იყო ვიდრე წინ გასულ წელს რა. Მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან წარმატებული წელი იყო ევროკრედიტისთვის. 53 მილიონიდან 57 მილიონამდე გავზარდეთ პორტფელი, რაც ჯამში მართლა უპრეცედენტო ზრდა იყო. 31%-იანი ზრდა ჰქონდა, როცა თვითონ სექტორი გაიზარდა 12%-ით, ანუ ჩვენ გავიზარდეთ 31%-ით. გარდა ამისა, რაც ერთ-ერთი კარგი კომპონენტი, რაც გავაუმჯობესე, ეს არის შესაძლო დანაკარგების რეზერვი შევამცირეთ დაახლოებით 12%-ით და პორტფელის ხარისხიც გავაუმჯობესეთ ამ კუთხით. Ну, ეგ ჩვენი წილი, ასე ვთქვათ, იმ 98 მილიონიან მოგებაში სულ 6 მილიონი არის. ამ კუთხითაც კომპანია მომგებიანი იყო. Ну, თუ შევადარებთ, რა თქმა უნდა, გასულ წელს, როცა ზარალი ვაჩვენეთ, რაღაც 300.000 ლარის ოდენობით. Ეს ინდუსტრია იყო გაჩერებული, ხო, მთლიანად ეს პერიოდია? Практикулат არა ყველა, მაგრამ აი უმეტესობა, მოკლედ 80%-მა უფრო კონსერვატულად მიუდგა რისკების ნაწილს და
garcuțuia 20 ton vest. Tempi da vagdet. Ho, tempi da vagdet. Magram sa ertu jamshi zan zarmatebuli tseli khonda qola kutkhit. Ris khartze mokhexta rom tkueni momgebianoba, tkueni shedegebi iqo upro uketesi vidre mtlian sektoris, anu ragatsebi khondat imaze uketesi vidre sva danarchen samshtroshis tkuens konkurentebs. Ai ar erti industriazec minda tkueni shefaseba mishi, movismino. Eurocredite შემდეგ გადავალ ინდუსტრიაზე. Ხო, მოკლედ ძალიან დიდი ძალისხმევა ჩავდეთ მარკეტინგის და ბრენდინგის კუთხით. Ძალიან აქტიურები ვიყავით თითქმის ყველა შესაძლო არხით, სადაც შეგვეძლო და ცნობადობაზეც საკმაოდ აქტიურად ვიმუშავეთ. Გარდა ამისა, დავხოცეთ პროდუქტი, სადაც გასული წლის იანვარში, ასე ვთქვათ, პირველად საქართველოს ბაზარზე გავაკეთეთ ონლაინ სესხი, ასე ვთქვათ, მოხმარება შეეძლო დისტანციურად ავტოსესხის აღება. Რაც იყო პირველი შემთხვევა, იმიტომ რომ ანუ განმეორებით სესხი არის საუბარი და არა პირველ სესხზე, იმიტომ რომ პირველ სესხზე ყოველთვის ჭირდება რაღაც ავტომობილის დათვალიერება, შეფასება და ასე შემდეგ. Და ამანაც შეუწყო ხელი და რაც არის მიკროსაფინანსოების ზოგადად უპირატესობა ყოველთვის ბანკებთან, ნაკლები ბიუროკრატია, გამარტივებული პროცედურები, სისტრაფე, ანუ ეს არის ძირითადი განაპირობებელი და აქ ხო ანუ მიკროსაფინანსოში მოდის ის მომხარებელი, რომელიც ძირითადად მაინც უფრო ნაკლებ შანსიანი, ასე თუ როგორ ხელმისაწვდომობა უფრო დაბალი აქვს ბანკებში ეს სესხი აიღოს და ამ ადამიანებს უნდათ, აი ჩვენ რაც აღმოვაჩინეთ სხვათა შორის, ეხა ამ ადამიანებს მათ ერთ მესამედს და კვლევაც გავაკეთეთ ამაზე, სურს უფრო მოკლევადიანი სესხები, ანუ მოკლევადიანი გადაწყვეტილებები სურს, რომ ნაღდი ფულის აი ეს მიმდინარე მოთხოვნილებები დაიკმაყოფილოს და მე რა რაღაც შემოსავლებს ელოდება და თქვენ ნახეთ კიდევაც ხო გზავნილების ანუ სწრაფი შედეგის მიღებაზე არის. კი კი, ანუ აქ უნდა რომ ძალიან აი მოკლევადიანად რაღაც 3 თვით, 6 თვით დაიკმაყოფილოს ეს მოთხოვნა და შემდეგ უკვე რაღაცა ანუ ჩვენ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი ვაქვს წინსრები დაფარვის სესხების. ამიტომ მათ უნდათ აი სწრაფად ეს მიემოცვა და ეს განპირობებულია ეს მოთხოვნაც, რაც ონლაინ სესხები გაუქმდა საერთოდ, ხო ეს კომპანიები აღარ არსებობს. ეს ხალხში ანუ ნაღდი ფულის მოთხოვნა კიდევ არსებობს, ხო? ანუ ბუნებრივია და ეხა უკვე გადმოერთვენ აი სხვადასხვა ჩვენ პროდუქტებზე, მაგალითად ავტოსესხზე. სადაც მორგება არსებული პროდუქტებზე და თქვენ რომ დაინახეთ ესეჭირება, მე თქვენ მოარგეთ შესაბამისად პროდუქტები. რაც შეიძლება ინდუსტრიას, აქაც ავტოსესხების მიმართულებით კონკურენცია ძალიან გაიზარდა, ანუ პრაქტიკულად ბანკების ნახევარმა უკვე ასე ვთქვათ, შექმნა მსგავსი პროდუქტები ავტოსესხების ბაზას გულისხმობს და კონკურენცია დღიდან დღემდე იზრდება, შემოვიდა ახალი სალიზინგო კომპანიებიც, მოკლედ გამომდინარე იქიდან, რომ რეგულაციების კუთხით, რაც გვაქვს ეროვნული ბანკის მხრიდან, ეს პრინციპში ერთადერთი პროდუქტი დარჩა, სადაც PTI ratio, რომელსაც ვეღოთ payment to income ratio, ას დაკმაყოფილება არ გიწევს, თუ დაკმაყოფილებები მხოლოდ გირაოს საგნის ღირებულება. ავტო. კი, ავტო შემთხვევაში, ამიტომ ინტერესი ფინანსური ორგანიზაციებისა აქაც მზარდი იყო და ამიტომ აქვე გადავალ ჩვენ ამაზე მომავალ მიზნებზე, გვინდა რომ ამ წელს ჩვენი ფოკუსი იყოს უფრო ბიზნეს ესხებზე და რომლის წილი რო ნახოთ საერთოდ შემცირდა მიკროსაფინანსოების მიერ ბიზნეს ესხების წილი. კი, წილი შემცირდა ზოგადად, განუ გაიზარდა სალომბარდოს ესხების წილი და სამოხმარო ესხების წილი. აგრო შემცირებულია თუ შევადარებთ ის პირველ ნახევარად. შემცირებას და იგაზდას. Ну, მიკროსაფინანსოები დაიწყოთ იქიდან, რომ უფრო ძვირიან რესურსი აქვს წნომა და აქედან გამომდინარე რისკებს უკვე უფრო მეტად მკაცრად აფასებენ, ამიტომ ცდილობენ ყოველთვის, რომ რაც უფრო მაღალ რისკიანი, ადრე რაზეც მივდიოდით მოკლედ პანდემიამდე, უფრო მაღალ რისკზე, ეხა აღარ წავიდეთ ასეთ რისკებზე და ამიტომ აქაც შემცირდა ამ ნაწილში. თუმცა, საერთო ჯამში რო ავიღოთ მიკროსაფინანსო სექტორი, რო ვთქვათ, ანუ ძალიან ვერ გაიზარდა, ამიტომ რაღაცა მილიარდ 200 მილიონი და სადაც მილიარდ 360-მდე გაიზარდა, ანუ 10-12%-იანის და არის ჯამში. მთლიან სექტორის წმინდა სესხებში, ამ მთლიან სესხებში ასე ვთქვათ. ამიტომ ზოგადად წარმატებული წელი შეიძლება ეწოდოს. მაგრამ აი სექტორებზე მინდა რომ უფრო დეტალურად კითხოთ, ახსენეთ რა მიმართულებით გაიზარდა, რა მეთქო დაიკლო დაახლოებით თქვენ შემთხვევაში პორტფელი წილობრივად როგორ ნაწილდება. დღეს რას უკავია ყველაზე დიდი მოცულობა და რასთან გაქვთ, ანუ კლებაც არის და თქო მნიშვნელოვანი კლებაც არის. თუ შეგვიძლია რომ უფრო მეტი რიცხვი გითხრათ ამ ყველაფერს. ან გამოწვევებს შორის რას გამოყოფთით მაინც, რომელიც მოყვება, ანუ ზდის მიუხედავად 2021 წლის ეს შედეგებისა.
6 milioane monagari are ciudi. Rătcoa unda are că italian cărgi monagari a pierdut cât amate bulțeli condă. Mai bine tot iaserom. Tirita de mai întâi produse am tutas, dar am tutas ara boluat escamolubași cu autoses. Anu schwa produse arconda arșeu deșeuri dit. Echa David scătu pro dachoit să dai gândar o răgătă pro tehnologie de gândiu bisebuli. Răgătă cipruli produse bisebu tavazut. Tamazu mușaut. Mat chori swaxeni kide vătru eșterti produse cu autoseschi. Online autoseschi. Echa gândă moglet. Business eschis, da, matchoris, uzdravi conebitu zumul opili, ceschis, sa se scho producte, viscam vitareba, da, ce ni concentrația am zis, am zis, ikneba, nu zirita, amor mi martule, baze mi duva, ce ni arward, se tot rogurt, clasic urat, hoila producte, se dat scho ikneba, magazin, da, gigme, da, unii lebi, anu. Andrei, sa opret, ce ni moclet, ari gigme, si da, i, anu, sa kma utul, ja, mă citam, trot zambeuri, se tot. Zalisc mevac cu irdeba, imisatul rom, dau hoicot, este producte, vigam din hectare, ragața regulație, și este doar ragața unui muargot, mere sistem, am asta, sa acum au didi drocai, vor omesat, și el va roara udob, didi gândul, dar ufam ale magram, sa am tu harot, uiteți, dinamic accent, e randa, șașan de lice, lista cu robi și de gatru, sa le spiro na hevari, și va geabet, am studiat, și te le smeur na hevari, țari hot sudi, ori te sus de orice, ram maludin ga, cu pazris, mătrono, bidan, gaum din arede, coins, kegmași, ahali producti, șetanis garda, rugorit, pe bitsiarulia, cels. Imponzerom, la sa covitan, dacă și ebit, sa scans hovul, gamut, sa vok, sa imartul, ebit, ide, siahle, bida, se șempe, ca nu, oila im care mi-a zgatul, se nebit, rad. Mai picior pro covidis, crede an aset cu gamotul eulies, tadzabulo bada este crevebi, dasul de bamsels, da camom dinari cei ni trevandelișe de gebidan, ucateșe de gismi vaxtev, timitor ambiție gaizar da, ca cei ni trevurs companii este, amazit zalian berus mușa obtru, ucateșe de gibo cei na toțios da orși, zogadat picior pro argit elik neva, i sever ogurt toțios da ertiano, Microsoft finanțo sectoristuis, activobat gaizar da, bune biruie, cu ca nașii de tu es picior pro arșeuș liscas covid situația u care omito, șesus tais virus, îți mă pe da, cu ala peria se tocat tau iscala poci. Chatgeba, si os daorși, anu mi-a velut de biro, sa mod cargi ce elic, neba, finanțul sectorul și machoris, choini, asupra tot microsa finanțul sectorului. Ce kidu și la din ahot? Eterit, sta imi se trom visa obrot, gamut o ebze industrie, stui som, pro metat de strapat, gamut în tardet, madluba Mihail Nunicașus, Eurocredit CEO, amasulebel director, stum robda, pida pe eterit, armata eu sus, mazda mizgunț. Madluba, stum robda, stui som, ramdele mi-a zucchi, le vom epohod zonda și nu cu etes, pșe ne gluba ganua de pit, premier ministri Sahal, inițiativa zonda visa obrot, reclami și amtec, dacă toți business asociații, sahmasulebel director, ne vecem internetat. Și ne vom băga noi debit, este premier ministrul Zahale inițiativa, atum se rogor stavat comistui stavat sus ministrul Bisez Gamut Stile. Irak le care bășunda cu iris de aset scășim, taurobis hotomis, ca hsnam de ahnișnerom. Sam și ne vom business, tauroba misem, garantire cu tacote, scoate sua sagero, infrastructură sa și ne bisatuis, tahas giga de ehtis gano debit. Hutie cu sicilis scanul obașim. Ras misem, snaharul din 8 miliardam de tahis economic, bisatuis amporbit sa șoleba, de rasargabili și izrebane hos girzo sectorma. Sacratul Business Association, Sahamastrol, director, e cuvântul tău, dar sunt master unde aveți obrot, am tăiat mazele, am mogă să mă bit. Madloba, am strupat, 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 Apat mohte bata aset schema scutauza. Sam și ambele sectori se trezesc ramdat ikneba es schema sa intereso da matui sa ciro. Pina se pismi în sebe. Madloba, modi gau cotori sa gitri. Ibat în zgan, pentru că cu it probleme romelice am industria zda în sector sa acusta, mi ore es concretul lui șeta ozeba. Es concretul lui șeta ozeba are pozitivul lui, într-o sam și ambele infrastructurile companiei, sam și ambele companiei, romele bis. Chartul iarian am sacmianobași, mat, brunul e pică, bună brunul e, ca aizer de bat, ahali s-a mușat adgile bișe ihneva, marti va tot rot cu adraze la paragiro, israt, pirobitat, un așine, sati corpusi, o tcelica ci, ce la paragotru, sati corpusi, tcelica nahevarși, așine, sogond, am o tcelica galambași,
ნელა მოხდეს ამის ეტაპობრივი გადახდა. Anu კომპანია სახელმწიფოს გარანტიით მას ბანკიდან კერძო ასე ვთქვათ სექტორიდან მოაქვს დაფინანსება და ბუნებრივია მერე უკვე ნელა იღებს დაფინანსებას სახელმწიფოსგან გასტუმრების სახით, ამ თანხის სახით და ის ისტუმრებს, ხო? Anu ამ კუთხით ლაპარაკიერო პრაქტიკულად ის სამუშაო ადგილები, რომლებიც ეტაპობრივად 4 წლის განმავლობაში შექმნილიყო, ის დამატებით ღირებულება, რომელიც 4 წლის განმავლობაში შექმნილიყო, ის ბრუნვები, რომელიც კომპანიებს ფულად ნაკადების სახით შექმნა 4 წლის განმავლობაში, შექმნა წელიწად ნახევარში, თამაში ბუნებრივია ცუდი არაფერი არ არის პირიქით მივესალმები და ამ კუთხით ძალიან საინტერესო და საჭირო ინიციატივაა, თუმცა ამავდროულად უნდა განვიხილოთ ის თემა, რასაც არნა თქვენ ახსენეთ. ეს ეხება არსებულ რა სიტუაცია ახლა ამ ინდუსტრიაში, იმიტომ რომ ამ კონტექსტის გარეშე მსგავსი ინიციატივების განხილვა იქნება ალბათ არასწორი. ამ სექტორს ძალიან დაარტყა კოვიდის გამო არსებულმა ინფლაციებმა. Თქვენ გახსოვთ რომ 2000 წელს თავი დარტყმა კომპანიებმა ლარის კურსის გაუფასურებით მიიღეს, მე სახელმწიფომ თქვა რომ 2020 წელს სადაც აპრილი იყო თქვა რომ თუკი თქვენ დაინახავთ რომ დანახარჯები სამშენებლო მასალაზე გეზრდებათ, მე 20%-ამდე დაგიკომპენსირებ ამ დანახარჯებს, მაგრამ ლაპარაკი იყო მხოლოდ სამშენებლო მასალაზე. იქ შეიქმნა, არ ვიცი, ბიუროკრატიული იყო, როგორი ტიპის პრობლემა იყო, მაგრამ ფაქტია, მოკლედ ასე ვთქვათ, მიზეზებზე ხარ ვარ წავიდეთ ღრმად, ფაქტია რომ ჯერჯერობით ერთი მაგალითიც არა გვაქვს. Процент სამშენებლო კომპანია მიუხედავად ამხელა თურთისა და ეს ჩვენ ყველანი კარგად ხედავთ რომ კომპანიებზე დიდი თურთია, მათ ეს კომპენსაცია მიიღეს. ესეთი ერთ შემთხვევაც არ აქვს. ეხლა მეორე საკითხი რა ხდება უკვე 21 წლიდან. თუ 20 წელს იყო მთავარი დრაივერი ეგრეთ წოდებული მამოძრავებელი აი ამ მასალის ფასების ინფლაციის იყო გაცვლითი კურსი, 21 წელს უკვე იწყება ის რაც მოხდა საერთაშორისო ბაზრებზე, ეს არის სამშენებლო მასალების ზრდა და ამასთან წაყვა უკვე სამუშაო ძალის ფასი. ანუ როცა იმ პროექტებზე, როდესაც საუბრობთ, რაც პრემიერმა თქვა, როგორი ტიპის პროექტები ეს არის, მაგალითად დევნილებისთვის სრულ ასე ვთქვათ, დასრულებული ბინების მშენებლობა. ეს არ არის პირობითად ბეტონის და არმატურის საკითხი მხოლოდ. აქ ეხება რემონტს, იმ ტიპის რემონტს, რომელსაც ადამიანმა მერე უკვე დასრულებულად უნდა იცხოვროს და ამ რემონტებში თქვენ კარგად ხვდებით, რომ სახლის აშენება პირობითად როჯდება $700, ამ $700-დან $250 ის რასაც ჩვენ შავკარკას ვეძახით და დანარჩენი აღირებულების 2/3 არის სწორედ მოპირკეთება და იმ მდგომარეობაში და კონდიციაში მოყვანა, როდესაც ადამიანმა ღირსეულად ნაიცხოვროს. აი ეს 2/3 მე რაც თქვი არის ძალიან გაზრდილი ღირებულება, არა მარტო სამშენებლო მასალების, არამედ მათ შორის იმ ხელობებზე, რასაც იტყვიან, პირობითად კაფელის გაკვრა და შემდეგ გაორმაგებულია ღირებულებები და ამის არ ნახვა კარგად და არ შეფასება იქნება არასწორი. ამიტომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ იგივე როცა იქნება კომუნიკაცია ეკონომიკის მინისტრთან, პრემიერ-მინისტრთან, ჩვენ მთავარი მიზანია სწორედ ეს, რომ კარგად დავინახოთ ეს პრობლემები სად არის, როგორ უმკურნალოთ და როგორ მივიყვანოთ კომპანიები აი ამ პროექტამდე, ისე რომ ეს კომპანიები ფიზიკურად არსებობდნენ. იმიტომ რომ თუ კომპანიამ დაიწყო პროექტი, სამწლიანი პროექტი პირობითად რაღაცა დევნილთა დასახლების შექმნაზე და აღმოჩნდა მეორე წელს, რომ ღირებულებები არის დაახლოებით 40-50% გაზრდილი და შესაბამისად ეს თანხა ვეღარ აკომპენსირებს იმ თუნდაც იმ სამშენებლო მასალის ღირებულებას, მე არ ვლაპარაკობ იქ სხვა ტიპის დანახარჯებზე. შესაბამისად რა უნდა ეს კომპანიამ, ხო? ან უნდა თქვას, რომ მე ვაცხადებ დეფოლტს და მაშინ ეს კომპანია უნდა შევიდეს ჩავსიაში და იქნება პრობლემა იქ დასაქმებულები ადამიანებს, იქ დასაქმებული ადამიანებისთვის, ან მეორე მხრივ წავიდეს თავი დაყიდოს სახლი კარი თავისი და მოიტანოს და ეს დაასრულოს. მე არ ამგონია რომ ეს იყოს სწორი გამოსავალი, უნდა ვიფიქროთ ერთად, სწორედ ისე წავიდეთ, რომ სწორად მოხდეს კომპენსირება იმ ზიანის, რომელიც მათ აი ამ ინფლაციის შედეგად მიადგათ. კომპენსირებასთან ერთად ჯერჯერობით დეტალები პრემიერს ამ ინიციატივაზე, არ ვიცით, რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, დღეს იქ იქნება ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრა ბიზნესის გარკვეული ნაწილისა. თუ ფიქრობთ, რომ ეს საკითხიც იქნება განხილული, ან თუ ფლობთ დამატებით კიდევ ამ პროექტთან დაკავშირებით, ამ გიგმასთან დაკავშირებით ინფორმაციას, აი ამ მოქმედების ვადები როგორი შეიძლება იყოს, კომპანიის კრიტერიუმები რა შეიძლება იყოს, ვინც ამ სქემით ის არ ამ საკითხებზე ცხადია დღეს იქნება საუბარი და დღეს კი არ იქნება საუბარი, დღეს დაიწყება ამაზე საუბარი.
გამომდინარე იქიდან, რომ რა ძალიან ბევრი თემაა. მათ შორის ალბათ კომერციული ბანკებსაც საინტერესოა ეს თემა, გამომდინარე იქიდან, რომ მათ ნახოთ რამდენად ადეკვატურია მათი ლარში არსებული რესურსები იმისა, რაც დამატებით შეიძლება ამ შემთხვევაში აი ამ პროექტს დაჭირდეს. საპროცენტო განაკვეთები ხო, ეს ყველაფერი დაკავშირებულია რეფინანსირებულის განაკვეთთან, რომელიც ძალიან მაღალია დღეს და ეს სახელმწიფოსთვის EAP პროექტი არ იქნება, იმიტომ რომ 15%-იანი ასე ვთქვათ, რო თქვა წლიური 60 წელიწადში ფაქტურად 50-60% უხეშად რო თქვათ იქნება ზემოდან კიდე დასამატებელი იმაზე, რასაც ეს კომპანიები წარმოიღებენ კომერციული ბანკებიდან. კრიტერიუმები კომპანიების შერჩევის ყველა შეიძლება მონაწილეობა თუ იქნება რაღაცა წინასწარი პრეკვალიფიკაცია და ამ ძალიან ბევრი თემაა, ამაზე ალბათ დიალოგი იქნება, მათ შორის კომერციული ბანკების ჩართულობით და მიზანი არის ალბათ სწორია, მართალს ამბობთ, რომ იყოს მეტი სიცხადე პროექტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ სიცხადის გარეშე კონკურენციას ვერ გავძლებთ. მიზანი ერთ-ერთი არის სწორედ, რომ ძალიან, როგორც პრემიერმა განაცხადა, რომ ძალიან ბევრი ახალი მოთამაშე შემოვიდეს სექტორში და ინდუსტრიაში, მაგრამ ეს ახალი მოთამაშე ვერ შემოვა თუ არ იქნება მეტი გარკვეულობა და სიცხადე ამ პროექტთან დაკავშირებით. და იმედი გვაქვს, რომ და სხვა შორის იმედი გვაქვს, რომ დღევანდელი დიალოგის დასაწყისი არის სწორი გზა და იმედი გვაქვს, რომ ეს გაგრძელდება, რატო? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში კითხვები, რომელიც ადამიანებს უჩნდება და ეს ვინ არიან ეს ადამიანები, ესენი არიან ეს ადამიანები, რომელიც უშუალოდ ყოველდღიურ რეჟიმში აი ამ კონკრეტულ საქმიანობაში არიან ჩართული, ნიშნავს, რომ მათ გაცილებით მეტი იციან, ვიდრე რომელიმე დაუშვათ დეპარტამენტის ხელმძღვანელმა იგივე ეკონომიკის სამინისტროში. ამ თემასთან დაკავშირებით. ამიტომ მათგან წამოსული კითხვები იქნება ორ მხრივაც საინტერესო და სასარგებლო მეორე მხარისთვის, რომ მეტი სიცხადე იყოს და მე არ აღმოჩნდეს მე არ გაჩნდეს ისეთი კითხვის ნიშნები, როგორც დაუშვათ 619 დადგენილებაზე იყო, რომელიც პრაქტიკულად ვერ შესრულდა. აი ეს კრიტერიუმები ალბათ საფრთხე იქნება მეორე მიმართულებითაც თქვენს ახსენეთ და პრინციპში ამაზეც იყო ძალიან ცოტა საუბარი, რომ ახალი მოთამაშეები უნდა შემოვიდნენ, მაგრამ ახალი მოთამაშეები ხა რომ შევხედოთ ამ ყველაფერს სახელმწიფოს მხრიდან, გადასახადების გადამხდელების მხრიდან, გადასახადის გადამხდელმა რა ვის უნდა ანდოს? ვისი დღეს უკვე გამომუშავებული და მომავალში გადახდილი გადასახადები, ანუ რა ტიპის კომპანიას უნდა ანდოს? და მეორეს მხრივ თუ კი მხოლოდ გამოცდილ და მსხვილ კომპანიებს ექნებათ ამ შეთავაზების სარგებლობის საშუალება, მაშინ რამდენად სამართლიანი შეიძლება იყოს ან იმ მიზნამდე მისასრული, რომელიც გულისხმობს ახალი კომპანიების გაჩენას და თქვათ ახალი. აი კითხვა, ანი თემა უყურე როგორია, ხა ჩვენ თვარიდან ხალს ვერ ჩამოვიყვანთ, ხო, და მარსიდან ვერ ჩამოვიყვანთ. აქ ლაპარაკი არის, ვისაც ამ ინდუსტრიასთან შეხება და შეხებლობა აქვს, იმ ადამიანების შეიძლება ესენი არიან კომპანიები, რომლებიც შეიძლება დღეს დეველოპმენტში არიან, მაგრამ არა სახელმწიფო შეზღუდვებში არ მონაწილეობენ და ისინი იმათ დაინტერესოს და გადმოვიდნენ. ამაზე ალაპარაკით, ორი ახალი მოთამაშეები აქ ფიზიკურად ვერ შემოვლენ, გამდინარე იქიდან, რომ ელემენტარულად როგორ შენება სახელი და როგორ თუ ახალი მოთამაშე ხარ, შეიძლება შენს მიერ დაგეგმილი პროექტი იმდენად არაჯანსაღი და არასწორი იყოს, რომ დანახარჯმა გონიურულას თქვა საზღვრებს გადააჭარბოს. ამიტომ აქ უნდა იყვნენ ის მოთამაშეები ცხადი, რომლებსაც გამოცდილება აქვთ, რომლებმაც იციან დანახარჯების სწორი მართვა, პროექტების სწორი მართვა და შესაბამისად, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ წინასწარ ამ კვალიფიკაციის იქნება თუ არა, ალბათ უნდა თქვათ ესეც, რომ რაღაცა კომპანიას გამოცდილება უნდა ქონდეს, ხო? არ შეიძლება მე დღეს დავაბუზნო კომპანია, რომელსაც არც დაკავშირებული კომპანია და არაფერი, არც მენეჯმენტში გამოცდილი ამ მსგავსი გამოცდილების მქონე ადამიანები არ არიან და ეს ადამიანები შემოვიდნენ. ალბათ ეს არ იქნება სწორი, იმიტომ რომ შეიძლება ამან გარკვეულწილად პრობლემები შექმნას უკვე მე იმპლემენტაციის ეტაპზე. თუმცა მათ შეუძლიათ შემოვიდნენ ამ ტიპის კომპანიებმა, თქვან, რომ მე ამას ავაშენებ 15-20% დიაფად, ხდება ესეც სახელმწიფო შესყიდვებში და მე საღაჩუაში ჩერდება ეს ყველაფერი და მე სახელმწიფოს ორმაგი უჭდება. ამიტომ ესეთი ტიპის პრეკვალიფიკაცია მაინც აუცილებელი იქნება. შეიძლება ბიზნესისთვის ერთი მხრივ იყოს აპრიორი საინტერესო, მეორეს ნაწილში იყოს საინტერესო, მაგრამ განსახილველი, მაგრამ გადასახადის გადახდომა უნდა იცოდეს ალბათ, რაში ხარჯავს და ვის აძლევს იმ კონკრეტულ თანხას და შემდეგ რა სარგებელს მიიღებს აქ. უნებრივია გადასახადის გადახდომა უნდა იცოდეს ეგრეთ წოდებული ხარჯსარგებლიანობის საკითხი, ანუ შეიძლება ეს რაღაც არ იყოს EAP, ვიღაცა უფრო EAP-ს თავაზობდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეფექტიანობა ამ პირველ შემთხვევაში იყოს უფრო მაღალი ვიდრე მეორე შემთხვევაში. ესეც გასათვლელი ხარისხი, ეფექტიანობა და ამ შემდეგ ეს საკითხებია, რომელიც ალბათ ასევე ყურადღებას უნდა აქცევდეს სიმსხვრევის საკითხებს. კიდევ შეხვედრაზე საუბარს, რომელიც ეკონომიკის ახალ მინისტრთან იქნება ბიზნესთან.
ძირთად საკითხი ალბათ ბუნებრივია განსახილოთ ეს პროექტი იქნება, მაგრამ ეს ძველი პრობლემები ყველა ვარიანტში წამოვა, იმიტომ რომ მოდიან ის კომპანიები, რომლებსაც ეს ყველას აწუხებს და ბუნებრივია ჩვენ ვიცით ეს პრობლემა, ჩვენ ბოლო რამოდენიმე თვეა მათთან ერთად მუშაობ და ხედავთ ეს ტკივილი და ეს პრობლემა. აი ეს არის პრობლემური ამ ინსტიტუციონალური პრობლემა. ინფრასტრუქტურის სამინისტრო არ არის პოლიტიკის დამგეგმავე, ეს არის განმახორციელებელი დამკვეთი. ჩვეულებრივ დამკვეთია, რომელიც კონკრეტულ პროექტზე სერვის ყიდულობს, მომსახურებას ყიდულობს კონკრეტული, ასე ვთქვათ, და ის არის, მაგრამ ეს არ არის პასუხისგებელი პოლიტიკაზე. აი რა პოლიტიკა იქნება? როგორი ტიპის შესყიდვები განხორციელდება? ეს არის ეკონომიკის სამინისტროს საკითხები და აქამდე შედარებით პასიური იყო ეკონომიკის სამინისტრო. დღევანდელი შეხვედრა და ბუნებრივი ეს დიალოგის დაწყება, ამ ტიპის დიალოგის დაწყება არის კარგი საფუძველი, რომ ეკონომიკის სამინისტროს როლი, როგორც ამ სექტორში, სამშენებლო სექტორში პოლიტიკის გამსაზღვრელი, ცოტა გაიზარდოს და შესაბამისად კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე ერთად ვიმუშაოთ. ნახოთ, დავალოდებით, როგორი იქნება ეს შეხვედრა და მისი შედეგები. ნებისმიერ შემთხვევაში ამ საკითხზე მსჯელობა რომ იწყება, ჩვენთვისაც საინტერესო არის და საინტერესო იქნება ის კრიტერიუმები, რის მიხედვითაც დაიწყება მისი ამუშავება. მადლობა ლევან ვებხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, გვსტუმრობდა საქმიანთილას ეთერში. რიტეილ სექტორის გამოწვევებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი რამდენიმე წუთში. თათია ჩაფიჩაძე უპასპენსადებს მირანდა მაჯგალაძეს, რიტეილ ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარეს. ტაბორის მთაზე სასტუმრო პარაგრაფ ტაბორისა და გოლფ კლუბის გახსნა 2023 წლის შემოდგომისთვის იგეგმება. როგორც BMG-ის ბიძინა ივანიშვილის ტურიზმის განვითარების ფონდში განუცხადეს, სასტუმრო კომპლექსის გახსნა 2022 წლისთვის იგეგმებოდა, თუმცა პროცესს ხელი პანდემიამ შეუშალა. ფონდის ინფორმაციით აღნიშნული პროექტის ინვესტიციის მოცულობა 128 მილიონ დოლარს შეადგენს. ტაბორის მთაზე სასტუმროსა და გოლფ კლუბის პროექტის განხორციელება 2018 წელს დაიწყო და მისი დასრულება თავდაპირველად 2021 წლისთვის იგეგმებოდა. 402000 კვადრატული მეტრი რეკრეაციული სივრცე, ლანდშაფტთან შერწყმულ გოლფის მოედანს, ხელოვნურ ტბას და ჩოგბურთის კორტებს მოიცავს. პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს 177 ნომრიანი სასტუმროს მშენებლობაც, სადაც საცურაო აუზი, სპა-ცენტრი, სავარჯიშო დარბაზი, რესტორანი და სხვა ინფრასტრუქტურა განთავსდება. ზეკარის წყაროები ბაზარზე ბრუნდება. კომპანიის დამფუძნებლის ინფორმაციით შეჩერებულ წარმოებას მიმდინარე თვის ბოლოდან აღადგენენ. პავლე მსხვილიძის ინფორმაციით კომპანიამ წარმოება პანდემიის პერიოდში ფინანსური პრობლემების გამო შეაჩერა. ამ დროისთვის პარტნიორი მოიძიეს, რომლის დახმარებითაც ზეკარის წყაროები როგორც ადგილობრივ, ისე საექსპორტო ბაზრებზე დაბრუნება შეძლებს. აღსანიშნავია, რომ კომპანია ბაღდადში 2014 წელს 458000 დოლარის მოცულობის ინვესტიციით დაფუძნდა. კომპანიის თვიური წარმადობა მილიონი ბოთლი იყო, საიდანაც ჩინეთში, უკრაინასა და რუსეთში ექსპორტზე თვეში 250000 ბოთლი გადიოდა. მიმდინარე წელს კატევე ჯგუფი საექსპორტო ბაზრების გაფართოებას გეგმავს, რა მიზნითაც კომპანიას მოლაპარაკებები უკვე დაწყებული აქვს ნიდერლანდებთან და დუბაისთან. როგორც კახურ ტრადიციულ მეღვინეობაში აცხადებენ, 2021 წელს მათ მიერ წარმოებული ალკოჰოლური სასმელის 80% სწორედ ექსპორტზე გავიდა. ამჟამად კატევე ჯგუფის პროდუქცია 25-ზე მეტ ქვეყანაში, მათ შორის ევროპის, აზიისა და ამერიკის ბაზრებზე იყიდება. კომპანია დღეს მდგომარეობით 90-მდე დასახელების ალკოჰოლურ სასმელს აწარმოებს. ლურჯი მოცვის მწარმოებელი კომპანია ლურჯიველი სათბურის მაღალი გვირაბების პროექტის განხორციელებას იწყებს. ინვესტიციის მოცულობა 1.6 მილიონი ლარია. ახალი პროექტი 5 ჰექტარ ფართობზე მაღალი გვირაბების მოწყობას ითვალისწინებს, რაც სასურველი ტემპერატურული სხვაობის შენარჩუნების, ჭარბი ტენისა და ქარისგან მცენარეების დაცვის შესაძლებლობას იძლევა. პროექტის განხორციელებით კომპანია მომდევნო წლებში მოსავლის რეალიზების 200-250 ტონამდე გაზრდას ელის. კომპანია წლიურად 100-150 ტონა ლურჯი მოცვის რეალიზაციას ადგილობრივ და საექსპორტო ბაზრებზე ახორციელებს და სეზონურად 200-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს. კომპანიამ საქართველოს ბანკის დახმარებით 2019 წელს 3 მილიონი ლარის ინვესტიციით ბაღების გაშენება, მათი მოდერნიზება და სწრაფი გაციების სამაციურო მეურნეობის მოწყობა შეძლო.
Bazarze ახალი ბრენდი Truffle Monarch King გამოჩნდა, რომელიც საქართველოში მოპოვებული ტრუფელის ალკოჰოლურ სასმელს აწარმოებს. Სასმელს 40 გრადუსიანი ალკოჰოლის, ხოლო ტრუფელის 20%-იანი შემცველობა აქვს. Startup-მა საწყის ეტაპზე 250 ბოთლის სასმელი დაამზადა, რომელთა რეალიზაციაც ჯერჯერობით ონლაინ არხების საშუალებით ხდება. Სასმელის ფასი ლარში $80 ეკვივალენტია. Როგორც BMG-ს ბრენდის დამფუძნებელმა თამაზ მაისურაძემ განუცხადა, სარეალიზაციო არხების გაჩენის მიზნით მოლაპარაკებებს ჰორეკა სექტორთან აწარმოებენ. Ამასთან განიხილება პროდუქტის რამდენიმე მაღაზიაში შეტანაც. Მისივე თქმით, პროდუქტი ძირითადად უცხოური ბაზრებისთვისაა განკუთვნილი და სამომავლოდ მისი გაყიდვა იტალიაში, საფრანგეთში და გერმანიაში იგეგმება. Ecosopeli Treshi, mim din arețlis mai și restornis Garsnas Gekmaus, როგორც companiei directorii BMG Stanagnișnaus, restornis Garda Ecosopel Stasasonebeli Sifcebi, dat turistul Iturevi da imateba. Misivet Kmit sezon ze dahlobit, uția Damianis da sakmeba cikneba șesat lebeli. Ecosopeli Treshi, sopel Gurgenia și Lagodehis dațul teritoria zem de bareops. Turistul obiecti at coteci saertianeb sadat ciamși, uțdatia Damianis gantau seba șesat lebeli. Ecosopel map irvalist umrabis mireba urieta suțdertitlis octo. Ომბერში დაიწყო. Აღსანიშნავია, რომ ეკოსოფელი ტყეში აწარმოებს საქართველოში მხარდაჭერითა და TBC ბანკის დახმარებით განხორციელდა. Პროექტის ჯამურმა ინვესტიციამ 365.000 ლარი შეადგინა. Altersoxi მიმდინარე წელს ექსპორტის გაფართოებას და სიცილიის ბაზარზე გააქტიურებას გეგმავს. კომპანიამ 2022 წლის დასაწყისში ექსპორტი სიცილიის სამ ქალაქში, პალერმოში, ჩეფალუსა და მონრეალში დაიწყო და აღნიშნულ რეგიონში 5 მაღაზიაში იყო წარმოდგენილი. Მაღალი მოთხოვნის გამო კი ახლა წინდებს რამდენიმე ათეულ ობიექტში შეიტანენ. Როგორც BMG-ს კომპანიის თანადამფუძნებელმა რეზო ბესელაშვილმა განუცხადა, სიცილიაში როგორც არსებული დიზაინები, ასევე ექსკლუზიურად ამ ბაზრისთვის შექმნილი წინდები გაიგზავნება. Ნავია რომ ქართული წინდები ათ ქვეყანაში, მათ შორის გერმანიაში, საფრანგეთში, აშშ-ში, სომხეთსა და კვიპროსში იყიდება. საქართველოს ფარგლებს გარეთ ალტერსოფსის წინდების ფასი 6-10 ევროს ფარგლებში მერყეობს. Გადაცემის წარმოდგენია კწანისი რესორტ რეზიდენსი. Resortis tipis საცხოვრებელი კომპლექსი, ეკოლოგიურად სუფთა უბანში. Ისუნთქე, იცხოვრე და ისვენი. Საქმიანი დილის გენერალური სპონსორია RMG. ძლიერი კომპანია, ძლიერი საქართველოსთვის. გადაცემის სპონსორია სამშენებლო და სარემონტო მასალების კომპანია Nova. თბილისში, ბათუმში და უკვე ქუთაისში. Საქმიანი დილის სპონსორია ბიბილიზინგი, სალიზინგო პროდუქტების მრავალფეროვანი არჩევანი. ბიბილიზინგი, განვითარების შესაძლებლობა. გადაცემის სპონსორია Nexia TA, 2021 წლის ქსელის. Nexia International-ის წარმომადგენელი საქართველოში. Nexia TA, გლობალური გამოცდილება ლოკალური შედეგებისთვის. Dilam შვიდობისა 17 თებერვლის ხუთშაბათის საქმიან დილას ვაგრძელებს სტუდიაში თქვენთვის მუშაობას თეთია ჩაფიჩაძე იწყებს. Retail sector-ში აცხადებენ, რომ უკანასკნელი 2 წელი და პანდემიური პერიოდი კერძო ბიზნესისთვის და retail-ისთვის განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა. Გარდა პანდემიური რეგულაციებისა, 2021-22 წლები საკანონმდებლო რეფორმებით დატვირთულიც იყო და ინერგა ახალი რეგულაციები, როგორც შრომის უსაფრთხოების სფეროში, ასევე სურსათის უვნებლობის კუთხით. მნიშვნელოვნად გაიზარდა კომუნალური გადასახადებიც, ამას დამატებით COVID რეგულაციებიდან გამომდინარე სხვადასხვა ტიპის ხუთობი და კადრების დეფიციტი, რამაც ჯამში retail სექტორში ხარჯების ზრდა გამოიწვია. Retail ასოციაციის თავმჯდომარე მირანდა მანჯგალაძე გვეტყვის უფრო მეტს, რომელიც სტუდიაში გვერდდება. დილომშვიდობისა მირანდა, მადლობა თქვენი დროისთვის. რა არის უშუალოდ როცა საუბრობთ განსაკუთრებულ გამოწვევებზე და რთულ პერიოდზე, რას გვდისხმობთ ამ შემთხვევაში, რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რის გამოც ხარჯების ზრდა გამოიწვია სექტორში? იცით რა არის, COVID-ი ზოგადად ყველასთვის ძალიან რთულია და თუნდაც აი დღეს როგორც ვარ სტუდიაში ხო, ანუ რაღაც გარკვეულწილად ყველას შეეხო, ყველას შიში გაუჩინა, რა თქმა უნდა, და რეალურად ეს აი ისახება როგორც მომხმარებელზე, ასევე ეხა ისახება თვითონ ბიზნეს პროცესებზე შიგნით, რა თქმა უნდა. ბოლო 2 წელია, რა თქმა უნდა, ანომალიაა და არ არის ისე პროცესები დალაგებული, როგორც რეალურად საჭიროა და როგორც ბიზნესი მუშაობს ჩვეულებრივ რეჟიმში. ეხა რაც შეეხება ამ COVID-ის მთავარი გამოწვევა დღეისდღეობით არის უკადრობა და კადრების დეფიციტი. ალბათ როგორც მომხმარებელი თქვენს და ნებისმიერ ჩვენი მაყურებელი, როდესაც შედის ჩვენს მაღაზიებში,
realurat mat xtebat sakatro depiziti. Xo anu arari salarustan molare, ganitstis magaziebi kadrebis depizit. Ez gamozouli ekhla avadobizgan bunebrevia. Imtro zalian beuri avadari, chveni tanemshomeli, amas emateba is rom ratkmaunda is avadobebi erti rom depiziti tsos magaziebshi, meore ratkmaunda biuletenebis mkhriv anu kharjia kompaniistvis da es sakmaud dit kharjebtan gavdivart uko rodesats amdeni tanemshomlebi da ushvat tanemshomlisvis sabiletino kharji gvakasanas gaurebeli matchoris depizitia magaziebshi da procesebi ar aris ise danergili da bunebrevia i rogorc chveni mtavari zala tanemshomeli დღესდღეობით გამოსული ყავს ამ კოვიდ სიტუაციიდან გამომდინარე და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულად აისახება ჩვენი ბიზნესის პროცესზე. Რა შეეხება მეორე საკითხს, დაგითანხმებით, ძალიან ბევრი რეგულაცია ამოქმედდა და თუნდაც ამ პირველ პრობლემას რო დაუკავშირდეთ, არის მაგალითად შრომის კანონმდებლობა, რომელიც გამკაცრდა და პირობითად არ აძლევს საშუალებას, რომ თუ სურვილი აქვს თანამშრომელს მაგალითად ორი დღე იმუშაოს, ორი დღე დაისვენოს, მას ამის აღსრულების უფლება არ აქვს, რატომ? იმიტომ რომ კანონი გრძალავს და ცვლებს შორის მას 12 საათიანი დასვენება აუცილებლად უნდა ქონდეს. Რეალურად კომპანიები ამას იცავენ, მაგრამ არსებობს თანამშრომლის სურვილი, რომელიც უგულებელ ყოფილია, იმიტომ რომ ჩვენ კანონის ფარგლებში ამის შესაძლებლობა არ გვაქვს. Ან შეიძლება თანამშრომელი თანახმა იყოს იმუშაოს ორი დღე დაისვენოს, მაგრამ ჩვენ ვერ ვასრულებ და ვერ ვაძლევთ ამის საშუალებას, რადგან კანონი კრძალავს. Ამ კანონს ზოგადად ბევრი ბიუროკრატიული საკითხები ახლავს თან და ჯერჯერობით არ მომხდარა არანაირი ცვლილება და ჩვენ ძალიან პროაქტიულად ვიმუშავებთ, რომ ეს ბიუროკრატია მოვაცოლოთ, რაც გარკვეულწილად ასევე გაზრილ ხარჯებთან ხარჯებთან მივყავართ ამას ყველაფერს, ხო? Აი, რეალურად ეს არის პრობლემები, რაც საკადრო დეფიციტთან, კოვიდთან და ზოგადად ამ საკითხთან ტრიალებს, რაც ჩვენთვისაც შრომის კანონის ფარგლებში ხელშემშლელია, ვინაიდან უგულებელ ყოფილია თვითონ და უშუალოდ თანამშრომლის სურვილი იმუშაოს და ჩვენ შეგვეწყოს ხელი, რომ კადრი ყავდეს საკითხს. Რაც ამბობთ ჯამში მომსახურების ხარისხზეც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს. Რა თქმა უნდა, რიგების და თქვათ რაღაცა არის. Რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში შემდეგ თუ ანუ არსებობს თუ არა მოთხოვნა დასაქმებ ის კუთხე, თუ თქვათ პრობლემა ისიც, რომ ვერ შეულობთ კადრებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სექტორი ამაზეც საუბრობს. Ეს არის თქვენი გადაწყვეტილება, რომ ამ რაოდენობის კადრებმა იმუშაოს ის, რომ თქვათ მეტი რესურსი არ გაქვთ ფინანსური ანაზღაურების თვალსაზრისით, თუ ვერ შეულობთ ბაზარზე იმ რაოდენობის კადრს, რომელიც დღესდღეობით კოვიდიდან გამომდინარე ავადობის გათვალისწინებით საჭიროა ქსელებში, რომ ზოგადად აი საშუალოდ რო ვილაპარაკოთ, ალბათ 30%-იანი დეფიციტი მაინც არის დამფიცებულ სასტარტო ერთეულებთან მიმართებაში. ანუ 30% ისედაც გაკლია და 70 რომელიც ყავს შეიძლება იყოს ავად და იყოს ბიულეტენზე. Თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, ეს რამდენად დიდი დარტყმაა ბიზნესისთვის. Რა თქმა უნდა, ჩვენი სექტორისთვის პრობლემაა კადრები და ჩვენ მუდმივად განვიცდით საკადრო დეფიციტს და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა გარკვეულწილად კიდე კოვიდი რო ემატება, რა თქმა უნდა კიდე უფრო მეტად ართულებს ამ საკითხს და ამ ყოფას. Რა შეეხება თვითონ აი კოვიდ სიტუაციასაც პირობითად და არსებულ მდგომარეობას ძალიან ბევრთან არის ეს გამოწვევებზე, რადგანაც საუბრობთ დღეს, ყაჩაღობები და ქურდობები, განსაკუთრებით ორგანიზებული არასრულწლოვანი ბავშვების მიერ ჩადენილი ყაჩაღობები, რომლებიც არის გამოუძიებელი, რომელსაც უკვე ძალიან სერიოზული სახე ეძლევა წლებია და ხუმრობითაც ამბობენ ჩვენი ქსელის წარმომადგენლები, რომ უკვე გამოვზარდეთო, რატომ? იმიტომ რომ ისინი ორგანიზებულად პირობითად აი ზუსტად ამ საკადრო დეფიციტის გამო შედიან მაღაზიაში, დაინახავენ ერთ ან ორ თანამშრომელს, შედის 3-4 არასრულწლოვანი მცირეწლოვანი ბავშვი, ღამის საათი იქნება თუ დღის საათი, ჩადის გარკვეულ ქურდობას, პირობითად იქნება ეს პროდუქტის მოპარვა თუ ასე შემდეგ და გადის. რა თქმა უნდა, ეს კომპანიისთვის არის დანაკლისი. ამაზე თუნდაც აღვზრდა საქმე, ძალიან ნელი ტემპით მიმდინარეობს ამ საქმის გამოძიება და იქედან ამოღებული ეს რესურსი რამდენად აქვს სექტორს ან რა მიმართულება შეიძლება რომ ყველაფერს ებრძოლოთ და ტენდენცია ახსენეთ რომ ზარდიო შეგვიძლია რა მონაცემების მოყვანა რამდენით ისრდება ეს ყოველწლიურად. Იცით რა, ესე მონაცემების მოყვანა არ შემიძლია და არსებობს რა თქმა უნდა აღძრული საქმების რაოდენობა რეალურად და რომ ტენდენცია მზარდია კოვიდის სიტუაციაში მაღაზიის გატეხვებიდან გამომდინარე და ეს პრობლემა არის არა მხოლოდ კერძო თბილისში, პირობითად ეს აწუხებს მთელ საქართველოს და რეალურად ქსელის წევრებს ჩვენ მიუმართეთ და იმედი გვაქვს რომ ამ კუთხითაც ძალიან პროაქტიულად იმუშავებს ჩვენთან ბიზნეს ომბუდსმენის ოფისი და გუშვა მდგომლებს შესაბამის სამსახურებთან, რომ რეალურად მოხდეს რაღაც ჩარჩოში ამ არასრულწლოვნების, რომელსაც სახელმწიფოს ძალიან ულმობიერი დამოკიდებულება აქვს, მე მესმის, რატომაც შეიძლება იყოს ულმობიერი დამოკიდებულება არასრულწლოვნების მიმართ, თუმცა როდესაც ესკალაცია აქვს ძალიან დიდი ამ არასრულწლოვნების ორგანიზებულ ქურდობებს, რომელიც შეიძლება გადაიზარდოს კრიმინალში, თუნდაც ამ არასრულწლოვნების ბაზიდან, ხო, რეალურად ვფიქრობ, რომ საჭიროებს ისე
მიზანია რეაგირებას და რაღაც რეგულაციაში მოქცევას, რომ არ გადაეზარდოს საზოგადოებას ეს რეალურად დიდ პრობლემაში. Მე ვფიქრობ, რომ ეს ისედაც დიდი პრობლემაა დღეს, მაგრამ შესაძლებელია კიდე უფრო დიდი გახდეს. Ამიტომ ეს არ აწუხებს მხოლოდ პირობითად სასურსათო რიტეილის წარმომადგენლებს, ეს აწუხებს ნებისმიერ რიტეილერს და მთელი საქართველოს მასშტაბით. Ამიტომ, რა ვიცი, აი ცნობიერება თუ ამაღლდება და უფრო მეტი ყურადღებით მოვეკიდებით ამ საკითხს, ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი როგორც საზოგადოებრივი მოვალეობაც არის, რომ გამოსწორდეს ამ მართულებით მდგომარეობა. კარგი, მინდა რომ ხარჯებს მიუბრუნდეთ, თქვით რომ მნიშვნელოვნად გაიზარდა და მეც ჩამოთვალე ის მიზეზები, რაც იწვევს ფასების ზრდას, მათ შორის კომუნალური ახალი რეგულაციები და ასე შემდეგ. რა არის ჩამურად ის ხარჯი, რაც რიტეილს გაიზარდა 2021 წელს? აი დაახლოებით, როდესაც ჩვენ ეს კითხვა დავსვით, რომ უნდა ვისაუბროთ ტელევიზიით გადაცემაში, სადაც გამოწვევებზე ვისაუბრეთ, რაც ამ ორი წლის განმავლობაში ყველას გვაწუხებს, ერთ-ერთი იყო კომუნალური გადასახადი ელექტროენერგიის კუთხით, რომელიც შარშან 51%-ით გაიზარდა. მოგიხსენებათ, ელექტროენერგიის გადასახადის მატება ძალიან დიდია ჩვენ სექტორზე. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენი სექტორის უმრავლესობა მაღაზიაში, კი არა და ყველა მაღაზიაში არის დიდი სამაცივრე განყოფილებები, რომლებიც და კონდენსირება, რომელიც ძალიან დიდი ზეწოლაა ელექტროენერგიის მოხმარებაზე. შესაბამისად, 51%-ით ზრდა ელექტროენერგიაში შარშანდელთან მიმართებაში, ეს გარკვეულწილად ძალიან დიდი ხარჯის მატება, თუ არ გავითვალისწინებთ კიდე იმ დამატებით ხარჯებს, რომელიც თვითონ COVID-მა მოიტანა, ხო? COVID-მა მოიტანა თითქმის ყველაფრის გაწურება საოპერაციო მიმართულებით. მაგალითად, სალარო აპარატები ორჯერ გაიზარდა მომსახურება მათზე. შესაბამისად, ხარჯი საოპერაციო მიმართულებით საცალო მევაჭრეებს საგრძნობლად გაზრდილია COVID სიტუაციიდან. Და მინდა რომ ბოლოს კითხოთ, ხომ არ შევაველოდოთ, რომ ფასები გაიზარდოს? გასულ კვირას დისტრიბუტორთა ასოციაცია საუბრობდა, რომ რიტეილ სექტორთან აფორმებენ ახალი წლის ხელშეკრულებებს და განსხვავებული პირობებით, როდესაც საუბრობდით ლარის გამყარების ფონზე, უნდა ველოდოთ თუ არა პროდუქტების ფასების გაიაფებას, მან თქვა, რომ პირიქით შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ სხვა პირობებში უწევთ მუშაობა. Ара შეიძლება თამაზე გვეკითხოთ. იცით რა, ხარჯის მატება ბიზნესში ყოველთვის იწევს ფასის მატებას, ხო? რიტეილერი არის რა, ღებულობს, ყიდულობს და ახდენს გადახიდვას. რადგან თქვენ ახსენეთ, რომ დისტრიბუტორთა ასოციაცია ამბობს, რომ ფასები გაიზრდება, ბუნებრივია ეს ნიშნავს, რომ რიტეილერებსაც ფასი გაიზრდებათ, რადგან ისინი გაზრდილი ფასით მოაწვდიან უკვე თვითღირებულებით პროდუქციას, რა თქმა უნდა, გადაყიდვის ფასი უფრო მაღალი იქნება, ვიდრე იყო. შესაბამისად, პირველი წყარო, რადგანაც იუწყება, რომ ფასები მოიმატებს. ხო, არა, იქ უბრალოდ საუბარი იყო არა გაზრდაზე, არამედ კითხვა იყო ლარის გამყარების ფონზე, უნდა ველოდოთ თუ არა ფასების დაწევას, ასე ვთქვათ, დაბლა და ამ კონტექსში თქვა, არ ვთქვით, რომ ფასები მესმის, ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ მოწოდების ფასი თუ შეიცვალა, რაც შეიძლება და გარკვეულწილად არის ლარის გამყარებასთან, ან არ გამყარებასთან, ან ინფლაციასთან საქმე, ბუნებრივია საცალო მევაჭრეებში ეს ფასები აისახება და კიდე ამას ემატება ის დამხვედრი ხარჯები, რომელიც ოპერირებისთვის არის საჭირო, რაზეც ვისაუბრეთ, გინდა იყოს ელექტროენერგია, გინდა COVID რეგულაციებიდან გამომდინარე, გინდა ბიულეტინები, რომლებიც დეფიციტის გამო წარმოიშვა და ვერ ვამუშავებთ ადამიანებს. შესაბამისად, ეს ხარჯი, რა თქმა უნდა, აგრეგირებულია, ემატება ფასნამატი, რა თქმა უნდა, რაც ბიზნესისთვის აუცილებელია და ამდან სავარაუდო შემთხვევაში სანაპირო პირობებში შეიძლება იყოს ფასის მატება ამ რეალობის გათვალისწინებით. ამ რეალობის გათვალისწინებით, რაშიც მთელი მსოფლიო ცხოვრობს, არამხოლოდ საქართველო, ტენდენცია ფასების დისკენ ორი წელი არის კოლოსალურად. მადლობა, მადლობა რომ პასუხობთ. მადლობა ინდილის შეკითხვებს. მირანდა მანჯგალაძე, რითელ ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე იყო ჩვენთან ერთად. სოციალურად დაუცველი მოქალაქეების დასაქმების პოლიტიკა შემუშავებულია პრემიერის განცხადებით. ხელისუფლებამ საუკეთესო პრაქტიკის შესასწავლად დაწუყა ყოფილი სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი. ევროპის რამდენიმე ქვეყანაში გაუშვარი შედეგადაც გადაწყდა, რომ პირველ ეტაპზე მათი დასაქმების ადგილი მუნიციპალიტეტები, სოფლის მეურნეობის სამინისტრო და სხვა სამინისტროები იქნებიან, რომელმაც ჯამში 50,000-მდე სამუშაო ადგილი უნდა შექმნან. უფრო მეტი წლის ბოლომდე შესაძლოა ეს რიცხვი 100,000-მდეც კი გაიზარდოს. როგორც მოგვიანებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ახალმა მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განმარტა, სამუშაო კადრების დეფიციტია ისეთ ადგილებში, როგორიცაა მაგალითად სატყეო სააგენტო სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში, კი სოციალურად დაუცველი შრომის უნარიანი მოქალაქეები, როგორც ჩანს, სწორედ ასეთ ადგილებზე დასაქმდებიან, თუმცა ამბობენ, რომ იქნება საოფისე სამსახურებიც. პროგრამა მიმდინარე წლის 1 მარტიდან დაიწყება და სოციალურად დაუცველები, ვინც საზოგადოებრივ სამუშაოზე დასაქმდებიან, სოციალურ დახმარებასთან ერთად ხელფასის სახით 300 ლარს აიღებენ. ეკონომიკის მინისტრის თქმით, სოციალურად დაუცველმა ადამიანებმა, ვინც ახალ დასაქმებულია და დახმარებას
დახმარებასაც იღებს, აუცილებელია, რომ ამის შესახებ განაცხადოს. Ამის მიუხედავად, მათ მომდევნო 4 წელი სოციალური დახმარება არ შეუწყდებათ, ხოლო ის ადამიანები, ვინც უარს იტყვის საზოგადოებრივ შრომაზე, 1 წლის განმავლობაში გადამოწმდებიან ხელისუფლებაში ფიქრობენ, რომ შრომის ბაზრის ახალი შესაძლებლობა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი განმსაზღვრელი ფაქტორი იქნება. Რამდენად მიზნობრივად მოხდება სახელმწიფო რესურსების ხარჯვა და ეკონომიკური ეფექტი შეიძლება მივიღოთ დამსაქმებელი სახელმწიფოსგან, ამ თემაზე ვაგრძელებს სტუდიაში სტუმრებთან ერთად საუბარს ეკონომისტი ირაკლი მაკალათია შემოგვერთდება რამდენიმე წუთში და ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი სანდრო ურუშაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. დილამ მშვიდობი საბატონო სანდრო, მადლობა თქვენი დროისთვის. მინდა რომ პირველ რიგში შეფასებით დავიწყო, რამდენად მისაღებია ის მოდელი, რაც ამ შემთხვევაში სახელმწიფომ შემოგვთავაზა. მოლოდინი ყოველ შემთხვევაში ჩვენიც მათ შორის იყო, რომ ბიზნესის მხრიდან მოხდებოდა მათი დასაქმება, იქნებოდა კონკრეტული შეთავაზებები, თუმცა სახელმწიფომ თქვა, რომ ის თავად დაასაქმებს ამ ადამიანებს. რამდენად იმუშავებს ეს პროგრამა, როგორია თქვენი შეფასება? ძლიერი საქმეა, ეხა ცხადია, არაფერი საწინააღმდეგო არ შეიძლება ჰქონდეს იმისი, რომ ადამიანებს შესთავაზონ სამსახური, ხო, ვინც წლების განმავლობაში მუშევარია და სამწუხარო ციგარტაკის ზღვარს ქვემოთ აღმოჩნდა. მაგრამ როგორ გააკეთებს ამას ეს ჩვენი ხელისუფლება? ამაზე ძალიან ბევრი კითხვა ჩნდება, ხო? მარტო სურვილი და თქვა სამი ვიზიტი ევროპაში არ არის საკმარისი, რომ ჩვენ წარმოვიდგინოთ, რა სთავაზობს ამ ადამიანებს მთავრობა. როგორ მოხდება თქვამათ ამ ადამიანების კვალიფიკაციის ან თუნდაც ჯანმრთელობის მდგომარეობის მიხედვით შესაფერისი სამსახურის შეთავაზება? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორც წესი სახელმწიფო, ანუ მთავრობა, არ არის ყველაზე კარგი დამსაქმებელი. მაქსიმუმ რაცა შეუძლია მან გააკეთოს და მაქსიმალურად გააკეთა ეს ბოლო 10 წლის განმავლობაში, გაზარდოს ბიუროკრატია, გაზარდოს ადამიანები, რომლებიც საჯარო სამსახურში არიან დასაქმებულები სხვადასხვა პოლიტიკური თქვა სიმპათიის მიხედვით და ასევე თქვა შექმნას შტაბეშტილება, რომ თითქოს გაიზარდა სამუშაო ადგილები. მაგრამ რეალურად, ხო, სამუშაო ადგილების შექმნა მოაქვს ეკონომიკის ზრდას, მოაქვს ბიზნესის განვითარებას და არა ბიუროკრატიის რიცხვის გაზრდას. რადგან სამინისტროები ეხა ძალიან აქტიურად ცდილობენ რაღაც ბიზნესებში ჩაერიონ და წარმოადგინონ საკუთარი თავი როგორც კარგი მენეჯერები, ალბათ აქვთ იმით ილუზია, რომ აი თქვა ტყეში დავასახო. მოგეხსენებათ რა, ნებისმიერ საქმეს დასაქმება სჭირდება, რომ არსებობდეს კვალიფიკაციის, პროფესიის, ვთქვათ, ახალი გადამზადების კურსები, გარკვეული დრო ჭირდება. თანაც ეხა დავითვალისწინოთ ამ სოციალო დაუცველი ადამიანების სოციალური ჩვევები, განათლება, ყველაფერი ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. ამიტომაც კარგი არის, რომ თუ ადამიანებს ექნებათ საშუალება იმუშაონ, მაგრამ რამდენად წარმატებული იქნება ეს ინიციატივა? არც დოკუმენტი გვაქვს, რომ შევაფასოთ, რას აპირებენ, არც რაიმე კონკრეტული, ასე ვთქვათ, ციფრები და კონკრეტული ვაკანსიებია, რომელიც შეიძლება წარმოვიდგინოთ. როგორ მოხდება ამ ხალხის შერჩევა, რა პრინციპით მოხდება, თუ ვთქვათ, სხვადასხვა ადამიანი ერთ და იგივე ადგილზე ექნება სურვილი, რომ დასაქმდეს? აი ეს ბევრი კითხვა, რომელიც ჯობია ხოლმე, რომ მანამდე გაეცეს პასუხი, სანამ ვთქვათ, რაღაც მოლოდინებს შევკრით და რაღაცა იმედს მივცემ ამ გაჭირებულ ადამიანს. კვალიფიკაციის თემაც მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია, იყო საუბარი, რომ ისინი უნდა გადამზადებულიყვნენ პროფესიულ კოლეჯებში, თუმცა რაიმე კონკრეტული დეტალი არც ამის შესახებ არ ვიცით. ვიცით მხოლოდ ის, რომ დამატებით სახელმწიფო სამასლარს გადაიხდის კიდევ ამ ადამიანებზე და საეჭვო ალბათ მათი გრძელვადიანი დასაქმების პერსპექტივაც, როგორც შეიძლება შეიცვალოს, ან სამიზნე მაჩვენებლებზე გასვლა რა არის საბოლოოდ, როდის უნდა გავიდეს ეს ყველაფერი თქვა სახელმწიფო ფარგლებს გარეთ. ადრეს გვახსოვს ჩვენ ასეთი პროგრამები იყო, მათ შორის თუ არ მიშლება თქვენ პერიოდში, როდესაც იყო სახელმწიფო ასე თქვა დამსაქმებელი და 600 ლარი იყო თუ არ მიშლება გამოყოფილი იმ პერიოდისთვის თითო ადამიანზე. აი ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, ალბათ ცოტა მოლოდინებიც მეტნაკლებად არც ისე ოპტიმისტურად ჩანს აქედან ამ გადმოსახედიდან. მე როდესაც ვიყავი სოციალური სამსახურის ხელმძღვანელი, იყო ეს დასაქმების პროგრამა, მინდა გითხრათ, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცუდი ინიციატივა იყო და რაც მე მახსოვს იმ პერიოდის, ყველანაირი შედეგს მოკლებული და შინაარს და ჩემი მინისტრობის პერიოდში ეს პროგრამები აღარ გაგრძელებულა, მაგრამ დღესაც ხო რაღაცა მსგავსი ინიციატივა, თუ ამას რაღაცა პოპულისტური ხასიათი არა აქვს, კარგი იქნება, რომ თუ მეტი დაფიქრებითა და ასე ვთქვათ, მეტი პატივისცემით იქნება მომზადებული, პატივისცემით პირველ რიგში იმ ადამიანების მიმართ, ვინც უკიდურეს გაჭირვებას განიცდის დღეს. მადლობა ძალიან დიდი. ირაკლისთან გავაგრძელებ შემდგომი კითხვით. დიალ მშვიდობი საბატონო ირაკლი, კიდევ ერთხელ. თქვენი შეფასება როგორია იმ შემოთავაზებული მოდელისადმი, რაც მთავრობამ წარადგინა რამდენიმე დღეს? პირველ რიგში მოგესალმებით და მოესალმებით თქვენს მაყურებლებს. იმ ფონზე, როდესაც მთლიანი ეკონომიკური აქტივების დაახლოებით 80% ჯერ კიდევ სახელმწიფოს
საკუთრებაში ამ თავრობის ბალანსი არის უმოქმედო. Აქტივები, რომლებიც რეალურად ეკონომიკაში უნდა იყოს ჩართული, ასაქმევდეს ადამიანებს, ქმნიდეს ბიზნესს, მისი მესაკუთრეებისთვის მოქონდეს მას შემოსავლები და აი ამ მიმართულებით მოქმედებს მთავრობა და მისი ეკონომიკური გუნდი, ვიღებთ საპირისპირო შედეგს და ვიღებთ იმ პოპულისტურ, ასე ვთქვათ, პროგრამას, რა პროგრამაც ახლა გვაქვს, რომელიც რეალურად პროგრამის სახეც არ აქვს, უბრალოდ გაცხადებული არის იდეის დონეზეა წარმოდგენილი და რეალურად მე პრაქტიკაში როგორ განხორციელდება, ნუ ძნელად წარმოსადგენია. Da, realurat, rad sunt amohtes, rami martolevi, da, sunt amohtes, realuri, asta cu economicis, ganuitarevis, când businessis, helșetskovis, când businessis, ganuitarevis, când sapiris, pero asta cu gezia, cu starova, sahe, buliat, realurat, economicus, edex, vergamo, i-am zis, da, am adame nebistusat, asta cu didic, etil, trebuie să mă utanie, să eric. Ca tu să am ministri, premier ministri, picropstrom, economicus, da, sau șeutskov, sau să am uitat, da, da, sa cum bis problema, ca să ne ca da, aici, rebar, hai, rășeit, lebai, o șetek, realurat, rășeit, am imut, arbuci. Programul este atât de bine, titlul este tauze. Da, să cum? Mizani, chiar real doar tarii sistem, maximul de tăiere de mieni, bici haos, nu? Social doar dacă mare băsă, agaric, mai să chem cepa să chemu că de bulda tweeton, îmi ușa unda șecne. Rota să chem cepa că de odată mete bici tihtis, ca urcă ulal, ca da muză de bel cadre, pentru că atunci să tau, bătur tu bici armă să te geni amici. Ho, ad beuri beuri nuanțe, iar amim martule bici da să cum de bine, să da mieni, bici am de ad mire bine, monatul băsă economic ur, canu tarbaș da economic ur, dovlati șecunași. Real doar guaxis rom, rodesat. Ხელფასებს გავცემთ, ხელფასები არის სიმშრომითი რაღაც დანახარჯების, წარმოების დანახარჯების შემადგენელი პუნქტი. Როდესაც გამოდის პროდუქცია, ამ პროდუქციის გარკვეულ წილ დაახლოებით 20% მიდის ხელფასებზე. Როდესაც ხელფასები რიგდება ისე, რომ არ იქნება ეკონომიკური დოლათი, ეს მერე იწვევს უკვე ინფლაციას და პირიქით ამ ჭარბი ფულის გაშვება ეკონომიკაში ინფლაციისკენ არის მიმართული და პირიქით ამ ადამიანებსაც დააზარებს, ვინც ამ ფულს აიღებს, იმიტომ რომ მათი მყიდველნარიანობაც შემცირდება გარდა Tuniat cum mocalakebis. Dia. Da sa curel da. Da ce e bine. Da sa cum bis doneze nu tschadie. În perioad rodesat zesa damene bine. Da sa cu te bine da. Mere saxta de camu care tras chatare. Da real rodisim. Da sa cum bolă bine. Mult te bine. În perioadul stis tschadie. Umușe robis doni. Asta cu ce mți de bine. Da sa cum bis doni gaizde de bine. Magam realuri șede giram de ande. Crevez cu tot salke sa kitri. Ხო, სახელმწიფო რამდენად ჩამოიხსნის ამ ხარჯებს და მათი გამოსვლა რამდენად მოხდება საზოგადო დახმარების და ჯაჭვიდან, ასე ვთქვათ, ამ რაოდენობის შემცირება რამდენად მოსახერხებს? Ანუ, ხო, ანუ ჩვენი ესეთი მიმართულება ხო უნდა იყოს, ძალიან გაცვეთილი ფრაზაც არის, თევზი მივცეთ ადამიანებს თუ ანკესი და თვითონ მოიპოვონ ეს თევზი და ხო, თვითონ დაიჭირონ ეს თევზი. Da, realat vaketet imas rom ukharis kho tevs uadzlevt am adamenebs mtsire periodis ganmalobashi da vtovebt ese anabarat. Pedis ana bara. Dar asta ori asta te gamut sleba cu axu cu erti. Iba tot ramdeni metlisi. Con diac diac. Con cina rubrica si axeneta. Real din perioada ce zusta do dau cu de inflaciis zrdat cu condam perioada ce zusta es polis masa arbat gamuida real vad economica si se gamuida es poliro masa arșeocne economicul dolati. Real producția roța gamu dis misi asta da adecuatori puladi tanhat sunt aici os bruno așteptă. Iricit poliro roța gamu dis da es poli vericus economicul dolati mere inflația situs. Scădea. Zogadet, am din samușa o adgili șec mis resurs randenat armogit geniet. Orasia ta sa damian zi sa ubarim. Holoc nu misun arian zi mecioristă ca mă copile gără și șumpire psa ar șe hebele sal băt sal că e gan hel bui sa gani a gide urat o mari sa set capă. Ho, nu rat șe heba. Am ci preps. Mar tom taru bas are heba. Opozițiul partie bis didinat le sat se heba. Rodisat economicul programat armo ad genda. Oltis ram din samușa o adgili de șec nas da. Oltis aris damul goale bulit ci prebi. Nu ați asia ta zi ormuț da. Tiatasi dara, cu at iseti realisturi, cu at irobitat gatulebi, jeseti economic ași șeudzlebelia gatulebi, iseti dasa cu visatgilebi, tu nu arăți să se helonura darkuni. Șeudzlebelia se damgoale bulicipravi, ți-ar muadginu economic ași da. Nu, guhar se damgoale bulicipravi, rați mere populismis, că nu promidis, vidre realuri ași. Dar vreți altul sau prostrom, nu șeu am țirat, este birocratul lui Tanhebi, ta samu șeu adgilebi, de opromocnu lebi unde vei gata, mere mere ori trebuie să rați. Ibaton, anu, realuri adrați sunt dacă te văd, sunt dacă te văd, sunt business-ul țilii, anu vina sa cum este vincul economicul dolat. Economicul dolat, cum este realul sector. Ai, da, ne vedeți, ori, bata, nu e reclam. Business, mai ce ori, am studiat și am inițiativ, ca și vorbim, mai am zis, mai ce ori, am și nebul business, am văzut, dar rog, adrebi deficit, da, uite, tu am peuri sectorii sau profesor, dar concretul imu knili, irobe, bi șetau, ze bi șem, ha, și sa ham țipat smuhli, da, nisi, ne-al bata, nah, mai knebă, da, ne-am oharul, bitski, da, i knebă, da, ori, modeli, am șem, anu, realul, drasat, sul, am văzut, ceni gundi, are sistemul, mi se active, bi romul, bi-ți realul, da, sa luetis ganutarul, cu ecnebi,
რომოგწონს და მაღალი ეკონომიკური ზრდა რომ აქვს და ცხოვრების მაღალი დონე, რეალურად მათი გზა რაც არის, ის გზა უნდა გავიმეორდეთ არაფერ ახალ ველოსიპედ ჩვენ არ ვიგონებთ. Არის ის რომ ის აქტივები რომლებიც რეალურად ეკონომიკაში უნდა იყოს ჩართული, დღეს ეკონომიკიდან არის გამოთიჩული. Თავრობის ბალანსი არის, ის ეკონომიკურ დოლარს ვერ ქმნის და რეალურად ეს აქტივები უნდა იყოს ზუსტად კერძო სექტორში უნდა იყოს, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეების საკუთრებაში უნდა ქმნიდეს ბიზნეს და ეს ბიზნესმენები ასაქმდეს ადამიანებს და ამას გამო აქვს უკვე რეალური შედეგი, ეს ქმნის ეკონომიკურ დოლარს, ეს ასაქმდეს ადამიანებს კონკურენციის დონეს ამაღლებს ქვეყანაში და ეს არის ასე ვთქვათ რეალური კრედიტი ნაბიჯი და არა ვთქვათ ესეთი ერთჯერადი ვთქვათ დახმარებები, რომლებიცაც უბრალოდ ერთჯერადი გასაცემელები იქნება. ნახოთ, ძალიან საინტერესო ბევრი დეტალი ამ პროგრამის და გაგრძელება როგორ წარმოა, როგორ ხედავს მთავრობის მეთაური მათ შორის. Მადლობა რომ იყავით ჩვენ მარი ირაკლი მანკალათია ეკონომისტი სანდრო უშაძე ჟანდაცვის ექსპერტი იყვნენ ჩვენთან ერთად. Რა ეტაპზეა ბათუმის გენერალურ გეგმაზე მუშაობა და რომელ ლოკაციაზე იგეგმება მშენებლობის შეზღუდვები რამდენიმე წუთში თემაზე სიტი ინსტიტუტის ტექნიკურ კოორდინატორთან სოფო თოდუასთან ჩაწერილ ინტერვიუს შემოგთავაზებთ. Დაუბრუნდით რეკლამის შემდეგ ბათუმში მიწა სარგებლობის გენერალური გეგმის დამტკიცებამდე ქალაქის სხვადასხვა არეალში მშენებლობასთან დაკავშირებით შესაძლოა დროებითი შეზღუდვები ამოქმედეს. გენგეგმის დამტკიცების შემდეგ კი კონკრეტულ ლოკაციებზე ახალი მშენებლობის უფლებები აღარ გაიცემა. გენგეგმაზე მომუშავე კომპანია სიტი ინსტიტუტში აცხადებენ, რომ ქალაქის კონკრეტულ ნაწილში მშენებლობა იმდენად უხეში დარღვევებით მიმდინარეობს, რომ რიგ შემთხვევებში ტერიტორიებზე დასუფთავების მანქანებიც ვერ ახერხებენ შესვლას, რაც ქალაქის ეკონომიკურ სარგებლიანობას დაბლაწევს. უკანონო მშენებლობების აღკვეთა და ქალაქის სამართლიანად განვითარება და ავარიული ფონდის ჩანაცვლება. ეს არის ის მთავარი საკითხები, რაზეც კომპანია სიტი ინსტიტუტი ბათუმის მერიასთან ერთად მუშაობს. როგორია შედეგები სამუშაოების დაწყებიდან 6 თვის თავზე და როდის დასრულდება დოკუმენტზე მუშაობა ამ თემაზე BMG პროექტის კოორდინატორ სოფო თოდუას ბათუმში შეხვდა. დეტალები შეგვიძლია ვნახოთ ჩვენს ინტერვიუში. მე გემშვიდობებით. Ექვსი თვეა რაც სიტი ინსტიტუტი ბათუმის გენერალური გეგმის შემუშავებაზე მუშაობს. Როგორც პროექტის წარმომადგენლები აცხადებენ, კონკრეტულ ლოკაციებზე ბათუმში შესაძლოა შეიზღუდოს, დაწესდეს შეზღუდვები, აიკრძალოს მშენებლობები და ის თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ბათუმი უახლოესი წლების განმავლობაში, ამ თემაზე საუბარს პროექტის ტექნიკურ კოორდინატორთან სოფო თოდუასთან ერთად გავაგრძელებ, რომელიც ამინდის მიუხედავად ჩვენთან ერთად იმყოფება. Სოფო, მადლობა პირველ რიგში თქვენი დროისთვის. ექვსი თვეა რაც დაიწყეთ უკვე სამუშაოები, რა არის ის შედეგი რაც დღესდღეობით გაქვთ? გამარჯობა თათია, როგორც ახსენეთ, 6 თვეა ჩვენ განმოსულები ვართ ბათუმში და ფაქტობრივად კვლევითი სამუშაოების პირველ ეტაპს ვრჩებით, რომელიც თავის თავში მოიაზრებს სტატისტიკური ინფორმაციების და მონაცემების შეგროვებას ქალაქზე, რომელიც ფაქტობრივად 2008 წლის გენერალურ გეგმის შემდეგ აღარ განახლებულა. Უფრო კონკრეტულად რო აღიხსენოთ პროცესი, მიმდინარეობს ქალაქის ფაქტობრივად ინვენტარიზაცია, ანუ სად რა არის აშენებული რამდენ სართულიანი მდგომარეობა, ობიექტების ფუნქციური დანიშნულება. ეს ყველაფერი მერიაში არის თავმოყრილი თუ თქვენ გიწევთ ამ ყველაფრის დამუშავება? ჩვენ გვიწევს ამ ყველაფრის გაკეთება. Არის ინფორმაცია ოფიციალური მასალები, რომელიც მოგვეპოვება, მათ შორის რეესტრიდან და მათ შორის მერის მიერ განმოცემული, თუმცა როგორც ვთქვით, გასანახლებელი არის და ფაქტობრივად აღარ ასახავს უკვე რეალურ მდგომარეობას, ვინაიდან მოძველებული არის. ეს არამხოლოდ ქალგეგმარებითი მიმართულებით, არამედ სხვა დარგობრივი მიმართულებითაც ხდება, მათ შორის ეკოლოგიის განხრით, კულტურული მემკვიდრეობის განხრით, საინჟინროს განხრით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პრობლემა მათ შორის საინჟინრო მიმართულებით არის სანიაღვრის პრობლემა, იმ კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, რაც ბათუმს ახასიათებს. დატბორვები არის პრობლემა ქალაქის და სანიაღვრო ინფრასტრუქტურა შესაბამისად მოსაწესრიგებელია, იმის და მიუხედავად, რომ ბევრი პროექტი განხორციელდა და მათ შორის ინფრასტრუქტურის რაღაცა ნაწილი მოწესრიგებულია, მთელ ქალაქში მაინც ეს პრობლემა ჯერ კიდევ მოქმედია. რა არის მთავარი, რაც მესმის, რომ ჯერ არ გაქვთ დასრულებული სამუშაოები და ჯერ ისევ კვლევის პროცესში ხართ, მაგრამ რა მიმართულებას ხედავს დღესდღეობით სიტი ინსტიტუტი მთავარ გამოწვევას? როდესაც ვსაუბრობთ ახალ შენებლობებზე, მინდა აღვნიშნო, რომ გენერალურ გეგმა ეს არ არის შეზღუდვით დოკუმენტი, როგორც ასეთი ის არ არის წინააღმდეგი არც შენებლობების და არც მათ შორის მაღალ სართულიანის, თუმცა გააჩნია სად ვაშენებთ, გააჩნია როგორ ვაშენებთ და გარემოს გათვალისწინებით.
პირველი პრობლემა ეს არის ქაოტური მშენებლობა, როდესაც გეგმიურად არ ხდება მშენებლობები, როდესაც არ ვითვალისწინებთ, თუმცა ირგვლივ გარემოს და განაშენიანებას ეს ყოველთვის წარმოქმნის პრობლემებს. Და ბათუმს ეს პრობლემები ახასიათებს, როდესაც ხედავთ მაღალსართულიან მშენებლობებს და ირგვლივ ფაქტობრივად ხან ბარაკები არიან ავარიული მშენებლობები, რომლებსაც პრინციპში პოტენციალი აღარ აქვთ უკვე რომ განვითარდნენ, იმიტომ რომ ეს მაღალსართულიან მშენებლობები რესურს ჭამს იმ კვარტალში, მოთხოვნას აღარ წარმოქმნის უკვე, რომ სხვა ინვესტორიც მოვიდეს და დანარჩენი ნაწილი განაახლოს. ამიტომ საუბარია, რომ როგორ დავარეგულიროთ ეს პროცესი, იმისთვის, რომ ეს საბაზრო რესურსი, რაც აქ ბათუმს განვითარდეს, თუმცა მოხდეს ისე, რომ თანაბრად და სამართლიანად განვითარდეს ეს ქალაქი. Მეორე პრობლემა, რაც, ნუ, ეს არამარტო ბათუმის, არამედ საქართველოს პრობლემა არის, ეს არის, როგორც ახსენეთ, ავარიული მშენებლობების და საბინაო ფონდის განახლება. განსაკუთრებით, ნუ, ტრაგედიის შემდეგ ყველამ დავინახეთ, რომ ეს პრობლემა რეალურია და არავინ არ ვართ დაზღვეული. Razet, შემდეგი წლიდან, ამ წლიდან უფრო სწორად, ბათუმის მერია უკვე პროგრამას ახორციელებს და უნდა რომ დაიწყონ ამაზე ერთი კვლევითი სამუშაოების შესრულება, მეორე რომ ინვესტორები მოიძიონ და ეს იქნება მათ შორის გენერალური გეგმის ნაწილი, როგორ შეიძლება დავეხმაროთ ამ პროცესს, რომ ეს ინტერესი გაჩნდეს და საბინაო ფონდი განახლდეს. Რამდენად კარგად გეთანამშრომლობთ ამ პროცესში ადგილობრივი მუნიციპალიტეტები და მათი ჩართულობა როგორია გენგეგმის შექმნაში? Საკმაოდ აქტიური არის ჩართულობა, გვეხმარებიან იმ მონაცემებით, რაც აქვთ, მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს გენერალური გეგმის პროცესი ჩართულობის ეტაპებს საკმაოდ აქტიურად განხორციელებს. Ეს არა მარტო მუნიციპალიტეტს შეეხება, არამედ ადგილობრივ არასამთავრობოებთანაც თანაშრომლობთ და ადგილობრივ მოსახლეობასთანაც. Მათ შორის კერძო პირებთანაც, ანუ ბიზნესებთან, თუმცა ვინაიდან ჯერ ჩვენ ხედვის ეტაპამდე და კონცეფციამდე არ მისულვართ და ჯერ კიდევ მონაცემებს ვაგროვებთ, იმის და მივხედავთ, რომ გუნდში არსებობს პროფესიული მოსაზრებები, თავს ვიკავებთ წინასწარ დავაფიქსიროთ, რადგან ეს უნდა იყოს ყველაფერი სტატისტიკურად და მეცნიერულად დასაბუთებული. Იყო საუბრები მათ შორის თქვენი წარმომადგენლების მხრიდან, რომ კონკრეტულ ლოკაციებზე შეიძლება შეიზღუდოს მშენებლობები ბათუმში. Თუ შეგვიძლია დღეს უკვე, მივხედავთ იმისა, რომ ჯერ ამ ეტაპზე არ ხართ გადასულები, ვთქვათ, რა არის ის ადგილები, სადაც არასწორად ხდება, განსაკუთრებით თვალშისაცემია ბიზნესის უხეში ჩარევები, ასე ვთქვათ, და ამ მიმართულებით რაღაცა ვითარება უნდა გამოსწორდეს. Პირველ რიგში, როდესაც საუბრობთ შეზღუდვებზე, უნდა აღვნიშნო, რომ ესეც მათ შორის გენერალური გეგმის ერთ-ერთი ეტაპის ნაწილი არის, შემდეგ ეტაპზე სწორედ ამ შეზღუდვების ჩაბარება გვიწევს. Რაც შეეხება კონკრეტულ ლოკაციებს, ეს არ არის პირდაპირ მიმდი კონკრეტულ ლოკაციებზე, არამედ მთლიანი ქალაქის მასშტაბით, თუმცა უბნების და მოშენების ტიპის მიხედვით იქ სხვადასხვა ტიპის შეზღუდვები მოქმედებს, იქ სადაც განსაკუთრებული ინტერესი არსებობს მათ შორის და პოტენციალი არსებობს, რომ ქალაქი განვითარდეს, რადგან გვინდა, რომ ეს დაბალანსებულად და მოწესრიგებულად მოხდეს, შესაბამისად რაღაცა დონეზე იქ შეიზღუდება ახალი ნებართვების გაცემა და ახალი მშენებლობები იმისთვის, რომ ჯერ გეგმა დამუშავდეს და შემდეგ მაგის მიხედვით დაბალანსებულად წარიმართოს და სისტემურად ეს პროცესები. ეკონომიკური აქტივობები განსაკუთრებით ესეთი ჩქარი არის, იქ უკვე მაღალსართულიან შენებლობებს შეზღუდოთ, თუმცა როცა საუბრობთ შეზღუდებზე, იქ არ არის საუბარი სარემონტო სამუშაოებზე, იმიტომ მთელი ქალაქი მითმედა საკურორტო ზონა ემზადება ახალი სეზონისთვის, მათ შორის და არ გინდა რომ ეს შეზღუდოთ და კი ბევრი შიშებია გაჩენილი ბიზნესის კუთხითაც, მოსახლეობის მხრიდან და გარკვეული გაურკვევლობებიც არის ამ კუთხით, რა შეიძლება რა ვთქვათ რაღაცა შეიძლება. როდესაც საუბრობთ შეზღუდებზე, ეს არ არის უკვე მიმდინარე პროცესი და საუბარი, იმიტომ კანონმდებლობით ამას ჩვენ ვერ შეზღუდავთ, ეს არის უკვე ახალი მშენებლობების დაწყების შეზღუდები და ჩვენ პროფესიულ მოსაზრებას მათ შორის დოკუმენტს გადავცემთ მერიას და ისინი უკვე შემდეგ ეტაპზე ამას დაამტკიცებს. რომელი ტერიტორიებია განსაკუთრებით ცუდად განვითარებული ამ წლებში? ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მაღალსართულიანი მშენებლობებია, მაგრამ ფაქტობრივად სტრუქტურირებული განაშენიანების, ანუ სტრუქტურულად არ მიმდინარეობს ეს პროცესები, არის რიგი პრობლემები, მათ შორის თუნდაც ერთ-ერთ მაგალითს მოგიტანთ დასუფთავების თვალსაზრისით. შენებლობები ისე მიმდინარეობს, რომ ფაქტობრივად აღარჩება იქ ადგილი და დასუფთავების სამსახურს შესვლა არ შეუძლია იმისთვის, რომ გამოიტანოს ნარჩენები და სწორედ ამაზე გვაქვს საუბარი, რომ კი, შენებლობები კარგია, ინვესტიცია ქალაქს აუცილებლად ჭირდება,
თუმცა როგორ გავაკეთოთ ისე რომ ცხოვრების ხარისხმა დაიწიოს და პირიქით ამ იმძიძველი გახდეს იმძიძველი გახდეს გარემო როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის ასევე იმ ადამიანისთვის ვინც იქ უშუალოდ შეიძენს რაიმე საკუთრებას ბოლო პერიოდის განმავლობაში მათ შორის აუდიტის დასკვნებშიც მოხდა კონკრეტული კომპანიები კონკრეტული მშენებლობები უნებართო შენებლობები და ასე შემდეგ თქვენ რა ინფორმაციას ხობთ ამ თემასთან დაკავშირებით რამდენად არის ეს პრობლემა და მერია და ადგილობრივი მუნიციპალიტეტები რამდენად ქმედითები არიან და ძლიერ გითხრათ თქვენი გამოცდილებით და თქვენი ინფორმაციით. ჩვენი გამოცდილებით არის ესეთი რიგი შემთხვევები დაფიქსირებული, როდესაც პროექტი სხვა სართულიანობაზე არის შეთანხმებული და სხვა სართულიანობით მიმდინარეობს მშენებლობები. ეს არის ვიტყოდი, რომ არა მარტო ბათუმის პრობლემა, ზოგადად საქართველოში ამის პრობლემა არსებობს და სწორედ ამიტომ გენერალური გეგმის ერთ-ერთი ეტაპი, რომელიც ფუნქციური ზონირებასაც მოიცავს, ანუ კოეფიციენტს როცა დავაფიქსირებთ, იმაზე გადაცდომა უკვე აღარ შეიძლება და თუ რაიმე ცვლილება იქნება შესატანი, ეს აუცილებლად უნდა დააფიქსიროს და არგუმენტირებულად, ესე იგი, ასახოს ალბათავით, ხო, რომ რატომ ითხოვს ამ კოეფიციენტების ცვლილებას და ეს პროცესი უნდა იყოს საჯარო, გამჭვირვალე და ამაზე ერთობლივი შეთანხმება უნდა იქნას მიღწეული. მახსოვს, რომ საუბრობდით აეროპორტის გადატანის საკითხზეც, გასაყრელის მიმართულებითაც, რაღაც კონკრეტულ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე ერთხმაში. ეს იყო პირველადი მონაცემები, რომელიც წინა გეგმიდან და მუდმივად ამაზე საუბარი მიმდინარეობდა, თუმცა ეს არ არის კონკრეტული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ სანამ მივალთ ამ გადაწყვეტილებამდე, მანამდე ჩვენ მათ შორის ამ კერძო ხარებთანაც გავისაუბრებთ, ეს ასევე პოლიტიკური ნების კითხიც არის და როგორც ვახსენებთ, ანუ ვინაიდან ეს კვლევითი ეტაპია და სტატისტიკური ინფორმაციას მოვიძიებთ და შემდეგ უკვე გვექნება ეს მონაცემები და გასაუბრების და ჩართულობის თვალსაზრისით მე უკვე კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. რა შეიძლება იყოს ის ეკონომიკური ეფექტი წეგანაც ახსენეთ, რაც შეიძლება სწორად განაშენიანებულ ქალაქს ქონდეს. ბოლო წლებში ძალიან განვითარდა ბათუმი, ძალიან ბევრი ინვესტიცია ჩაიდო, მათ შორის უძრავი ქონების მიმართულებითაც და ბევრი ტურისტი მას მიძლობს. თუმცა სწორად განვითარების შემთხვევაში ალბათ ეს სარგებელი გაცილებით მაღალია. თუ არის დათვლილი, თუ აქვს ის ინსტიტუტს, რა შეიძლება იყოს გენგეგმის არსებობის პირობებში. ამისი დათვლა ჯერჯერობით არ არის, იმიტომ რომ შემდეგი ეტაპი არის როგორც თქვით ეკონომიკური კვლევის ნაწილი. ერთადერთი რასაც ვიტყოდით ჯერჯერობით დაკვირვების შედეგად 2019 წლიდან ფაქტობრივად შენელებული არის ეს პროცესები. პირველ რიგში გასარკვევია არის რამდენად ეს პანდემიით გამოწვეული ეფექტია, თუ ბათუმმა რაღაცა რესურსი უკვე ნელ-ნელა ამოწურა. იმიტომ რომ ოფიციალური მონაცემებით 150.000-მდე მოსახლე არის, რაც ამ გულისხმობს, რომ რესურსი ამოწურვადია, იმიტომ რომ მოსახლეობა და დემოგრაფიული მაჩვენებელი თუ არ არის მაღალი, ეს მშენებლობები უსასრულოდ ვერ გაგრძელდება. შემდეგ უკვე პოლიტიკურ გადაწყვეტილებაც იქნება და მათ შორის ხედვის ნაწილი, რომ უნდა გაიზარდოს ბათუმის მოსახლეობა და შესაბამისად მიყვეს ინფრასტრუქტურა, თუ ის უნდა დარჩეს არსებული მდგომარეობით და გათვლილი იყოს ინფრასტრუქტურა შესაბამისად. ახალი სამოქმედო დოკუმენტი ბიზნესრედიდან ექნება. თვითონ პროექტი არის გათვლილი 1 წელიწადზე, თუმცა ეს არ მოიცავს სარევიზიო პერიოდებს და სარევიზიო პერიოდი დაახლოებით 2-2 თვე არის ყოველ ჩაბარებაზე. ანუ წელიწადნახევარი მინიმუმ ამ პროექტზე ვიმუშავებთ. წარმოდგენებს გისურვებთ, იმეც ვიქონიებთ, რომ ეს ყველაფერი ძალიან სწორად და კარგად იქნება დალაგებული და უფრო მეტად სასიამოვნო სასარგებლო გახდება როგორც მაცხოვრებლებისთვის, ასევე ინვესტორებისთვის. მადლობა, რომ იყავით ჩვენ ისტორია.